გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. მშვიდობისა 29 ივნისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ და პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებით საერთაშორისო გამჭვირვალობის 2019 წლის კორუფციის აღქმის ინდექსით საქართველოს რეგიონში ლიდერია. კორუფციასთან ბრძოლის მექანიზმების დახვეწა კი მუდმივი ამოცანა. კახარი ამბობს, რომ სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში 3 წლის განმავლობაში უნდა მოგვარდეს მიწის რეგისტრაციის პრობლემა. ეს ეკონომიკას მისცემს შესაძლებლობას სრულად აამოქმედოს რესურსი, რომელიც მას აქვს. მთავრობის თავმჯდომარემ თქვა ისიც, რომ მაკროეკონომიკური სტაბილურობა არის ის ფუნდამენტი, რომელზეც უნდა ავაგოთ წარმატება ქვეყნის ეკონომიკური განვითარების და სიღარიბის დაძლევის თვალსაზრისით. ეკონომიკის ახალი მოდელის საჭიროება გლობალური ცვლილებების პირობებში. აი ეს იქნება ჩვენი სასაუბრო თემა. დღეს ერთ-ერთ ბლოგში კალტენტაკატის განახლებული ანგარიში გელოდება თოთარ შარიქაძე იქნება ჩვენი სტუმარი კალტენტაკატის მმართველი დირექტორი. ლევან ბოძაშვილი შემოგვიერთდება ასევე დღეს სტუდიაში ტოკენის სოლუშენის პარტნიორი და წარმომადგენელი საქართველოში, სომხეთსა და აზერბაიჯანში. თათია ჩაფიჩაძე, მარიამ როჭიკაშვილს ტურისტული კომპანია Voyage Tours Georgia's გენერალურ მენეჯერს უმასპინძლებს და ნატალი გურულს სატრანსპორტო კომპანია ავტობასის დამფუძნებელს. დღესვე დავით კლდიაშვილის სტუმარი ლევან ჯანეში, იურიდიული ფირმა FLS ის პარტნიორი იქნება. მშვიდობისა საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ 29 ივნისია ორშაბათი საქმიანი კვირა გელოდება და მე მგონი ივლისშიც გადავალთ ამავე კვირაში რაღა მე მგონი ზუსტად ასე იქნება ზაფხულის შუა ცხელ სეზონს უახლოვდებით და რა თქმა უნდა საქმიანად ეს ყველაფერი. დილა მშვიდობისა, ყოველს ჯანმრთელობას, ბარაქას, მშვიდობას გისურვებთ ამ დამდეგ კვირეულში, ივნის-ივლისის გასაყარზე ვართ, როგორც ანამ გითხრათ, მე კი გიორგი ისაკაძე ვარ და ანა ლაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ 29 ივნისის საქმიან დილას BMG ამზადებს თქვენთვის ბიზნეს გადაცემებს, ჩვენ მოვუწყებლობთ ცხადია ჩვენს არხებზე და გვაქვს პატივი სატელევიზიო ტრანსლაცია გქონდეს TV პირველთან ერთად. დღესაც მინდა უზბეკეთით დავიწყო. მაგრამ არა მათი კოკა-კოლას ან რაიმე სხვა სახელმწიფო აქტივის პრივატიზებით. უზბეკეთის მთავრობამ ეს გადაწყვეტილება მიიღო და აცხადებს, რომ ყველა ტურისტი $3,000 ოდენობის კომპენსაციას მიიღებს, თუ ისინი ესტუმრებიან უზბეკეთს, მაგრამ აი ამ სტუმრობისას, ვიზიტისას თუ დაინფიცირდებიან კორონავირუსით $3,000 ჩვენგანო, ანუ უზბეკეთის მთავრობისგანო. ამის შესახებ ინფორმაციას ბიზნეს ინსაიდერი ავრცელებს. იდეაში არ არის ცუდი ვერსია პრობლემის გადაწყვეტისა. რასაც ვერ ვიტყვი კალკულაციაზე, რადგან არ ვიცი რას ხარჯავს ასეთ ტურისტი უზბეკეთში, რომ ის მთავრობას უღირს გადაუხადოს $3,000 დაინფიცირებულს, რომლის ალბათობაც გეტყვით რატომ დრაზე არის გათვლილი, რადგან არაფერი არ არის ნათქვამი არც კურნალობის ხარჯებზე ან ლოკაციაზე ტოვებენ თუ ამგზავრებენ შესაძლო დაინფიცირებულს. პრეზიდენტ მირზიევის ბრძანებაში ამოვიკითხავთ მხოლოდ $3,000 კომპენსაციას, რაც იდეაში მიმზიდველი და სწორი კალკულაცია ჩანს, ოღონდ რა კუთხით და ამის მიზეზი არის ორი. პირველი მიზეზი ის გახლავთ, რომ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მიერ 2019 წელს უზბეკეთი დასახელებული უკვე იყო, როგორც ერთ-ერთი გამორჩეული, სხვათა რიგით მეოთხე, ყველაზე მზარდი ტურისტული ქვეყანა მიანმარის, პუერტო-რიკოს და ირანის შემდეგ. ხოლო მეორე მიზეზი, რის გამოც გამართლებულია ეს $3,000 კომპენსაცია შესაძლო დაინფიცირების შემთხვევაში, გახლავთ ის, რომ 33 მილიონიანი მოსახლეობის მქონე უზბეკეთმა მოახერხა და მას მხოლოდ 20 გარდაცვლილი ყავს კორონავირუსის შედეგად.
26 მაისის მონაცემები მაქვს მე უზბეკეთზე, სადაც დაინფიცირების 7813 დადასტურებული შემთხვევაა გამოვლენილი ჯამურად, უკვე გამოჯამრთელებულია 5248. ასე რომ სრულად გასაგებია მდიდარი უზბეკეთის სითამამეც, ამ შემთხვევაში კრეატივის მასშტაბიც იმ ფონზე, რომ ქვეყანამ უკვე გახსნა საზღვრები ჩინეთთან, ისრაელთან, იაპონიასთან და სამხრეთ კორეასთან, ხოლო რაც შეეხება ტურისტებს ევროპიდან და დიდი ბრიტანეთიდან, მათ ორკვირიანი კარანტინის გავლა მოუწევთ. იმისათვის, რომ ტურისტმა $3000 კომპენსაცია მიიღოს, არის მთავარი პირობა უზბეკეთის აი ამ მიგნებაში, რომ მისი, ანუ ტურისტის ტური უნდა იყოს სრულად დაორგანიზებული უზბეკეთში ადგილობრივი ტურისტული კომპანიის მიერ. აი ეს არის პირობა. სხვა შემთხვევაში გარანტირებულია დაინფიცირების შემთხვევაში $3000 ანაზღაურება. აღსანიშნავია, რომ ანალოგიური ინიციატივით სხვათა შორის გამოვიდა იტალიის კუნძული სიცილიაც. ადგილობრივი მმართველობის განცხადებით, თუ კუნძულზე ვიზის დაგეგმავთ, ადგილობრივი მთავრობა ფრენის ღირებულების ნახევარს და სასტუმროს ხარჯების მესამედს თავად დაგიფარავთ. ესეთი ამბავია სიცილიაზე. მექსიკის სუპერპოპულარული კანკუნი კი მზად არის დაფაროს ნახევარი ხარჯებისა ნებისმიერი ტურისტის სასტუმრო ხარჯისა, ოღონდ თქვენ ჩამოდით ბატონო. მაგრამ არსებობს ესეთი ცოტა ანტი მაგალითები იმისა, რაც მე ახლა მოგიყევით, აი მაგალითად ეს მიმართა კამბოჯამ და იმედია ჩვენ სელექტიურ მდგომარეობაში მყოფი, მაგრამ სიმართლის მუშტით ამონირებული საქართველოს ხელისუფლება ამას სახში არ გაიმეორებს, არადა მოსაოდნელიც არის იდეაში გაქანების მასშტაბებს რო ვაკვირდები. მოკლედ, კამბოჯამ თუ ჩვენთან ჩამოსვლას გადაწყვეტდო ტურისტებს მიმართავს მთელ მსოფლიოში, $3000 უნდა დადოთ დეპოზიტზეო. თავად თქვენო, რომ ვიცობაა და დაინფიცირდეთ კორონავირუსითო, საკუთარი ფულით მიხედოთ თავსო. და მომჭირნე კამბოჯას მთავრობას აი ამ $3000 გათვალისწინებული აქვს პოტენციურად დაინფიცირებულის დაკრძალვის ხარჯებიც კი. აი ესე უდგება კორონავირუსის საკითხის მოგვარებას ტურისტულ პრიზმაში კამბოჯას მთავრობა პირით იქით მიქნია. მაგრამ გუშინ სადღაც 12 საათისთვის ფრანგულმა ლემონდმა წამოგვაწია სიახლე და ის მდგომარეობს იმაში, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნები 14 ქვეყნის მოქალაქეებისთვის საზღვრების გახსნაზე შეთანხმდნენ. გამოცემის ინფორმაციით ამ ქვეყნებს შორის არის საქართველო. ქვეყნები, რომელთა მოქალაქეებს 1 ივლისიდან ევროკავშირის ტერიტორიაზე გამგზავრება შეეძლებათ, არის ავსტრალია, კანადა, სამხრეთ კორეა, იაპონია, ახალი ზელანდია, რუანდა, ტაილანდი, ურუგვაი, ალჟირი, მაროკო, ტუნისი, საქართველო, მონტენეგრო და სერბეთი. კი ბატონო, აი ამავე გამოცემის ინფორმაციით შესაძლოა 1 ივლისს ევროკავშირის ყველა წევრმა ჩამოთვლილი 14 ქვეყნიდან ყველა მათგანისთვის საზღვრები ცხადი არ გაიხსნას, მაგრამ მეორეს აი ნუსხის მიღმა სხვა ქვეყნებიდან გზავრების მიღებას ამ ეტაპზე, როგორც თქვი, არც განიხილავენ. რა რეაგირება ექნება ამაზე საქართველოს ხელისუფლებას მის ოფიციალურ და ხელისუფლების მიმართ ლოიალურად განწყობილი არხებით გავიგებთ და იმედია არ მქონდა ახლა შეშფოთებული სახე ამ ინფორმაციის გადმოცემისას, რომელიც ექსკლუზიურად BMG-მ გაავრცელა გუშინ 12 საათისთვის, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ სიმართლის მუშტის თითებით, ამდევი კოჟრებით, მაზოლებით თუ სხვა იდეოლოგიის მსახური ხორცმეტი ფეოლას დაუვიწყარ სტილში გადაცემენ აღნიშნულ მშვენიერ ინფორმაციას გაურკვევლობაში მყოფი ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლებს, რომელთათვისაც უმძიმესი 2020 წლის გარდა არანაკლებ გაურკვეველი 2021 წელიც დგება საკმაოდ უპროგნოზო COVID ვითარების ფონზე. რაც შეეხება ვითარებას სამეზობლოში, ესეთი ამბავია, მე მაინც შეგახსენებთ, რომ ამ ჩამონათვალშია ქვეყნები, რომელიც საქართველოს ტურისტების საერთო რაოდენობის 70%-მდე შეადგენენ. აზერბაიჯანში 28 ივნისის მონაცემებით 15890 შემთხვევაა დაფიქსირებული, 8719 ადამიანი გამოჯანმრთელებული და გარდაცვლილია 193. ბოლო ერთი კვირა აზერბაიჯანში დაავადებულთა რაოდენობას დაახლოებით ყოველდღიურად პლუს-მინუსით 500 პაციენტი ემატება. COVID-19-ის გავრცელების კუთხით ამიერკავკასიაში ყველაზე რთული ვითარება კვლავ სომხეთში რჩება, სადაც უკვე დაინფიცირების 24500-ზე მეტი შემთხვევაა. გამოჯანმრთელდა 13116, მაგრამ გარდაცვლილია 426 ადამიანი.
რაც შეეხება დაავადების მატების დინამიკას, ბოლო დღეებში ინფიცირებულთა ყოველდღიურ რიცხვს 600-დან 750 პაციენტამდე ემატება და პაშინიანი უკვე ღიად ალაპარაკდა, რომ ალტერნატივა გამკაცრებას არ აქვს ზომებისა, გულისხმობს каранტინულ ზომებს. გადავხედოთ ვითარებას თურქეთში 28 ივნისის მონაცემებით 195,893 შემთხვევა არის COVID-19-ის ინფიცირებით, გამოჯანმრთელებულია 169 ადამიანი, 5,000-ზე მეტი, 5,082 ადამიანია დაუპული თურქეთში ამ ვირუსით. მატება თურქეთში გასაშვალოებული ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ყოველდღიურად მერყეობს 1200-დან 1400-მდე. რუსეთის ფედერაცია 634,427 საერთო დაინფიცირებული, ნახევარზე მეტი გამოჯანმრთელებულია 400,000-მდე, გარდაცვლილი არის გარდაცვლილთა რაოდენობა 9,000-ზე მეტია, 9,073. რუსეთში მატების დინამიკამ იკლო, მაგრამ ეს კლებას გეტყვით ახლა რას ნიშნავს რუსეთის კლება, 8,000-დან ინფიცირებული ლამის ყოველდღიური 7,000-ზე ჩამოვიდა. ეს ვითარებაა ჩრდილოელ მეზობელთან. უკრაინაში COVID-19-ის 42,065 დადასტურებული შემთხვევა არის, სადაც 18,701 არის გამოჯანმრთელებული და გარდაცვლილი არის უკრაინაში 1,110 ადამიანი. 23 ივნისიდან მოყოლებული კვლავ იმატა დაინფიცირების რიცხვმა უკრაინაში და ყოველდღიურად დაახლოებით აქ არის საუბარი საერთო რაოდენობაზე, ყოველდღიურად 700-დან 900 ახალი პაციენტი ემატება. ასე რომ ყველა იმ ქვეყანაში, სადაც და რომელიც ქმნიდა 2019 წლის ჩათვლით საქართველოში ტურისტების საერთო რაოდენობის 60-დან 70%-მდე საკმაოდ რთული COVID ვითარება რჩება. უკრაინაზე კარგ ამბავს მეგეთყვით, რომლის მოყოლა Forbes-ის კვირაშიც მოვასწარი და აგერ ზეზებურათაც გაგიზიარებთ. რადგან მგონია, რომ ნებისმიერმა უნდა იამაყოს იმით, რასაც საქართველოს წარმატება ჰქვია საზღვარგარეთ, მით უმეტეს, როცა ეს ქართულ ინვესტიციებს ეხება. კრაინის ქალაქ ხერსონში ქართულ-შვეიცარიული კომპანია რისოილ ხერსონსა და უკრაინის მთავრობას შორის ხელი მოეწერა და ოფიციალური გახდა გადაწყვეტილება, რომელიც ხერსონის პორტის მართვის უფლების შესახებ ხელშეკრულებას ითვალისწინებს. ის კომპანია საერთაშორისო ტენდერში გამარჯვების შედეგად მოიპოვა. ხელმოწერის ცერემონიალს თავად უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკის დაეწყო და ცხადია, იქვე იყო GIG ჯგუფის დამფუძნებელი დავით ვეჟუაშვილი. რისოილ ხერსონი სწორედ საქართველოს ინდუსტრიულ ჯგუფთან დაკავშირებული კომპანიაა. პორტის მართვის უფლების ხელმოწერის ცერემონიალზე სიტყვით გამოსვლისას უკრაინის პრეზიდენტმა ზელენსკიმ განაცხადა, რომ ის იმედოვნებს, რომ ახალი ინვესტორი პორტის პოტენციალს უკეთ აითვისებს და ხერსონის მხარის მთლიან განვითარებას შეუწყობს ხელს. მოусმინოთ ვოლოდიმირ ზელენსკის. прекрасна подія для ეს პირველი შემთხვევაა უკრაინის დამოუკიდებლობის ისტორიაში, როდესაც სპორტის კონცესიის უფლებით გაცემა ხდება. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს არ იქნება ერთადერთი და მას სხვა პორტებით შეუერთდებიან. я вітаю всіх. Я думаю, може 2020 წლის იანვარში უკრაინის ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ხერსონის პორტის მართვის უფლებით სწორედ საერთაშორისო ტენდერში გამარჯვებულად ქართულ-შვეიცარიული კომპანია რისოილ ხერსონი გამოავლინა. უკრაინის მთავრობის წევრთა განცხადებით საერთაშორისო ტენდერის საკონკურსო პროცესი სამართლიანად გამჭვირვალედ ჩატარდა და შერჩევის მთავარი პრინციპი გამარჯვებული ინვესტორის რეპუტაცია გახდათ მათი მხრიდან წარდგენილი საუკეთესო საინვესტიციო წინადადებები და ბიზნეს გამოცდილება. პორტის კონცესიაზე საბოლოო დასტური კომპანიამ თებერვალში კიევის სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე მიიღო და ინვესტორი კომპანია ხერსონის პორტის განვითარებაში $15 მილიონ მეტს განახორციელებს ინვესტირებას და ხერსონის ინფრასტრუქტურის მოწყობა განვითარებაზე ვალდებულებასაც იღებს. ეს უკრაინაში უმსხვილესი ქართული ინვესტიცია იქნება და მე მათ მსურს მთელ ჯგუფს რისოილ ხერსონს პირადად დათო ბეჟუაშვილს წარმატება უსურვო, ყოველთვის მზად ვარ პროექტის მესვეურებთან, პირადად დავით ბეჟუაშვილთან უფრო დეტალურად საუბრისთვის ამ კონკრეტულ პროექტზე და მის სხვა გეგმებზე. წარმატებები საქართველოს შინ და გარეთ. იმ ფონზე, რომ გრძელდება სრული გაუგებრობა ფრონტერას და საქართველოს მთავრობის ურთიერთობებში, ამაზეც დეტალურად ჰქონდა საუბარი Forbes-ის კვირაში.
და თემაზე შრომას ჩვენ რეპორტიორები გააგრძელებენ. მანამდე გეტყვით გასული კვირის ბოლოსკენ გაჟღერებულ კიდევ ერთ სიახლეზე, ასევე ძალიან მაგარი ამბავია. შავი ზღვის შელფზე ნავთობისა და გაზის კვლევაძიებისა და მოპოვების ლიცენზია ნავთობკომპანია OMV პეტრომმა მიიღო, მას მიანიჭა საქართველოს მთავრობამ აღნიშნული უფლება. ეს ავსტრიული ენერგოკომპანია OMV-ის ჯგუფის წევრია. მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილების შესახებ საერთაშორისო BMG მკითხვით თავად ავსტრიულ კომპანია OMV-ის მიმართა და ჩვენ გვაქვს ოფიციალური რამდენიმე პასუხი წერილობითი. წერილებს გაცილებით იოლად ვიღებთ ამ ტიპის კომუნიკაციიდან და კომპანიებისგან, ვიდრე საქართველოს მთავრობისგან, რაც პრინციპში მისაღებია და ის კარგახანია მივიღე ეს თამაშის წესები. მოკლედ მათ გვიპასუხეს, რომ საქართველოს სანაპიროსთან ენერგორესურსების ძებნაძიების სამუშაოების დაწყება შავ ზღვაში მათი ოპერაციების გაფართოების სტრატეგიის ნაწილს წარმოადგენს. მინდა მოусმინოთ მათ აი ამ ოფიციალურ კომენტარს. OMV პეტრომ ადასტურებს, რომ შავ ზღვაში საქმიანობის გაფართოების მიზნით კომპანიამ მონაწილეობა მიიღო ღია საერთაშორისო ტენდერში, რომელიც საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ შავ ზღვაში მდებარე სალიცენზიო ბლოკების ძებნაძიებისა და მოპოვებისთვის გამოცხადდა. OMV პეტრომი თვალსადანებდა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ნათია თურნავას განცხადებას და ამჟამად კომპანია მოელის ოფიციალურ დადასტურებას აუქციონის პროცესის წარმატებით დასრულების შესახებ. სურს მადლობა გადაუხადო BMG-სთან საუბრისთვის და დეტალური პროფესიული ახსნისთვის საქართველოს ნავთობისა და გაზის სააგენტოს უფროს გიორგი ტატიშვილს. იგი ამბობს, რომ OMV პეტრომმა საერთაშორისო აუქციონში გამარჯვების შესახებ სააგენტოსგან ელექტრონული წერილი უკვე მიიღო. ამასთანავე კომპანიის შესაბამისი დასტური ფიზიკური ფოსტის მეშვეობითაც გაეგზავნა, რომელსაც კომპანია უახლოეს პერიოდში მიიღებს. შესაბამისი დასტურის მიღების შემდეგ კი კომპანიამ 30 დღიან ვადაში გარანტიის სახით $1,670,000 უნდა წარმოადგინოს. OMV პეტრომთან სხვათა შორის profit share agreement-იც ფორმდება, რაც შემოსავლების განაწილებას გულისხმობს. მეორე სალიცენზიო ბლოკის სრული ფართობი არის ამხანაგება 5282 კვადრატული კილომეტრი და ნავთობისა და გაზის აგენტოში ამბობენ, რომ შავი ზღვის სალიცენზიო ბლოკი არსებული მონაცემებით ნავთობზე მეტად ბუნებრივი აირის მარაგებით არის უფრო მიმზიდველი. ხელშეკრულების პირველი ნაწილი ძებნაძიების სამუშაოებზე იქნება ცხადია განხორციელებული, ხოლო მეორე ნაწილი კი უშუალოდ ნაპოვნი ბუნებრივი რესურსების მოპოვების ეტაპია და კითხვაზე რა მოცულობის ინვესტიცია არის საჭირო იმისთვის, რომ საძიებო სამუშაოები ჩატარდეს, გიორგი ტატიშვილი პასუხობს, რომ სავარაუდოდ ამ ეტაპის საინვესტიციო მოცულობა $30 მილიონი შესაძლოა იყოს და უშუალოდ მოპოვების დაწყება კი ცხადია უფრო და ბევრად კაპიტალ მტევადი პროცესია. რაც შეეხება თავად გამარჯვებულ კომპანიას, ჩვენ ამ თემას ძალიან ბევრ ყურადღებას დავუთმობთ, იმიტომ რომ თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის. თავად OMV პეტრომი რუმინეთის ნავთობისა და ბუნებრივი აირის სექტორის ყველაზე მსხვილი მოთამაშეა, ერთ-ერთი ყველაზე მსხვილია. კომპანია ასევე ფლობს 860 მეგავატიანი სიმძლავრის სადგურს ფარავს რუმინეთის ენერგომოხმარების დაახლოებით 10%-ს. ის არის ავსტრიული კომპანია, როგორც გითხარით, OMV-ის ჯგუფის წევრი. OMV თავად მშობელი კომპანია, Forbes-ის 2019 წლის მონაცემებით არის ავსტრიის რიგით მეორე უმსხვილესი კომპანია. ამაზე Forbes-ის დასტური არის, ხოლო ევროპის მასშტაბით საუბარია რიგით 79 უდიდეს კომპანიაზე. ძალიან მსხვილ ინვესტორთან გვაქვს საქმე. OMV ნავთობის ძებნაძიებისა და მოპოვების სამუშაოებს აწარმოებს ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, ჩრდილოეთ ზღვაზე და ახლო აღმოსავლეთში. OMV ნავთობგადამამუშავებელ საქმიანობას ძირითადად ასევე აწარმოებს, როგორც გითხარით, ავსტრიაში, გერმანიაში და რუმინეთში და გადამამუშავებელი პროდუქციის მოცულობამ 25 მილიონი ტონა შეადგინა მარტო 2019 წელს და ის ასევე ფლობს 2100-ზე მეტ ბენზინგასამართ სადგურს ევროპის 10 ქვეყანაში, ასე რომ OMV-ის მფლობელობაში ასევე გაზპრომთან ერთად, რუსულ სახელმწიფო კომპანიასთან ერთად ასევე არის რამდენიმე აქტივი. ჩვენ უყურით ყველაფერს თავს და უფრო მეც გეტყვით ამ თემაზე, რომელიც კიდევ ერთხელ ამბობ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. წინა კვირა ასევე საკმაოდ ისეთი იყო, რო იტყვიან საინტერესო, პრემიერ-მინისტრმა სრულად გაამართლა ძველი ქართული ანდაზა, ღმერთი სამობით არისო და მესამეთაც მივიდა ერთი თვის განმავლობაში პარლამენტში.
ეჭვი მაქვს მორიგი ინტერპელაცია რომ გამოიყენოს ვინმე ღმერთი 4-ჯერაც გახდება და არც პრემიერი დაიზარებს მისვლას. მით უმეტეს ამ კვირაშიც არაკლია საქმე. გასახსნელია და ჩასაბარებელია ამ კვირაში პრეზენტაცია ტავ-ჯორჯიას მორიგი ინვესტიციისა, ამჯერად ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში. ამ კვირაში კიდე ბევრი რამ იქნება საინტერესო, მომხიბვლელი უკაცრავად, მაგრამ იმედია იქნება ნაკლებად ტოქსიკური. ამასაც ისევ პრემიერ-მინისტრს დავესესხები. საინტერესო თემებს და მასალებს ამზადებენ BMG-ის რეპორტიორები და იმედია ამას მალევე მოახერხებენ და დროულადაც მოვლენ, რადგან შრომისთვის სრული მზაობა აქვს უკვე ლევან თაღიაშვილს, რომელიც თავის ტრადიციულ რუბრიკებს შემოგთავაზებს დაახლოებით 9 საათში, მანამდე კი ვნახოთ რას მოუყარეს თავი თათია ჩაფიჩაძემ, ლევან თაღიაშვილმა და სხვებმა. ისინი გაცილებით უკვე შეაჯამებენ გასულ კვირას, ვიდრე მე, ამაში სრულიად დარწმუნებული ვარ. დილა მშვიდობისა, მეგობრებო. აბა გისმენთ ყურადღებით, მობრძანდებით გავიგე და რა ხდება ჩვენსკენ. გიორგი ანა დილომშვიდობის მესაუმდი ჩვენს მაყურებელს. მოკლედ ცხადია ვაგზელებთ იმ მნიშვნელოვანი ეკონომიკური სიახლეების მიმოხილვას, რომელიც გასულ კვირას მოხდა. განსაკუთრებით აღსანიშნავი იყო პრემიერის წლიური ანგარიში, რომელიც მან პარლამენტის წინაშე წარადგინა. იყო რამდენიმე ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც გამოკვეთა პრემიერმა. ერთ-ერთი იყო ის, რომ არ იქნება მართებული თუ ვიტყვით, რომ კორუფცია ჯერ კიდევ დამარცხებულიაო. ასევე ის შეეხო ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტს და თქვა, რომ 2020 წლის ერთ-ერთი მთავარი ეკონომიკური მოვლენა იქნება. ასევე შეეხო აწარმოეს საქართველოსაც, მისი თქმით, მას აქვს გარკვეული ტექნიკური პრობლემები და მისი ფრონტ ოფისი მთლიანად გადაკეთდება და ადამიანებს აღარ მოუწევთ რეგიონიდან ჩამოსვლა თბილისში იმისათვის, რომ მიიღონ აი ამ პროგრამაში მონაწილეობა. თან ჩემი კოლეგა თათია ჩაფიჩაძე შემომიერთება, რომელთან ერთადაც გავაგზავნებთ რომელთან ერთადაც გავაგზავნებთ ეკონომიკური სიახლეების მიმოხილვას. ასევე მნიშვნელოვანი იყო ჯანდაცვის სისტემაში არსებული რეფორმების შესახებ. პრემიერმა თქვა, რომ ბიზნესის წინააღმდეგობის მიუხედავად აუცილებლად განვახორციელებთ აქ რეფორმებსო და კი, თან რომ დავიწყებ აღარ გავჩერდი მოკლედ. ამიტომ არც გაწყვეტინებ. კიდე რა იყო ისეთი მნიშვნელოვანი პრემიერის ვიზიტის გარდა? მაგრამ გავიგეთ, რომ კიდე ერთი თვე ვერ მივიღებთ საერთაშორისო ტურისტებს. რა ძალიან სამწუხაროა. ხო, და რომლის მიხედვითაც ფინანსის სამინისტრომ წარმოადგინა სამი განახლებული სცენარი, ყველაზე საბაზო სცენარის მიხედვით პრინციპში 50%-ით შეგვიმცირდება ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები და პესიმისტური 80-ი, თუ რა თქმა უნდა დავჯერდით 80 შიდა ტურიზმის იმედად. იმედია, რომ უფრო პოზიტიური იქნება რეალობა ვიდრე მოლოდინები და მაგრამ არ არის პოზიტიური, საერთაშორისო ორგანიზაციებმაც გამოაქვეყნეს ეკონომიკური ზრდის პროგნოზები, რომლის მიხედვითაც კი უარესდება ყოველთვიურად, ყოველკვირეულად, მე მგონი ჩვენი მდგომარეობა ADB-ის შემთხვევაში -5%-ია, ასევე IMF-მა თქვა 3-დან 4.9%-მდე იწინასწარმეტყვა რეცესია ჩვენთან და ან ძირითადად 5%-მდე გაზარდეს, ხო? 5%-მდე ხო ყველაზე 5-6% ასე ვარაუდობენ საერთაშორისო ორგანიზაციები. კი ბატონო, TBC Research-მა გამოქვეყნა რიგით მესამე კვლევა COVID-ის გავლენა ეკონომიკაზე, ძირითადად აქცენტები აქ ტურიზმის სექტორიდან არსებულ შემოსავლებზე იყო. ორ ნაწილად შეგვიძლია გავყოთ პირველი, სანამ ვიცოდით, რომ 1 ივლისამდე იქნებოდა ეს შეზღუდვა. ამ დროს ვიცოდით, რომ ივლისის შემოსავლები დაახლოებით 70%-ით შემცირდებოდა, თუმცა მას შემდეგ რაც გადავადა კიდევ ერთი თვით, TBC Research-ი ვარაუდობს, რომ 90%-ით შემცირდებაო ივლისის შემოსავლები, რაც ცხადია ძალიან სამწუხაროა. ასევე წლიურ ჭრილს რაც შეეხება 75%-იან ვარდნას ვარაუდობს TBC Research-ი და 2.4 მილიარდი დოლარით შემცირდებაო ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები, რაც ცხადია ძალიან დააკლდება როგორც მოსახლეობას, ასევე ბიუჯეტს. იმას, რომ რაღაცნაირად უნდა ვეცადოთ მეტი დივერსიფიცირება ეკონომიკის და როგორღაც ეს ტურიზმი ბოლო წლებში გვესმის, რომ ძალიან იზრდებოდა და ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ არ გვაქვს სამწუხაროდ ნავთობი და გვაქვს მხოლოდ ეს შესაძლებლობა რაღაცა ნავთობი უფრო მნიშვნელოვანი იქნება, ალბათ რომ უფრო მეტი ვიმუშაოთ ამ მიმართულებით. ამიტომაც იყო, რომ 91,000-ით ნაკლებმა მიიღო შემოსავალი ხელფასი კი და ძირითადად ჰორეკა სექტორი დაზარალდა, რაც ბუნებრივია ძალიან. ასევე TBC Research ვარაუდობს, რომ ტურიზმი ძველ რიცხვებს 2019 წლის რიცხვებს 2021-ის მეორე ნახევრიდან დაუბრუნდება, ასე რომ ლევან
სააგენტოს ჩვენც გამოვითხოვეთ ზუსტად გასული კვირის ბოლოს ინფორმაცია, რამდენმა მიიღო კომპენსაცია დასაქმებულებმა და დაქირავებით დასაქმებულებმა. პროფკავშირების სხვათა შორის ამბობდა, რომ ვერ ხდება თანხების ათვისება და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრმა მოქალაქემ დაკარგა სამსახური, მიკვლევადობა ძალიან ჭირს. ამაზე საპასუხოდ სააგენტოში თქვეს, რომ თითქმის 150,000-მდე ადამიანია რეგისტრირებული, ჯამურად 62%-მა მიიღო კომპენსაცია 300 ლარიანი და რაც შეეხება 200 ლარიანს, ამ შემთხვევაში თუ არ მეშლება 18 მილიონია გაცემული, 28 და 18 მილიონი ეს არის თანხები. კი ბატონო. ხარია რო გადავჭი. და ხო, მომდევნო თვეში უფრო მეტად გაიზრდება გაცემული კომპენსაციები, ვინაიდან უფრო მეტი დარეგისტრირდა, ეს არის ბოლო მონაცემები, რასაც აცხადებს. კომპენსაციები იმ ადამიანებმაც მიიღეს, ვისაც დაკარგა სამსახური და ვირიხდიდნენ სესხებს, ხო? და მათ სამი თვით კიდევ გაუხანგრძლივდათ სესხების გადავადება, სესხებზე გამახსენდა საპროცენტო განაკვეთი. კი ბატონო, გაიაფდა იპოთეკური სესხები, ვინაიდან რეფინანსირების განაკვეთი 0.25% შეამცირა სევმა, ამჟამად გვაქვს 8.25%. ეროვნული ბანკის განცხადებაში 1200 მოქალაქე შეუმცირდა გადასახდელი ყავს. ეს ზუსტად ხსოვებია. როგორც ეროვნული ბანკის განცხადებაში იყო ნათქვამი, წლის ბოლომდე ინფლაცია შემცირდება და 2021 წლისთვის წესით თარგეტირებულ მაჩვენებელსაც უნდა მიუახლოვდესო და გაუთანაბრდესო და ამიტომ ეს ყველაფერი ძირითადად 3%-ზე დავა, ხო? კი და იმედი გვაქვს, რომ ინფლაციაც დასტაბილურდება და მოკლედ უფრო შემცირდება კვლავ საპროცენტო განაკვეთი, ამაზე იქნება ძირითადად დამოკიდებული. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ამბავი იყო ის, რომ რეალურად პარლამენტმა მხარი დაუჭირა ახალ ბიუჯეტს 2020 წლის COVID ბიუჯეტს, ასე ვთქვათ, განახორციელებს, რომლის ცვლილებაც მოგვიწია, რაც ძალიან იმედია კიდე არ მოგვიწევს და ეს იქნება ის, რასაც დავუჯერდებით. კი ბატონო, მივახლოვდით უკვე ტელევიზიას და მოდი ჯობია ანონსებზე გადავიდეთ. ხო, აი ინფლაცია ახსენეთ ზეგან და ეხლა ამ კვირაში ხო? 3%-მდე მისვლაზე, მაგ გამოქვეყნდება კვირის ბოლომდე კი ინფლაციის მაჩვენებელი თუ არ მიშლება სამში და ასევე იქნება ეკონომიკის წინასწარი მაჩვენებლები მაისისთვის და ვნახოთ როგორი იქნება, რამდენად ტრაგიკული იქნება ეს ყველაფერი და იმედია მომდევნო თვეები უკვე რაღაც ნელ-ნელად პოზიტივისკენ წავალთ და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ გავაუმჯობესოთ ყველა ქვეყანაში არსებული. თავარი არის რომ პოზიტიური რიცხვები იყოს და ჩვენ არ გვეზარება ვიმუშავებთ და მაყურებელს მივაწვდით ამ ინფორმაციას. ბევრი საინტერესო თემით შევხვდებით. დღესაც მათ შორის ტურიზმზე ვისაუბრებთ და შიდა ტურიზმზე როგორ შეიძლება განვავითაროთ ეს ყველაფერი და როგორ შეიძლება დავეხმაროთ ამ სექტორს დროებით გემშვიდობებით. უსაქმოდ არ არის მარად ენერგიული, მოტივირებული ქალების ნარატივის არეალზე და მსგავს ტერმინოლოგიაზე გადარეული ჩვენი გვანცალაღიძეც, რომელსაც ასევე საინტერესო სტუმრები ხალხ დამოპატიჟებული Forbes-ის სახელდახელოდ გამზადებულ სტუდიაში. მოусმინოთ და რაც თავარია არ გამოვტოვოთ ქალების ნარატივის ამ კვირის სტუმრებით, რომელთაც ქერა და მოსმენად შეგიძლიათ BMG-ის და Forbes-ის ვებ რესურსებზე. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით ქალების ნარატივით მნიშვნელოვანი აქცენტები. მომხმარებელზე ზრუნვით GPI ჰოლდინგის ექსკლუზივი გადაცემაში. ექსკლუზივსაც ახლა გავაჟღერებ. პარებ, რა თქმა უნდა, ეს ასე ძალიან თამამი გადაწყვეტილება. პანდემიამ უცებ დაგვანახა რაღაც ესეთი ექსპერიმენტი ძალაუნებურად მოხდა. მოზარდების პოზიტიური ტრანსფორმაცია საჭირო უნარები და შესაძლებლობები გაძლიერებისთვის. კანტის აკადემიის მეთოდოლოგიაზე ნარატივით. დაახლოებით 100 ახალგაზრდა 3000-მდე ახალგაზრდას გადაამზადებს სხვა საკითხებში, როგორიც არის დეზინფორმაცია, fake news-ები და ასე შემდეგ. ხოლო პროექტის საბოლოო ეტაპზე ასევე ჩვენ ვიმუშავებთ ისეთ თემებზე, როგორიც არის სტარტაპ იდეების შექმნა, ბიზნეს იდეების შექმნა და სწორედ პროექტის ფარგლებში ჩვენ დავაფინანსებთ საინტერესო ბიზნეს იდეებს. დახურული რესტორნები და შემცირებული მომხმარებელი, გასტრონომიული ტურიზმის პროგნოზები. ევროპის რამოდენიმე ქვეყანასთან მაქვს კონტაქტი და იქაც 30% რესტორნების არ გახსნილა და ჩვენთანაც ზოგიერთი რესტორანები არ გაიხსნენ საერთოდ და ზოგიერთ რეგულაციების და იმის ფონზე რომ ტურიზმი აღარ გვაქვს და რომლებიც საერთაშორისო ვიზიტორებზე იყვნენ დამოკიდებულები საერთოდ არჩიეს რომ არ გახსნილიყვნენ თბილისში განსაკუთრებით ელექტროენერგიის მოხმარება და ენერგოკომპანიების გამოწვევები. ახლა სიტუაცია აბსოლუტურად შეიცვალა. ახლა გადავედით მეორე რეჟიმზე, რაც არის მოხმარების პირიქით უფრო მეტად შემცირება. ამან ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ენერგოკომპანიებს გარკვეული სირთულეები შეუქმნათ
გაუქმნა, იმიტომ რომ ენერგოკომპანიები ყიდულობენ წინასწარ ელექტროენერგიას და შემდეგ ახდენენ მის რეალიზებას. ინვესტიციების განხორციელება სხვადასხვა ეკონომიკურ სექტორში და ბიზნესის ზრდა ნარატივით. ინვესტორის აპეტიტი და რესურსი არ გამქრალა. ის უბრალოდ აკვირდება მიმდინარე სიტუაციას, რაღაც შედარებით უფრო შენერებულ რეჟიმში კვლავ ახორციელებს ინვესტიციებს. ჩვენი ფონდის მაგალითზე ჩვენ არ შეგვიწყვეტია ინვესტიციების გაკეთება. ეხლა ხანსაც საკმაოდ სოლიდურ ინვესტიციას ვაკეთებთ ერთ-ერთ კომპანიაში, რომელიც აწარმოებს ქართულ ღვინოს, დაახლოებით 2 მილიონი დოლარის ინვესტიციას. თინა სტამბოლიშვილი, მარეხი გვარამაძე, ქეთი კვიჭიძე, მაია მელიქიძე, ნათია ჯანელიძე. ეს გადაცემის სტუმრების ჩამონათვალია. ყოველ სამუშაო დღეს ქალების ნარატივი BMG-ს საქმიან არეალში. მინისტრის განცხადებით ანტიკრიზისული ბიუჯეტი მოწონებულია საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან. ივანე მაჭავარიანი ამბობს, რომ 2020 წლის ბიუჯეტში შესული ცვლილებები ასახავს იმ საჭიროებებს, რომელიც დგას მოქალაქეების და ბიზნესის წინაშე. ივანე მაჭავარიანი მთავარ ამოცანად ამავე დროს მაქსიმალურად მოკლე ვადებში განვითარების იმ ტემპებზე დაბრუნებას ასახელებს, რომელიც 2019 წლის ბოლოსთვის ჰქონდა. გიორგი გახარიამ საქართველოს პარლამენტში წლიური ანგარიშისას გასული კვირის მიწურულს თქვა, რომ ყველა ნაბიჯი გათვლილია, ძირითადი საფუძველი კი ეყრდნობა ქვეყნის მაკროეკონომიკურ სტაბილურობას. ეს არის ჩვენი და საერთაშორისო პარტნიორების აბსოლუტურად გააზრებული გეგმა, ამბობს პრემიერი. პრივატიზაციის ნაწილში პროექტი 100 ქონება ბიზნესისათვის მუშაობს და ის მუდმივად არის 100 ქონებისგან შემდგარი. დღეისთვის 309 მილიონის ქონებაა გატანილი აუქციონზე. იქ არანაირი ბიუროკრატია არ არის, ამბობს მთავრობის თავმჯდომარე და მისივე ინფორმაციით ამ მექანიზმით უკვე გაყიდულია 75 ქონება და აუქციონის შედეგად საბოლოოდ ღირებულებამ 60.725.000 ლარი შეადგინა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით გასული კვირის ბოლოსთვის სასტუმროების რაოდენობა, რომლებიც სრულად აკმაყოფილებენ პოსტპანდემიურ მოთხოვნებს 459-მდე გაიზარდა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის ინფორმაციით წელს პირდაპირ სუბსიდია ქაწითელის ჯიშის ყურძნისთვის იქნება განკუთვნილი, როგორც მინისტრი ამბობს, ჩაუბარებელი არც 1 კილოგრამი ყურძენი არ დარჩება. სამელიორაციო მომსახურების 2020 წლის გადასახადისაგან ამ დროისათვის 1973 აბონენტია გათავისუფლებული. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით დანაზოგმა 555.225 ლარი შეადგინა. მოკლედ, ესეთი ამბავია, გასული კვირა საკმაოდ იმედიანი ზრდით დაიწყო მსოფლიო ბაზრებისთვის, თუმცა ამერიკის შეერთებულ შტატებში
ახალი კორონავირუსული ინფექციის შემთხვევების მკვეთრმა მატებამ სამივე ძირითადი ამერიკული ინდექსი კვირის ბოლომდე თმობს პოზიციებს. ახალი COVID შემთხვევების ზრდა ამ ქვეყანაში რამდენიმე შტატს არათუ შეანელებინა ეკონომიკის გახსნის პროცესი, არამედ სრულად დაუპაუზეს კიდეც და გუბერნატორები ერთმანეთის მიყოლებით შემზღუდავ ღონისძიებებს უბრუნდებიან. ამის ფონზე Apple-მა მაგალითად დახურა თავისი მაღაზიები რამდენიმე შტატში. მთლიანად, ხოლო Microsoft-მა საერთოდ გადაწყვიტა, რომ სამუდამოდ დახუროს უკალებლივ ყველა საცალო ობიექტი. ამ კვირაში კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვანი სტატისტიკა და მონაცემი გველის, რომელსაც BMG და აგერ Forbes-ის მაყურებელსაც და მსმენელს მკითხველს გაუზიარებ, გვექნება ამერიკის უმუშევრობის მაჩვენებლები, ევროზონის PMI, მწარმოებელთა ინდექსი, რომელიც ერთ-ერთი უმთავრესია და გადავხედავთ ასევე თუ როგორ რეაგირებს მსოფლიოში უძრავი ქონების საბინაო სეგმენტი COVID კრიზისზე. Facebook-ი სრულიად დამსახურებული მიზეზებით დარჩება ამ კვირაში ყურადღების ცენტრში. მიზეზი ძალიან მარტივია. Patagonia-მ, Verizon-მა, Unilever-მა გამოიხმეს მთლიანად საკუთარი სარეკლამო ბიუჯეტები და შეწყვიტეს კონტრაქტები წლის ბოლომდე. და გადაწყვეტილების უმთავრეს მიზეზად სიძულვილის ენის და პოლარიზებული პოლიტიკური შეხედულებების მუდმივ ციტირებას ასახელებენ. ეს არ არის პატარა ამბავი. მსოფლიოს 3 უმსხვილესი რეკლამის დამკვეთის გადაწყვეტილებაზე არ დააყოვნა რეაგირება ბაზარმა და პარასკევს ცაკერბერგის და მსოფლიოს უმსხვილესი სოციალის აქციებმა 8.9% პროცენტის კლება აჩვენეს. ეს ცაკერბერგისთვის ნიშნავს -$7 მილიარდ Forbes-ის შეფასებით. იმასაც ამბობენ რომ Stop Hate for Profit კომპანია გლობალური გახდება და მეტი რეკლამა დამკვეთი გადის დამატებით სოციალიდან. ჩვენ უკვე გვაქვს სრული ჩამონათვალი ვინ გავა, ეს გლობალური კომპანიებია და ხვალდილით სწორედ ამას მოგახსენებთ. ასევე ამ კვირაში 1 ივლისს გაეროს ეგიდით და ანტონიო გუტიერეშის გაძღოლით გაიმართება მრგვალი მაგიდა გლობალური ეკონომიკის ხელახალი დაბადება მდგრადი განვითარებისთვის, რომელსაც მრგვალ მაგიდასთან ვირტუალურად შეკრებილი მსოფლიოს გამოჩენილი ეკონომისტები დაესწრებიან. სიახლეებია სტარტაპებისთვის, ევროპის ინოვაციების საბჭო იწვევს სტარტაპებს ყოველთვიურ შეხვედრაზე დასასწრებად, სადაც მათ შესაძლებლობა ექნება წარადგინონ იდეები, შეხვედრას ინვესტორების დაესწრებიან და ვირტუალურად მაინც გაჩნდება საშუალება დაფინანსების მიღებისა. უამრავ ვებინარს შორის ამ კვირაში გამოვარჩევდი ევროპის საინვესტიციო ბანკის და ევროპის სტაბილურობის მექანიზმის, ანუ ESM-ის და ESM-ის ვებინარს კაპიტალის ბაზართან დაკავშირებით. ის 1 და 2 ივლისს გაიმართება. პირველი დღე სულ ცენტრალური ბანკების და ოფიციალური სტრუქტურების წარმომადგენლებთან იქნება შეხვედრები. მეორე დღეს კი ნებისმიერ დაინტერესებულ ინვესტორს შეიძლება დაესწროს ამ ვებინარს. ასევე მიმდინარე კვირას ევროკავშირში ბიზნეს კლიმატისა და მომხმარებელთა ნდობის შესახებ კვლევის მონაცემები გახდება ცნობილი. ის ივნისში არსებულ განწყობებს გვეტყვის, ძალიან მნიშვნელოვანია. გუშინ გაერკვეოდა იაპონიის საცალო გაყიდვების ტემპი და დონე, რა მდგომარეობაა მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი ეკონომიკის საცალო გაყიდვებში. დღეს უკვე ჩინეთის PMI გვეცოდინება დღის ბოლომდე, ასევე ბრაზილიის უმუშევრობის სტატისტიკა, რომელიც გასულ თვეში იყო 12.6%, შეერთებული შტატების მონაცემები, რომელიც მაისში შენელებულ გაყიდვებს აღრიცხავს, ძირითადად უძრავ ქონებაში. ასევე ამ კვირაში ეს განსაკუთრებით ჩვენს ანალიტიკოსებს დააინტერესებს. დაიდება სამხრეთ კორეის სავაჭრო ბალანსი, ექსპორტ-იმპორტის ივნისისთვის მონაცემები გამოქვეყნდება, მაისისთვის ვაჭრობის მონაცემებს აქვეყნებს კანადაც და ჰონკონგიც და გარდა ამისა დგება უმუშევრობის განახლებული მონაცემები ბრაზილიის გარდა, იაპონია და იტალია, ასევე გერმანია განაახლებს ოღონდ უკვე ივნისის უმუშევრობის მონაცემებსაც, გერმანიას ასევე რითეულ გაყიდვების მაისის მონაცემებსაც გამოაქვეყნებენ და საინტერესოა ესპანეთის და დიდი ბრიტანეთის მთლიანი შიდა პროდუქტის მონაცემებიც, რომელიც წინა წელთან არის დადარებული. საფრანგეთის მთავრობა საბიუჯეტო ბალანსს გაასაჯაროებს, ინდოეთი კი საგარეო ვალის პირველი კვარტლის მონაცემებს გამოაქვეყნებს, გარდა ამისა მნიშვნელოვანია ასევე მიმდინარე კვირას დაგეგმილი იაპონური საფონდო ბირჟებზე უცხოური ინვესტიციების მოცულობის გამოქვეყნება შეერთებულ შტატებში გაყიდვების შესახებ, ოღონდ სატრანსპორტო საშუალებების გაყიდვების შესახებ გამოჩნდება მონაცემები. და ბოლოს მიმდინარე კვირის კიდევ ერთხელ ყველაზე მთავარი ამბავი მაინც ტურიზმთან არის დაკავშირებული ევროკავშირის მიერ საერთაშორისო ვიზიტორებისთვის საზღვრების გახსნა.
თუმცა ევროპული ბლოკი საზღვრებს 1 ივლისს ყველა ქვეყნისთვის როგორც გითხარით არ ხსნის, მაგალითად რუსეთის, შეერთებული შტატების, ბრაზილიის და ისრაელის მოქალაქეებისთვის კვლავ არ იქნება დაშვებული ევროპაში მოგზაურობა. მიზეზი ამ და სხვა ქვეყნებში კორონავირუსის დღიური შემთხვევების მატების ძალზედ მაღალი დონეა. ხოლო 14 ქვეყანას შორის, ვისთანაც ევროკავშირის საზღვრებს ხსნის საქართველოა, სალი კლდეების სამშობლოს გარდა ეს პატივი კიდევ ერგო ავსტრალიას, კანადას, სამხრეთ კორეას, იაპონიას, ახალ ზელანდიას, რუანდას, ტაილანდს, ურუგვაის, ალჟირს, მაროკოს, ტუნისს, მონტენეგროს და საბერძნეთს. სულ 14 ქვეყანაში ვართ, ამით იხსნება 2020 წლის ტურიზმის სეზონი დეკლარირებულად მაინც. ვიცი ახლა რაღაცას რასაც ითქვიშე. ტურიზმსაც არ მოვაკლებთ გიორგი ყურადღებას, ხოთა შორის Facebook-საც მიუბრუნდებით, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პროცესები არის და არა მხოლოდ Facebook-თან დაკავშირებით, ვნახოთ ეს ყველაფერი როგორ გაგრძელდება. იცი მარტო ერთ კომპანიას ანა რამდენი აქ ანუ მე ვახსენე პატაგონიასთან ერთად და ვერიზონთან ერთად კიდევ ერთი კომპანია იყო 42,300,000 ბიუჯეტზე არის. სერიოზულ ზარალს განიცდის Facebook-ი და უშუალოდ მის დამფუძნებელი მარკ ზუკერბერგი, მან Forbes-ის სიაშიც კი პოზიციები დაკარგა. Coca-Cola-მა თქვა, რომ 1 თვის განმავლობაში იქნება შეწყვეტილი მისი მხრიდან ამ ფორმით რეკლამის განთავსება, თუმცა ვნახოთ 1 თვის შემდეგ როგორ მოხდება პროცესების განვითარება, ну ზოგიერთ შემთხვევაში შენ რაც ახსენე წლის ბოლომდე არის მე მგონი კონტრაქტი. არა, უბრალოდ აქ საუბარია, რომ ერთ კომპანიას გამოაქვს დაახლოებით იმხელა ბიუჯეტი წლის ბოლომდე იმიდან Facebook-იდან რეკლამების სახით, რაც არის საქართველოს მთელი სარეკლამო ბაზარი. აი ამის თქმა მინდოდა მეტი არაფერი. დევდან ენთუზიაზმით რა აღმოსილიყავი. აი ესე. ხო, ტურიზმსაც არ მოვაკლებთ ყურადღება, ადგილობრივ ამბებს უნდა მივყვეთ, თუ მსოფლიოში მოლოდინები მასშტაბურია, მიმდინარე კვირაში ჩვენ ჯანსაღი ცხოვრების მიმდევართათვის განსაკუთრებით საინტერესო და ამ დრომდე უპასუხო კითხვებზე ველით კონკრეტულ განმარტებებს, ვიდრე კერძო სექტორი და სახელმწიფო ამ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტრო შეთანხმდებიან ისეთ წესებზე, რომელიც საერთაშორისო პრაქტიკაში არის აპრობირებული, უსაფრთხოება გათვალისწინებული და ბიზნესიც რეალურად რამდენიმე თვიანი სრული გაჩერების შემდეგ ამოსუნთქვა შეძლებს, იქამდე ვნახოთ როგორი იქნება შემოთავაზებული წესები, რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტის წინასწარი ვიზუალური დათვალიერება შემიძლია შემოგთავაზოთ და კიდევ არაერთი სხვა. მოდით დავიწყოთ ინფრასტრუქტურული პროექტებით, ანუ იმით რა ჩანაფიქრიც არის ამ დროისათვის დადასტურებული და დავიწყოთ ბახმაროთი. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის ბახმაროში დასასვენებელი თემატური პარკის მოსაწყობად გამოაცხადა ტენდერი. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 11 მილიონ ლარს აჭარბებს და ტენდერში განცხადებების მიღება 27 ივლისს დასრულდება. სტარტი 22 ივლისს იქნება. სამშენებლო მოედანი დაბა ბახმაროს ცენტრალურ ნაწილში მდებარეობს და საერთო ფართი ამ სარეაბილიტაციო ზონის იქნება დაახლოებით 11,805 კვადრატული მეტრი. ამ პროექტზე თავის მხრივ არსებული პარკის სრული რეაბილიტაცია გათვალისწინებული და ახალი ინფრასტრუქტურული ობიექტების მოწყობა. ამ პროექტის ფარგლებში ბახმაროს პარკში ბილიკები, საგამოფენო სივრცე, ამფითეატრი, საბავშვო და სპორტული ზონები უნდა მოეწყოს. ტერიტორიაზე წინასწარი მონაცემებით დამონტაჟდება სკამები, წყლის სოკოები, ნაგვისურნები, ლამპიონები, გამწვანდება პარკის ტერიტორია, რომელიც სხვადასხვა დანიშნულებების ზონებად მოეწყობა და სრულად იქნება შესყიდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ადაპტირებული. აი ეს არის წინასწარი ინფორმაცია, რაც სურთ რომ გააკეთოთ და შესაბამისად სატენდერო პირობებშიც იქნება მითითებული. უკვე დასრულებული პროექტებიდან კი იმერეთში უნდა გადავინაცვლოთ ტურისტული ინფრასტრუქტურა გელათის მონასტერთან მოეწყო და აქ სამუშაოები, როგორც მუნიციპალური განვითარების ფონდი აღწერს სოციალური ქსელების ეგრეთ წოდებულ ვლოგებში, მსოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით არის განხორციელებული და სამუშაოების ღირებულება 1,600,000 ლარზე მეტი შეადგინა. ძალიან საინტერესო ვიზუალი გამოვიდა და პროექტი განსხვავებულად იქნა მომზადებულიო, როგორც შესაბამისი უწყების წარმომადგენლები თვითონვე როგორც თვითონ ამზადებენ ხოლმე ამ ვიდეოში განმარტავენ. საინტერესო პროექტებზე, მშენებლობებზე გავერთი ამ უქმეებზე და 3 დღის წინ საქართველოს ფარგლებსაც გავცდი. CNN-ის მომზადებული ვიდეო შემხვდა ხის ცათამბჯენზე. ეს ცათამბჯენი სიდნეიში უნდა აშენდეს, ხოთა შორის სიდნეი წელს ტურისტებს ვეღარ მიიღებს. ავსტრალიის ხელისუფლების გადაწყვეტილება ასეთი, რომ 2020 წელს ფაქტობრივად ამ ერთ დიდ კუნძულზე, ამ კონტინენტზე არ იქნებიან უცხო ქვეყნის წარმომადგენლები ჩასულები. რამდენიმე წელიწადში ყველაზე მაღალი ხის ჰიბრიდული ცათამბჯენი
საქმიანი სწორედ აქ უნდა აშენდეს. ტექნოლოგიური კომპანიის ატლასიანის ოფისის განთავსდება იქ და ცათამბჯენის აშენების იდეა და დიზაინი ბივინი დიზაინ სტუდიოს ეკუთვნის შოპ არქიტექტთან ერთად ცათამბჯენს სულ 40 სართული ექნება და თითოეულზე იქნება გამწვანება, ეკოლოგიური გარემო, რომელიც მთავარი და ცენტრალური ამ შემთხვევაში ყურადღება მისაქცევის საკითხი არის. თავად კომპანია განმარტავს, რომ შენობის ასაშენებლად ისინი მხოლოდ ხეს, მინას და ფოლადს გამოიყენებენ. ცათამბჯენს იმავე ზომის სხვა შენობებისგან განსხვავებით 50%-ით ნაკლები ენერგია დასჭირდება. შენობა ფუნქციონირებისათვის საჭირო ელექტროენერგიის 100%-ს მზის ენერგიის პანელების მეშვეობით მიიღებს. 2025 წელს უნდა დასრულდეს ეს მშენებლობა და მასში მუშაობას ერთდროულად კომპანია ატლასიანის 4000-მდე თანამშრომელი შეძლებს. ყველანი ხის ცათამბჯენში იქნებიან განთავსებული. დღეისთვის მსოფლიოში ყველაზე მაღალი ცათამბჯენი ნორვეგიის ქალაქ ბრუმუნდალში მდებარეობს და მისი სიმაღლე 85 მეტრს აღწევს. ასეთ ცათამბჯენებს ქართულ სოფლებში ნამდვილად ვერ შეხვდებით. მომდევნო რამდენიმე ათეული წელი ალბათ. კაი იყოს თუნდაც მომდევნო 1 ათეული წელი, იმიტომ რომ ჯერ გეგმაში არ აგვაქვს, მაგრამ შესაძლოა არის, რომ ჩვენი მაყურებლებისათვის უკვე ნაცნობი, თუმცა სეზონზეც სასახად აქტუალური იდეა შევახსენო, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ ქალების ნარატივის ეთერშიც ჩვენი ერთ-ერთი გამორჩეული რესპონდენტი მაია წერეთელი საუბრობდა. KMC ჯორჯიას აღმასრულებელმა დირექტორმა კიდევ ერთხელ წამოწია ინიციატივა, რომლის მიზანიც შიდა ტურიზმის ხელშეწყობის მიზნით ეგრეთ წოდებული ბუტიკ არტ-დეგების მიმართულების ახალისება. როცა შეიქმნა სტანდარტი, თუ როგორ უნდა გადავაქციოთ სოფლად არსებული სახლები, ჩვეულებრივ ბუტიკ სასტუმრო სახლებად და ნებისმიერ მსურველს გამზადებული მოთხოვნები ექნება სტანდარტის თვალსაზრისით. ის ასევე ამბობს, რომ ინიციატივა განეხილება როგორც ახალი ტურისტული პროდუქტი, რომელიც შესაბამისი მითითებული სტანდარტების მიხედვით სახლების მცირე ბიზნესად და კომფორტული დასვენების შესაძლებლობად გადაქცევას გულისხმობს. დამსვენებლის გარკვეულ რაოდენობას აღარ სურს დიდ სასტუმროში ჯგუფი და ავტობუსით განთავსება. სურთ, რომ ნიშური ტურიზმით მიიღონ სიამოვნება, ამბობს მაია წერეთელი, რომელიც ამ სფეროში ძალიან ბევრ საკითხზე ნამდვილად საინტერესო რესპონდენტი არის და იქვე აღნიშნავს, რომ ამ პროექტისადმი გამოხმაურება საკმაოდ დიდი უკვე არის. განმარტავს, რომ პროექტში ჩართულობა არსებული სახლების მართვის სახითაც გამოიხატება და სრული შემთხვევაში ჩნდება შესაძლებლობა, რომ გაწევრიადნენ გაყიდვების სისტემაში გახდნენ პორტალის ნაწილი, სადაც სახლები იქნება განთავსებული და ამ სტანდარტების მიხედვით მოხდება ამ სისტემის მართვა. ასევე მოსახლეობა შეიძლება ფასების მიხედვით დაათვალიეროს შეთავაზებები. ამბობს მაია წერეთელი და იქვე სხვათა შორის ჩვენთან სტუმრობისას აღნიშნავს, რომ ინიციატივა დასასვენებლად დროებით სახლების გაქცევას მოიაზრებს. აქ ყოველას ალბათ ცნობილი ფილმიც უნდა გაახსენდეს და ნახოთ ამ თავგადასავალს საქართველოში თუ გაიმეორებს ვინმე. ამასთან როგორც მაია წერეთელი განმარტავს, პროექტით USAID-ის პროგრამას ზრდა არის დაინტერესებული, რომელიც ერთ-ერთ რეგიონში სასტუმრო სახლის მოწყობას დააფინანსებს და განმარტავს, რომ კონკურსი მიმდინარეობს და გამარჯვებული სახლი უკვე თვის ბოლოს იქნება გამოვლენილი კიდეც. ევროკავშირის მხრიდან მხარდაჭერას ქვეყანა ნამდვილად ყველა ეტაპზე გრძნობს და დიდი სიამოვნებით გიყვებით ჩვენს თვითოულ ინიციატივაზე, ამ პროექტის იდეაზე, მიზანზე თუ დამდგარ შედეგებზე, მათი დახმარებაზე კი ახლა კიდევ ერთი ბენეფიციარის ისტორია უნდა მოგიყვათ. ნატურალური წვენების მწარმოებელი ქართული კომპანია არომა პროდუქტი, რომელიც ბაზარზე 20 წელიწადზე მეტი არაც ოპერირებს და მათი ბრენდის ქვეშ წარმოებული პროდუქცია მსოფლიოს მასშტაბით 25-ზე მეტ ქვეყანაში გადის ექსპორტზე. წარმატებაში თავისი როლი თავის მხრივ ევროკავშირსაც ნამდვილად აქვს. შედეგების სანახავად გასულ კვირას ბრენდის მესვეურებს კახეთში, ქარხანაში ევროკავშირის ელჩი თავად სტუმრობდა და ეს ამბავი რა თქმა უნდა BMG-ს არ გამორჩენია. ანუკა ჯოხაძე იყო კახეთში ჩასული, ძალიან ბევრი საინტერესო რეპორტაჟი მოგვემზადა და ერთ-ერთ სწორედ ახლა გაგიზიარებთ. ჯორჯია ნატურალსის ბრენდის ქვეშ საქართველოში ადგილობრივი ნედლეულით წარმოებულ წვენებს მსოფლიოს 25 ქვეყანაში შეხვდებით. მათ შორისაა ამერიკის შეერთებული შტატები, იაპონია, კანადა, სამხრეთ აფრიკა და დამატებით კიდევ არაერთი ევროპული ქვეყანა. ექსპორტზე ორიენტირი კომპანიის მენეჯმენტმა 1999 წელს აიღო. დაისახა მიზანი და მას შემდეგ თითქმის ყოველ წელს საექსპორტო ქვეყნების ჩამონათვალიც იზრდება. მსოფლიო ბაზრებთან ერთად კომპანიამ ჯორჯია ნატურალსის სავაჭრო ნიშნით პროდუქციის გაყიდვა საქართველოს ბაზარზეც დაიწყო, რაშიც მხარდაჭერა ევროკავშირისა და EBRD-სგან მიიღო.
ამ კომპანიას თავისი პროდუქცია ექსპორტით მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში გააქვს. მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებში, რაც ძალიან დასაფასებელი ამბავია. ჩვენთვის უცხო არ არის, რომ ნატურალურ და ორგანულ პროდუქტებზე მოთხოვნა დღითი დღე იზრდება. მთავარი ინგრედიენტი კი არის ბრენდის სახელით ჯორჯია ნატურალსი. სახელწოდება არის საქართველოსა და სწორედ ამ ქართული სახელწოდებით იყიდება მსოფლიოს მასშტაბით არსებულ სავაჭრო ქსელებში. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ევროკავშირი და IBRD აღნიშნულ კომპანიას მხარს უჭერდნენ პირველ რიგში პროდუქტის ბრენდინგში და ასევე ჩვენი ფინანსური მხარდაჭერით კომპანიამ შეძლო პროდუქტების განვითარება. ევროკავშირისა და IBRD-ის ერთობლივი პროექტი კომპანიას ბრენდირების კონცეფციისა და მარკეტინგული სტრატეგიის მომზადებაში დაეხმარა. ასევე ჯორჯია ნატურალსმა სწორედ ევროკავშირისა და IBRD-ის EU for Business-ის საკრედიტო ხაზითაც ისარგებლა. სესხით ბრენდის მესოურებმა შეიძინეს წარმოებისთვის საჭირო ტექნიკა, რაც ჯორჯია ნატურალს წარმოების გაფართოებაში და განვითარებაში დაეხმარა. 2018 წლიდან დღემდე გადამუშავდა 3000 ტონაზე მეტი ნედლეული, ხილის და ბოსტნეულის ნედლეული და შეიქმნა 1600 ტონა მზაპროდუქტი. მათ შორის ეს არის NFC ცივი დაწურვის წვენი, რომელიც ბალქირებული შეფუთვით. ეს არის პირველი პრეცედენტი საქართველოში, როდესაც ამ ტიპის საქონელი ექსპორტზე გავიდა. სულ ბოლო პროექტი ჩვენი IBRD-თან ერთობლივად არის ბრენდის Georgia's Natural's ქართულ ბაზარზე გამოსვლა და მარკეტინგული პლატფორმა და 2020-დან უკვე ჩვენი ქართული პროდუქტი Georgia's Naturally არის ქართულ ბაზარზე. წლიდან წლამდე გაიზარდა პროდუქციის ასორტიმენტიც, რომელიც წვენებთან ერთად სხვადასხვა ხილისა და ბოსტნეულის соусებს, სანელებლებს, ხილის კონსერვირებულ და მშრალ პროდუქტებს აერთიანებს. ყველა პროდუქტის შემთხვევაში კი არ ირღვევა მთავარი პრინციპი. პროდუქტი 100%-ით ნატურალური იყოს. პროდუქციის წარმოებისა და რეალიზაციის პროცესს ვერც კორონავირუსის პანდემიამ შეუშალა ხელი. კომპანიამ 20 წლიანი გამოცდილების გათვალისწინებით ახალ რეალობაზე გადაწყობა მალევე მოახერხა. ჩვენ რამდენადაც დიდი ხანია ვართ საერთაშორისო ბაზარზე, ჩვენ კარგად გრძნობთ მოვლენებს, რომლებიც ხდება ჩვენს პარტნიორ ქვეყნებში. ჩვენ საკმაოდ ადრე ჩავერთვეთ, სადღაც უკვე თებერვლის ბოლოდან ვიგრძენით ის ცვლილებები, რაც მოხდა მთელ მსოფლიოში. ამისთვის მოგვიხდა რა თქმა უნდა ადაპტირება, ძირითადად ეს იყო ლოგისტიკური გადაწყობა და რა თქმა უნდა მთელი გუნდის გაძლიერებული მუშაობა ამ მიმართულებით. ჩვენ ექსპორტი არ შეგვიწყვეტია, ერთი დღეც არ მომხდარა ჩვენი საწარმოს გაჩერება, მთელი გუნდი ერთობლივად მუშაობდით ამ პრობლემის გადასალახად ჩვენ უცხოელ პარტნიორებთან ერთად. 20 წლის წინ დაწყებული ბიზნესის იდეის ავტორები არც განვითარების ამ ეტაპზე ჩერდებიან. უკვე აქვთ წინასწარ გაწერილი სამომავლო გეგმები, რომელიც საექსპორტე ბაზრების გაფართოებასთან ერთად გულისხმობს ადგილობრივი ბაზრის უფრო მეტად ათვისებას. ამ ეტაპზე ბრენდის ქვეშ თბილისში 2 მაღაზია ფუნქციონირებს, ხოლო შემოდგომიდან ამ მაღაზიების რიცხვს კიდევ 2 ლოკაცია შეემატება. მათ რიცხვში კი იქნება როგორც თბილისის, ისე ბათუმის ფილიალები. კომუნიკაციების კომისიის გასული კვირის მიწურულს მიღებული გადაწყვეტილებით მაქტიკომი 25-ლარიან ულიმიტო პაკეტს ვეღარ გააუქმებს. ინფრასტრუქტურის მინისტრის ინფორმაციით 2021 წლიდან ყაზბეგში და იმერეთში წყალმომარაგება წყალარინების 130 მილიონი ევროს პროექტი დაიწყება. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა სხვადასხვა მუნიციპალიტეტისათვის 175 ერთეული ავტობუსის შესაძენად ტენდერში გამარჯვებული კომპანია ოტოკარ ოტომოტივ სავუმანა სანაისთან ხელშეკრულება გააფორმა, კონტრაქტის საერთო ღირებულება კი 18,700,000 ევრო შეადგენს. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით მოგების გადასახადის რეფორმის შედეგად 2017-2018 წლებში ბიზნეს სექტორში 1 მილიარდ ლარზე მეტი დარჩა. ირაკლი კოვზანაძე პარლამენტში პრემიერის გამოსვლის შემდეგ ისაუბრა ამ თემაზე. ის ამბობს, რომ რეფორმებზე, რომელიც ბოლო წლებში ჩატარდა და რომლებმაც მისი შეფასებით ეკონომიკის განვითარებას შეუწყო ხელი, კომიტეტის ხელმძღვანელის თქმით 2019 წელს კვლევაშიც არის ძალიან ბევრი შედეგი ასახული. ამ კვლევამ აჩვენა, რომ
2017-18 წლებში მხოლოდ ერთი რეფორმის შედეგად ბიზნესმა $1 მილიარდზე მეტის დატოვება მოახერხა. ლიკვიდური აქტივების შედეგად, რომელიც ბიზნესმა კომპანიის გასავითარებლად გამოიყენა, არის სწორედ ეს თანხა დარჩენილი და 2017 წელს რეინვესტირების მოცულობა ორჯერ არის გაზრდილი $657 მილიონ. 2018 წელი თითქმის 67%-ით მეტი იყო რეინვესტირების კუთხით, ვიდრე წინა წელი, ამბობს კოვზანაძე. მნიშვნელოვნად გაიზარდა დასაქმების მოცულობა და მოგების ზრდა, აღნიშნავს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე. საპარტიო ფონდი მართლაც საჭიროებს რეფორმირებას, ასე უპასუხა პრემიერმა დეპუტატ ლევან კობერიძის კითხვას, რომელიც ფონდის რეფორმირების პროცესის მიმდინარეობას შეეხებოდა. გიორგი გახარიას თქმით, ფონდის რეფორმირებაზე მიმდინარეობს მუშაობა და ამასთან დაკავშირებით ფინანსთა მინისტრის და ფონდის აღმასრულებელ დირექტორს დავით საგანელიძეს შორის შეხვედრა გასული კვირის ბოლოს გაიმართა. პრემიერი ამბობს, რომ ფონდის მდგომარეობა არ არის სახარბიელო და არის მოლოდინი, რომ ანტიკრიზისულ გრძელვადიან გეგმასთან დაკავშირებით, რომელზეც საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად მიდის მუშაობა, ფინიში მალე უნდა იყოს გადაკვეთილი. ფინანსური რესურსის მიმწოდებელი რაღაცა ინსტრუმენტი ქვეყანაში გვჭირდება, მაგრამ ეს არ უნდა იყოს საპარტნიორო ფონდის მსგავსი ინსტრუმენტი და ინსტიტუტი. დრო უნდა ცოტა ამას კიდევ ამბობს გიორგი გახარია. მიმდინარე წლის ერთ-ერთ ყველაზე დიდ მიღწევად პრემიერი ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს ასახელებს, ეს უნდა იყოს უმაღლესი განათლების ახალი სტანდარტის დაწესება ქვეყანაში. ეს უნდა იყოს საუნივერსიტეტო ცხოვრების ის ქალაქი, სადაც საერთაშორისო დონეზე კონკურენტუნარიანია განათლების ახალგაზრდები, სტუდენტები უნდა ცხოვრობდნენ. ამ უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მათ უნდა შეეძლოთ საერთაშორისო კონკურენციაში მონაწილეობის მიღება, ამბობს პრემიერი. მისი თქმით, უნივერსიტეტმა დროთა განმავლობაში, რაც შეიძლება, მეტი მიმართულება უნდა მოიცვას. ბანკი, რომელშიც ანაბარი გაქვთ, მოულოდ თუ გაკოტრდა დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოს ზარალს 5,000 ლარამდე თანხით აანაზღაურებს. 1 ივლისის შემდეგ კი დაზღვეული დეპოზიტების მოცულობა გასამაგდება და ის 15,000 ლარს აღწევს. დეპოზიტების დაზღვევის სისტემა 2018 წლის იანვრიდან ამოქმედდა და მასში ყველა კომერციული ბანკია გაწევრიანებული. ამ სისტემაში ბანკები სააგენტოს დაზღვევისთვის პრემიას უხდიან, რაც ბანკში განთავსებული ლარის დეპოზიტების 67,1%-ია და უცხოური ვალუტის დეპოზიტების 1,1%-ის ტოლი. ბანკები დაზღვევის პრემიას ყოველთვიურად იხდიან. სააგენტოს ინფორმაციით, ივნისში გადარიცხული თანხის ოდენობა 1,559,925 ლარს შეადგენდა. ჯამურად სააგენტოს მიერ ბანკებიდან მიღებული სადაზღვევო პრემია 40 მილიონ ლარს უტოლდება. საბანკო სექტორში ჯამურად 29,100,000,000 ლარის დეპოზიტებია განთავსებული. აქედან ფიზიკური პირების დეპოზიტები 54%-იან წელს იკავებს. თანხიდან დეპოზიტების სააგენტოს მიერ 2 მილიარდის პორტფელია დაზღვეული, რაც 5,000 ლარამდე დეპოზიტების მოცულობას წარმოადგენს. 1 ივლისიდან კი, როგორც გითხარით, ლიმიტი 15,000-მდე იზრდება. მსოფლიო ბანკმა უკრაინას $350 მილიონი ოდენობის სესხი დაუმტკიცა. ეს ინფორმაცია როიტერსმა გაავრცელა და სააგენტო წერს, რომ თანხა ქვეყანაში რეფორმების განსახორციელებლად გამოიყო, რასაც გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ქვეყნის ეკონომიკური გაჯანსაღების და კორონავირუსის პანდემიის ზეგავლენის შესამსუბუქებლად. მსოფლიო ბანკის განცხადებით, ამ სესხით მხარდაჭერილი რეფორმების შემდეგ მიმართულებებს მოიცავს. ეს არის საკრედიტო ბაზრებისა და ანტიკორუფციული ინსტიტუტების გაძლიერება, მოწყვლადი ასაკოვანი მოსახლეობის სოციალური უსაფრთხოების უზრუნველყოფა პანდემიის ზეგავლენით შემსუბუქების მიზნით. ამერიკული კომპანია Nike 2020 წლის ერთ კვარტალში $790 მილიონი ზარალს განიცდის. ეს თავად კომპანიის დასკვნაში არის ნათქვამი, რომელიც საკუთარ ვებგვერდზე გამოაქვეყნებს. 31 მაისის მონაცემებით Nike-ის შემოსავალმა $6,300 მილიონი შეადგინა, რაც წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით არის 38%-იანი კლება. ამავე დროს კომპანიის საქონლის გაყიდვების მოცულობა ინტერნეტით პირიქით 75%-ით გაიზარდა. ადმინისტრაციული და სხვა ხარჯების შემცირდა 6%-ით და მიაღწია $3,200 მილიონს. როიტერსი წერს, რომ ამ ინფორმაციის გამოქვეყნების შემდეგ სპორტული ტანსაცმლის და ფეხსაცმლის მწარმოებელი კომპანიის აქციები დაახლოებით 4%-ით შემცირდა.
უალკოჰოლო სასმელების მსოფლიოში ყველაზე მსხვილმა მწარმოებელმა Coca-Cola კომპანიამ სულ მცირე 30 დღით სოციალურ ქსელში რეკლამაზე უარი თქვა. ეს კომპანიის მთავარი აღმასრულებელი დირექტორის ჯეიმს κουინსის განცხადებაშია ნათქვამი. მსოფლიოში რასიზმისათვის ადგილი არ უნდა იყოს ისევე როგორც სოციალურ ქსელებში. 30 დღის განმავლობაში ჩვენ სარეკლამო პოლიტიკას გადავხედავთ და მივიღებთ გადაწყვეტილებას იმის შესახებ, გაგრძელდება თუ არა სოციალური ქსელების ბოიკოტი, ამბობს κουინსი. კომპანია Facebook-ის დამაარსებელმა და მსოფლიოს ერთ-ერთმა უდიდრესმა ადამიანმა მარკ ცუკერბერგმა 7 მილიარდ 200 მილიონი დოლარი დაკარგა მას შემდეგ, რაც რამდენიმე მსხვილმა კომპანიამ გადაწყვიტა Facebook-ის რეკლამებისათვის ბოიკოტი გამოეცხადებინა. ბოლო თვეების განმავლობაში საფონდო ბირჟებზე Facebook-ის აქციების ფასი მკვეთრად დაეცა. რისი მიზეზით ისეთი მსხვილი კომპანიების მხრიდან, როგორიც არის Unilever-ი, Hershey და ასე შემდეგ, ათობით სხვა კომპანიასთან ერთად, სწორედ Facebook-ზე რეკლამების განთავსებასთან კავშირებით უარის თქმა. კომპანიების მიერ რეკლამაზე უარის თქმა Facebook-ის საბაზრო ფასი 7 მილიარდ 200 მილიონით შეამცირა და ბოლო მონაცემებით ის 56 მილიარდ დოლარს შეადგენს. რაც შეეხება თავად ცუკერბერგის ქონებას, Bloomberg-ის მილიარდერების ინდექსის თანახმად 82 მილიარდ 300 მილიონ დოლარამდე დაეცა მისი მოცულობა. შედეგად მილიარდერთა რეიტინგში ის ჯეფ ბეზოსის, ბილ გეიტსის და ბერნარდ არნოს შემდეგ ახლა უკვე მეოთხე პოზიციაზეა. Google მზად არის, რომ ავსტრალიაში, ბრაზილიასა და გერმანიაში ხარისხიანი კონტენტისთვის ზოგიერთ მედია საშუალებას ფული გადაუხადოს. ხელშეკრულებები უკვე გაფორმდა გერმანულ Der Spiegel-თან, Frankfurter Allgemeine Zeitung-თან და Die Zeit-თან. ასევე Reichsdene Post-თან, ავსტრალიურ Charts მედიასთან და The Conversation-თან, ასევე Solcitic მედიასთან. როგორც ბრაზილიურ მედია გამოცემებთან არის აღნიშნული, წლების განმავლობაში ამერიკული ინტერნეტ გიგანტი ცდილობდა, რომ მეტის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციის გამოყენებისას თანხა არ გადაეხადა, რაც ევროპულ გამომცემლობებში სერიოზულ კრიტიკას იმსახურებდა. ახლა კი უკვე კონკრეტულ შესაბამის გამომცემლობებთან ხელშეკრულებებია გაფორმებული. ნიდერლანდების მთავრობა ავიაკომპანია KLM Air France-ის შვილობილ კომპანიას 3 მილიარდ 400 მილიონ ევროს ფინანსურ მხარდაჭერას გაუწევს. Reuters-ი წერს, რომ ჯერ კიდევ აპრილში საფრანგეთმა განაცხადა, რომ Air France გადარჩენის გეგმა აქვს, რომელიც 7 მილიარდ ევროს შეადგენს. ნიდერლანდების ფინანსთა მინისტრის თქმით, KLM-ს დახმარების გეგმა მოიცავს 2 მილიარდ 400 მილიონი ევროს საბანკო სესხს, სახელმწიფო გარანტიით და 1 მილიარდი ევროს პირდაპირ სესხს. ფინანსური მხარდაჭერის გეგმა ევროკომისიამ უნდა დაამტკიცოს. ამ გეგმის ნაწილის თანახმად კომპანიას მოუწევს პილოტებისათვის ხელფასების 20%-ით და მთლიანი ხარჯების 15%-ით შემცირება. ნიდერლანდების მთავრობა KLM-ის დირექტორთა საბჭოში საკუთარ წარმომადგენელსაც შეიყვანს. ევროკომისიამ გერმანიის მთავრობის მიერ Lufthansa-ს რეკაპიტალიზაციისათვის 6 მილიარდი ევროს გამოყოფა დაამტკიცა. ევროკომისიაში მიაჩნიათ, რომ ავიაკომპანიის ოფიციალური ბერლინის დახმარების გეგმა, რომელიც ითვალისწინებს მისი აქციების 20%-ის სახელმწიფოსთვის გადაცემას, წესებს შეესაბამება. ამავე დროს ევროკომისიამ წამოაყენა რიგი მოთხოვნები. კერძოდ, სახელმწიფო სახსრები უნდა დაბრუნდეს დაუყოვნებლივ და ამასთან Lufthansa-მ ეს დაფინანსება არ უნდა გამოიყენოს ბიზნესის გაფართოებისათვის. არც ერთ მსხვილ კომპანიას არ უხინს, უბრალოდ ძალიან ბევრს არ უხინს და იშვიათია გამონაკლისები. თუმცა როგორი არის მათზე შესაბამისი გავლენები, ამას ცხადია ლევან თაღიაშვილი უკვე გვეტყვის, როგორი კვირა ჰქონდათ ლონდონში ქართულ კომპანიებს და რა გარიგებები დაიდო საქართველოში. ლევანმა უნდა გაგვიზიაროს მონაცემები გალტან ტაგარტის ინფორმაციაზე. დაყრდნობთ ლევან დილამშვიდობისა და გისმენთ. ანა დილამშვიდობის. საქსეს საზოგადოება Liberty Bank-ი დაუბრუნდა ძველ ფორმას და უკვე მესამე მეოთხე კვირა მის ფასიან ქაღალდებზე განუწყვეტლივ ვიდება გარიგებები. მართალია დიდ მასშტაბებზე არ ვართ გასული, რადგან თითოეული მათგანის ფასი 2 თეთრამდეა, თუმცა კარგია რომ გარიგებებმა პერმანენტული სახე მიიღო. გასული 7 დღის განმავლობაში 32000-ზე მეტი აქცია გასხვის და 529 ლარად. ეგრეთ წოდებული ფიქსინგს რაც შეეხება, აქ მხოლოდ საქართველოს უძრავი ქონება ფიქსირდება ბოლო რამდენიმე კვირაა. სხვა კომპანიები ფაქტია ჩაკარგულია. M-კვადრატის ობლიგაციებზე კი 50000 დოლარის გარიგებები დაიდო, რაც დღევანდელი კურსით ზუსტად 150000 ლარს უტოლდება და ჩვენი მასშტაბებისთვის საკმაოდ
საკმაოდ კარგი მაჩვენებლებია უბრალოდ აქ ფაქტია სხვა კომპანიების აქტიურობაა და დივერსიფიკაციაა საჭირო. გადავიდეთ ლონდონში და ვნახოთ სახელმწიფო კომპანიების მდგომარეობა. საქართველოს რკინიგზის ობლიგაციები მცირედით გაძვირდა, ნავთობისა და გაზის კორპორაციის კი გაიაფთა. აქ როგორც წესი მატება 1%-ს არ აღემატება ხოლმე და არც გასული კვირა იყო გამონაკლისი. გალთენტაგარდის ინფორმაციით $199 შეფასებული მათი ფასიანი ქაღალდები. ერთი წლის ჭრილში კი ცვლილება -6-დან -4%-მდეა. ლონდონის საფონდო ბირჟაზე, სადაც 4 ქართული კომპანია დალისტული, მხოლოდ საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აქციების ღირებულება გაიზარდა, დანარჩენი 3-ის კი გაუფასურდა. რაც შეეხება ტრანზაქციებს, ბიჯეოს ფასიანი ქაღალდებზე თითქმის 3 მილიონი ფუნტ სტერლინგის გარიგებები დაიდო, TBC ბანკის 1,5 მილიონის, ჯორჯია კაპიტალის მხოლოდ 95,000 ფუნტის. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს რაც შეეხება მისი 100,000 აქცია გასხვის და 90,000 ფუნტად. ერთი წლის ჭრილში 4 მათგანის ფიუჩერსი გაუფასურებულია და დიაპაზონი 29-დან 62%-მდე მერყეობს. ყველაზე ძვირადღირებულ ქართულ კომპანიად კი ლონდონის საფონდო ბირჟაზე კვლავ საქართველოს ბანკი გვევლინება 522 მილიონი ფუნტით, TBC ბანკი 492 მილიონი ღირს, ჯორჯია კაპიტალი 184, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 118 მილიონი ფუნტი. საქართველოში უნდა დავბრუნდეთ, აქ ბირჟის ინდექსი GSX-ი მაისის შემდეგ საერთოდ არ შეცვლილა და კვლავ 86 პუნქტისგან შედგება, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, ის კვლავ 1,824 მილიონი ლარია, 6 მილიონითაა შემცირებული აპრილის შემდეგ. მომდევნო კვირას უკვე ახალი რისხვები გვექნება და ნახავთ შეიცვალა თუ არა რაიმე ამ კუთხით, თუმცა არ მგონია კაპიტალიზაციაში სერიოზული გარდატეხი მოხდეს, დიდი ალბათობით კვლავ იგივე დიაპაზონში დარჩება ეს მაჩვენებელიც. მადლობა ლევან, არ გემშვიდობებით, ველოდებით უკვე ნავთობის ბაზრის მიმოხილვასაც რამდენიმე წუთში, თუმცა იქამდე საერეკლამო პაუზა გველოდება და რა თქმა უნდა მომასპინძლოთ სტუმრებსაც. მოცვის ინდუსტრია საქართველოში და მზარდი მოთხოვნა პროდუქტის მიმართ, რომელიც სულ რამდენიმე წელია რაც ევროპულ ბაზარზე გავიდა. ახლა ჩამოყალიბებული მოცვის წარმომადგენელთა ასოციაციის თავმჯდომარე და თანადამფუძნებელი ეკა ვეფხოძე და რატი მორჩილაძე შემოგვიერთდებიან რამდენიმე წუთში საქმიანი დილას ეთერში. საქართველოში ლურჯი მოცვის რეკორდულ მოსავალს ელოდებიან. რეკორდი საერთო ჯამში წელს დაახლოებით 250-300 ტონა უნდა იყოს. მოთხოვნა არის საექსპორტო ბაზრები ევროკავშირის ქვეყნებთან ერთად რამდენიმე ათეულს ითვლის. უხ მოსავალთან ერთად მოცვის ფასი კილოგრამზე 20-25 ლარია საქართველოში. ახლა ჩამოყალიბებული მოცვის წარმომადგენელთა ასოციაციაში ამბობენ, რომ მსოფლიოში პროდუქტის მიმართ დამოკიდებულების და მოთხოვნის გათვალისწინებით მოცვის შესაძლოა ქართული ეკონომიკისათვის ერთ-ერთი საუკეთესო პერსპექტივაც კი იყოს. რა პოტენციალი აქვს და რა აფერხებს მის განვითარებას, ამაზე დეტალურად მოვიკითხავთ ამბებს ჩვენ სტუმრებთან. ეკა ვეფხოძე, მოცვის წარმომადგენელთა ასოციაციის თავმჯდომარე შემოგვიერთდა სტუდიაში და გვერდება რატი მორჩილაძე, მოცვის წარმომადგენელთა ასოციაციის თანადამფუძნებელი, რომელიც სულ ცოტა ხანში უნდა გაემართოს დედაქალაქიდან, რამდენადაც ვიცი, თუ სწორად ვიცი ეს მაქვს ეს ინფორმაცია დედაქალაქშია და მიემართება. მოდი რატი შენგან დავიწყოთ შესაბამისად საუბარი. დღეს რა ხდება ბაზარზე? დაახლოებით მე რაც მოვიძიე ინფორმაცია 300 ტონა არის მაქსიმალური მოლოდინი, რაც შეიძლება იყოს. ბოლო წლების განმავლობაში წამოიწია ამ მიმართულებამ და როგორ მიდის პროცესი? მოგესალმებით, დილა მშვიდობის ყველას, დიდი მადლობა რომ დაინტერესდით ამ მიმართულებით და ამ საკითხით. ბოლო წლებია ლურჯი მოცვი საქართველოშიც და თითქმის ყველა საექსპორტო ბაზარზე მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი კულტურა ხდება, სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება. იზრდება საგრძნობლად მასზე მოთხოვნა და ასევე იზრდება წარმოებაც, როგორც საქართველოში, ასევე ჩვენს რეგიონში და სხვა ქვეყნებშიც. მოსალოდნელია, რომ ეს ტენდენცია შენარჩუნდეს და შემდეგი წლების განმავლობაში მოცვი მოთხოვნა ორმაგი მაჩვენებლით გაიზარდოს მსოფლიო ბაზრებზე და ასევე მას ხარსაუბავს წარმოების ზრდაც, როგორც საქართველოში, ასევე სხვა ქვეყნებშიც. სწორად აღნიშნეთ დასაწყისში, რომ ამ კულტურას აქვს შესაძლებლობა გახდეს საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი დარგი და ჩვენი ასოციაციაც სწორედ ამ მიზანს ემსახურება, რომ ხელი შეუწყოს ამ დარგის ჩამოყალიბებას, როგორც ერთ-ერთი მთავარი ეკონომიკური აქტივობის სოფლის მეურნეობის დარგში ჩვენს ქვეყანაში. იმ ფონზე რომ იყო დრო, როდესაც მხოლოდ ერთი ან ორი კომპანიის შესახებ ყვებოდით ხოლმე, როცა რომელიმე ევროპულ ქვეყანაში ადგილობრივი
ადგილობრივ ბაზარზე მოახერხებდა საკუთარი პროდუქტის გატანას. დღეს რა მასშტაბით იზრდება მოსავალის რაც მომყვანთა რაოდენობა, თავად ის ფართობები, სადაც ლურჯი მოცვი მოყავთ და რომელი ბაზრები ჩანს პერსპექტიული იმ ფონზე, რომ თქვენც აღნიშნეთ, რომ არა მხოლოდ საქართველოში არის მის მოყვანასთან დაკავშირებით აქტიური მუშაობა. ბოლო წლებია საქართველოს მთავრობის და ასევე USAID-ის პროგრამების დახმარებით საკმაოდ სწრაფად იზრდება მწარმოებელთა რიცხვი და განაშენიანებული ფართობები საქართველოში. ამის მიუხედავად, სოფლიო ბაზარს და სხვა მწარმოებლებს რო შევადაროთ, მაინც არ ვართ იმ მოცულობებზე და იმ დონეზე ასული, რომ ვთქვათ, რომ ქართული მოცვის წარმოება რაღაცა ისეთ მოცულობებზეა გასული, რომ ეს სოფლიო ბაზარებისთვის რაღაც ასე ვთქვათ, უფრო მეტად საინტერესოა ვიდრე სხვა ქვეყნები, მაგრამ სწორედ ეს არის ჩვენი მიზანიც და სწორედ ეს უნდა იყოს ყველა ქართული მოცვის წარმოებელის მიზანი, რომ კოორდინირებული მოქმედებით შევძლოთ ქართული მოცვის უფრო კონკურენტუნარიანობის გაზრდა და შევძლოთ, რომ ქართული მოცვი უფრო მეტად მოთხოვნადი და უფრო მეტად ცნობადი იყოს საექსპორტო ბაზრებზე. რაც შეეხება საექსპორტო ბაზრებს, ჩვენი რეგიონიდან და ჩვენი ადგილმდებარეობიდან გამომდინარე, ჩვენთვის პერსპექტიულია საკმაოდ რუსეთის ბაზარი, სადაც უკვე გვაქვს ასე ვთქვათ კომფორტული გაყიდვები ბოლო წლებია. ასევე არის გალფის ქვეყნების ბაზარი, სადაც ასევე ძალიან დიდია მოთხოვნა და კიდევ უფრო გაიზრდება და ასევე ძალიან საინტერესო არა მარტო საქმიანი რეალიზაციის კუთხით, არამედ ხარისხის ამაღლების ხელშეწყობის კუთხით არის ევროპის ბაზარი, რომელიც აუთვისებელია ჯერ ქართული მოცვისთვის, იყო იქ პატარა მოცულობების გატანა ბოლო წლებში, მაგრამ არ არის ეს მოცულობის, რომ ვთქვათ, რომ ევროპის ბაზარი რაღაც დონეზე მაინც ათვისებული იყოს. ასე რომ ეს არის მიმართულება, რომლის განვითარებაზეც ჩვენ უნდა ვიმუშაოთ. და ეს წარადგება ხარისხის პირველ რიგში. ლოგისტიკის ხარისხის მიწოდების, თქვა, ტემპების თუ ასე შემდეგ გათვალისწინებით, რომელი ქვეყნის წარმოებასთან არის ადგილობრივი ჩვენი წარმოება კონკურენციაში? ანუ ვისთან შედარებით შეიძლება ვთქვათ, რომ აი გვჭირდება რაღაცა სამიზნე მაჩვენებლამდე მივიდეთ იმისთვის, რომ ამ შემთხვევაში მოთხოვნა იყოს დაკმაყოფილებული და როგორც ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე, რაოდენობების, თქვათ, არასაკმარისობამ არ შეუშალოს ხელი საქართველოსთან ექსპორტს. მე ეკა შენ ხვალ გვაცხო. კი ბატონო. რატი თავარია ხა არ დაგაგვიანდეს მატარებელზე დილამშვიდობის. დილამშვიდობის ხელს უნდა მოვიწყდა ეს ერთი წუთი, რომელიც ართია. კი. ხო, მე თან ნელ-ნელა ჩავჯდები მატარებელს. კარგი, ჩვენ გადავინაცვლებთ ეკასთან. კიდევ ერთხელ ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის ეკა ვებხვაძე, მოცვის წარმოებელთა ასოციაციის თავმჯდომარე. ეკა მცირედი გამოცდილება ბიზნეს ასოციაციების შექმნის მაქვს ცხოვრებაში დაგროვილი და მიღმა იმ ასე ვთქვათ მოწოდებებისა და საჭიროებისა, რაზეც რატი საუბრობდა, არასოდეს პროფილური ასოციაციები არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ პრობლემების გამო ან მხოლოდ და მხოლოდ განვითარების გამო. მოცვს სჭირდება მოცვა მთელი იმ სპექტრისა პრობლემებისა, რაც და როგორც არის. რატო გადაწყდა? არის თუ არა უკვე ის კრიტიკული რაოდენობა ინდუსტრიაში, რომლის ხმაც უკვე უნდა ისმოდეს და ნუ ცხადია პერსპექტივებიც. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ, ანუ ხაზი მინდა გაუსვა, რომ ზოგადად მოცვის კულტურა არ არის ესეთი ქართული ტრადიციული მეხილეობის ერთ-ერთი დარგი და შესაბამისად ამ სფეროში გამოცდილება და ცოდნა ძალიან მცირეა. მიუხედავად მაგისა, რომ სოფლის მეურნეობის პროექტების დაფინანსებით ძალიან ბევრი ბაღი გაშენდა და უკვე ძალიან ბევრი ფერმერია აღნიშნული კულტურის მოყვანით დაკავებული, კლასიკური ტიპის პრობლემებს ვაწყდებით, რაც ნებისმიერ სტარტაპში, ნებისმიერ ახალ ბიზნესში და ეს ასოციაციის დამფუძნებლები არიან წევრები, რომლებმაც ერთ-ერთი პირველმა გაიარეს ეს რთული გზა, ის სირთულეები, რაც დაუშვათ კონკრეტულად მოცვის მოყვანას ახლავს. ჩვენ ვთვლით, რომ ერთად მუშაობით, ამ კონსოლიდირებით და რაღაცა ორგანიზებული ჩამოყალიბებით ჩვენ თავსაც გავავითარებთ, ასევე დავიმატებთ სხვა წევრებსაც და უბრალოდ ერთად შევძლებთ პოპულარიზაციას ამ პროდუქტის, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე გლობალურად. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ლურჯი მოცვის ტრადიცია ამ ყველაფრის გათვალისწინებით ეხლა ყალიბდება საბოლოო ჯამში, როგორც კულტურა, თან ყალიბდება ძალიან მიმზიდველი მოთხოვნის ფონზე და რეალურად ეს ნაბიჯებიც ეხლა იდგა.
აი მე მაგალითად 2016 წელს ჩავერთე და მახსოვს რომ აი ლურჯი მოცვი დაკონკრეტება მჭირდებოდა კონკრეტულად ადგილობრივ ბაზარზე თუნდაც ხო იმიტომ რომ მართლა არ იყო ამისი წარმოება მოხმარება და ასე შემდეგ და ეხლა ყალიბდება რა თქმა უნდა თუმცა ოპტიმიზმის საფუძველს გვაძლევს ის რომ ყოველდღიურად მართლა დღითი დღე იზრდება მოთხოვნა სოფლიო მასშტაბით ამ ხილზე აი მაგალითად პანდემიის დროს და პანდემიის შემდეგ კენკრაზე მოთხოვნა გაიზარდა სოფლიო მასშტაბით 30% და კონკრეტულად ლურჯ მოცვზე 100%. ანუ უფრო მეტი ადამიანი იგებს, უფრო მეტ დადებითი თვისების შესახებ, რაც ახლავს ეკა მოცულობებს თუ თავი დავანებოთ, რომ ქვეყანა პირველ ნაბიჯებს დგამს. ვისთან ვართ კონკურენციაში, ვინ არიან ინდუსტრიები აღიარებული ამ კუთხით და რა გამოარჩევს ქართულ ლურჯ მოცვს სხვა ქვეყნების ლურჯ მოცვს? ანუ მთავარი მწარმოებლები, როგორც იცით, არის ამერიკა, მაროკო, ესპანეთი, პორტუგალია, პოლონეთი, უკვე უკრაინა, ჩინეთმაც დაიწყო ძალიან დიდი მასშტაბის გაშენებები, თუმცა ჩვენ გვაქვს ის კლიმატური უპირატესობა, რაც დაუშვათ ჩვენი მოსავალი ასწრებს, იგივე ფანჯარა გვაქვს ასე ვთქვათ, პოლონეთთან და უკრაინასთან, რამდენიმე კვირით უსწრებთ მათ მოსავალს და ასევე ჩვენი უპირატესობა არის ადგილმდებარეობა. მაგალითად 2-3 საათში პირდაპირ ავიარეისით შესაძლებელია რომ დახლზე იდოს გალფის ქვეყნებში ჩვენი ქართული ლურჯი მოცვი. ადგილობრივი ბაზარის სახსენეთ თქვენ რომ მოთხოვნა ადრე არ იყო, დღეს თანდათან გაჩნდა მოთხოვნა, ფასიც საკმაოდ მაღალი აქვს, რომელთან დაკავშირებით ხშირად პრეტენზიები ისმის ხოლმე, მაგრამ რეალურად ამ პროდუქტის დეფიციტურობიდან, მისი მოყვანის თქვათ საჭირო რესურსებიდან გამომდინარე დგება ეს ფასი. აი იმ საერთო მოცულობიდან რაც მე ვახსენე წელს არის ნავარაუდები, ადგილობრივ ბაზარზე რამდენი იყიდება და რამდენი გადის ქვეყნის ფარგლებს გარეთ? ძირითადად ეს პროდუქტი არის საექსპორტო, ანუ ჩვენ პოზიციონირებთ ასე ვთქვათ საერთაშორისო ბაზარზე, სადღაც 80-85% არის ექსპორტზე გათვლილი. აი სრულად ეს ბაღებიც რომ სხმოიარობაში შევა, რომელიც დაუშვათ ეხლა შენდება, ხო, ეტაპობრივად. ჩვენი ძირითადი ბაზარი არის მაინც საერთაშორისო ბაზარი, თუმცა 10-15% ადგილობრივი მოხმარებისთვისაც არის ფას რაც შეეხება მართლა ყველგან ეს მესმის რომ ძალიან ძვირია, თუმცა წარმოებაც ძალიან ძვირია. ანუ ესე არ არის რომ რაღაცა ინვესტიცია ცოტა ჭირდება და მე რაღაცა 500%-იანი მარჟა ადევს ამ პროდუქტს. ანუ თვითონ პირველადი ინვესტიცია პროდუქტი არის ძვირად ღირებული, არის ძვირად ღირებული. რამდენად გვაქვს პერსპექტივა მათ შორის გადამუშავების შექმნისაც ადგილობრივად? დღეს გადის მხოლოდ თქვათ ნედლი პროდუქტი თუ ადგილზე გადამუშავებაზეც მიდის უკვე ზრუნვა და გამუშავება ნაკლებად, თუმცა გაყინული პროდუქტიც ისევე მოთხოვნადია, როგორც ნედლის სახით. გაყინულიც გადის კი, აი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეკა რეზუმირებისკენ, თავარ გამოწვევად მაინც ასახელებთ კულტურის პოპულარიზაციას და რაც შეიძლება მეტი ადამიანების ჩართვა საიმისო, რომ ინვესტიციები იყოს მოზიდული. რა არის თავარი გამოწვევა თქვენთვის, რატისთვის? ჩვენთვის, ანუ თავარი ხა ასოციაციის მიზანი რაც არის, რატომაც შეიქმნა, იგივე არის, რომ პოპულარიზაცია ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ პოპულარიზაცია საქართველოს როგორც მოცვის მწარმოებელი ქვეყანა, რომ არსებობთ, ანუ ვაწარმოებთ მოცვს. ასევე იგივე წევრების ადვოკატირება დაუშვათ მთავრობასთან, კონკრეტულ კომპანიებთან, ასოციაციის წევრებით სახელით საუბარი, ტექნიკური ცოდნის გაზიარება, იგივე კვების უსაფრთხოების, რაღაცა სტანდარტების დანერგვა თუნდაც ევროპის ბაზრისთვის. მთავარი გამოწვევა ჩვენთვის უკვე არის მაგალითად ლოჯისტიკა და რაღაცა სამაცივრო და გადამამუშავებელი საწარმოების დეფიციტი, ვერ ვიტყოდი არარსებობას, დეფიციტი და პოპულარიზაცია მსოფლიოში უკვე თვითონ პროდუქტს აქვს ძალიან მაღალი პოპულარობით სარგებლობს, ხო? ერთ-ერთი მოთხოვნად პროდუქტია პოპულარიზაცია თვითონ ქვეყნის როგორც მწარმოებელი ქვეყნის და არა როგორც პროდუქტის. თავისთავად.
კარგი წარმატებები ჩვენ E+1-ში ვიქნებით იმ მხარდამჭერებს შორის, რომელიც მოცვის მწარმოებელთა ასოციაციას დარწმუნებული ვარ ეყოლება. მიუხედავად იმისა, რომ მისი მესვეურები ეკას სახით ყოველ შემთხვევაში რატიზე ჯერ ვერ მოვიკითხე 2016 წლიდან ჩაერთო ამ ინდუსტრიის მიმართულებით, რასაც ლურჯი მოცვის პოპულარიზაცია ქვია და მოცვის მწარმოებელთა ასოციაციის დაფუძნებელია, რომლის თავმჯდომარეს ეკავ ვებხვაძე გახლავთ და აც უკვე მატარებელში მყოფილ რატი მორჩილაძე, რომელიც ასოციაციის თანადამფუძნებელია, მასაც წარმატებები და ჩვენი იმედიც გქონდა. დიდი მადლობა თქვენ დროისთვის, ყურადღებისთვის და მხარდაჭერისთვის. ყოველთვის ზადავთ. მადლობა სტუმრობისათვის. რუბრიკის წარმდგენია G4-ი. ევრო 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. ნავთობის ბირჟებზე კვლავ სერიოზული რყევებია და ამის მიზეზი კვლავ კორონავირუსია. გასული კვირის მიმოხილვით ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც ლონდონსა და ნიუ-იორკში არსებულ მდგომარეობაზე მოგვიყვება. საინტერესოა, რა ტენდენციებია საქართველოშიც და გაძვირდა თუ არა ბენზინი იმ ფონზე, რომ ბოლო კვირების განმავლობაში ნავთობის ფასის მატება ფიქსირდებოდა. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და გისმენთ. ანა, ნავთობის ბირჟაზე გასული ერთი კვირის განმავლობაში ფასები დასტაბილურდა და დაკორექტირდა. ამჟამად კვლავ $40 ნიშნულის ფარგლებში უტრიალებთ. $2 დაეცა ფიუჩერსის ღირებულება ნიუ-იორკში, სადაც ბლუმბერგის ბოლო მონაცემებით 1 ბარელი ნავთობი $37.76 ღირს. ტრენდი განმეორდა ბუნებრივია ლონდონში, თუმცა იცით რომ ბრენტი უფრო მაღალი ხარისხის ნავთობია და ფასიც მეტი გვაქვს. $2 კლების შემდეგ აქ ეგრეთ წოდებული შავი ოქროს შეძენა $40 და 24 ცენტად შეგიძლიათ. კორონა არსად გამქრალა და ამის დასტური ზემოთნახსენები რყევებია ბირჟაზე, როგორც Oil Price.com-ის ანალიტიკოსები წერენ, სწორედ ამერიკაში მომძლავრებული პანდემიაა ამის მიზეზი, რომელიც ყველაფერს ახშობს ბაზარზე და ინვესტორებიც მყისერად პასუხობენ მოვლენებს. ტეხასის გუბერნატორმა ბარები კვლავ დახურა პარასკევს, რადგან პანდემიის გავრცელების ტემპი დაჩქარდა. ასევე დამყარდა რამდენიმე რეკორდი კორონავირუსის შემთხვევების რაოდენობით და ზოგიერთ შტატში მოთხოვნა თითქმის 20%-ითაც კი შემცირდა და შედეგიც სახეზეა. ამავდროულად უახლოვდებით პერიოდს, როდესაც ნავთობის მოხმარება ისედაც მინიმუმამდე დავა. კალიფორნიის შტატში მიიღეს ახალი კანონი, რომლის მიხედვითაც 2035 წლისთვის სატვირთო მანქანების გამონაბოლქვი და ზიანი ნულამდე დავა, რაც $6 მილიარდი საწვავს უდრის ყოველწლიურად. ასე რომ ნავთობმოპოვებელ ქვეყნებს დიდი და ხანგრძლივი მომავალი არც კორონას შემდეგ ელოდებათ, რისი თქმაც დადასტურებით შეგვიძლია. რაც შეეხება საქართველოს, აქ ჯერჯერობით რაიმე ახალი ტენდენცია არ შეინიშნება და ნავთობ კომპანიები კვლავ ძველ ფასებს ინარჩუნებენ. ერთადერთი გამონაკლისი გასული ერთი კვირის განმავლობაში რომ პეტროლი იყო, რომელმაც 5 და 10 თეთრით გაიაფა ბენზინი. ბოლო მონაცემებით ყველაზე ძვირად პრემიუმის ტიპის საწვავი ვისოლშია 1 ლარა და 95 თეტრად, რეგულარი კი გალფში, სადაც 1 ლარი და 99 თეთრი ღირს. ყველაზე იაფი საწვავი კვლავ ლუკოილი პოზიციონირებს ბაზარზე, თუ არ გავითვალისწინებთ იმ ლოიალური მომხმარებლის ბარათებს, რომელიც სხვადასხვა კომპანიებს აქვთ და მათი გამოყენების შემთხვევაში 15 თეთრამდე ფასტეკლებითაც შეგიძლიათ ისარგებლოთ. რუბრიკის წარმდგენია G4-ი. ევრო 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. საქართველოს ეკონომიკის ახალი მოდელი საჭიროება გლობალური ცვლილებების პირობებში. გალდენ დაგარდის განახლებული ანგარიში დაგიბრუნდებით ძალიან მალე. ოთარ შარიკაძე, გალდენ დაგარდის მმართველი დირექტორი შემოგვიერთება სტუდიაში.
შემდეგ დაზღვეული დეპოზიტების მოცულობა გასამაგდება და ის 15,000 ლარს მიაღწევს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, აზიური ფაროსანას პრობლემა ქვეყანაში დაძლეულია. ივლისში ტურიზმის შემოსავალი 336 მილიონით არის შემცირებული. 25 ივნისს მიღებული გადაწყვეტილებით საქართველოს მთავრობამ საერთაშორისო ტურიზმის სრული გახსნა კიდევ ერთი თვით გადაავადა. შესაბამისად, ამ პერიოდის განმავლობაში ქვეყანაში რეგულარული საჰაერო რეისები არ შესრულდება. რეგულარული ავიარეისების გაადებასთან დაკავშირებით ოპონენტების კრიტიკის საპასუხოდ ფინანსთა მინისტრი ამბობს, რომ არსებულ ვითარებაში ფრენებზე თავის შეკავება ყველაზე ჭკვიანური გადაწყვეტილებაა. ამ დროისთვის საქართველოს მასშტაბით 66,000-ზე მეტმა ბენეფიციარმა 21,000 ტონაზე მეტი დიზელის საძვავის ფასდაკლების ბარათი გამოიყენა. საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა სხვადასხვა მუნიციპალიტეტისათვის 175 ერთეული ავტობუსის შესაძენა ტენდერში გამარჯვებული კომპანია შპს ოტოკარ ოტომოტივთან ხელშეკრულება გააფორმა. სამინისტროს ინფორმაციით ავტობუსების შესყიდვა ურბანული ტრანსპორტის განვითარების პროგრამის ფარგლებში ხორციელდება. პროგრამა კი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით არის წარმართული და კონტრაქტის საერთო ღირებულება 18,700,000 ევროს შეადგენს. ეტაპობრივად მოხდება ავტობუსებით ამ ქალაქების უზრუნველყოფა. განსხვავებული ფორმატით მოხდა ხელშეკრულების გაფორმება, COVID-19-დან გამომდინარე ონლაინ ჩართვით განხორციელდა ცერემონიალი, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გამოწვევა არ იქონიებს ზეგავლენას უშუალოდ კონტრაქტის შესრულებაზე და 6 ქალაქს ძალიან კომფორტული თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სატრანსპორტო საშუალებები ეყოლება. ფერმერები, რომლებიც ირიგაციისა და დრენაჟის მომსახურებას 10 ჰექტრამდე მიწის ფართობზე იღებენ, სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმის ზრუნვა სოფელზე და ფერმერებზე ფარგლებში დაწესებული შეღავათით სარგებლობენ და 2020 წლის სამელიორაციო მომსახურების გადასახადისგან თავისუფლდებიან. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით დღეს არსებული მონაცემებით დაწესებული სახელმწიფო შეღავათით ისარგებლა 2020 წლის სამელიორაციო მომსახურების გადასახადისგან ჯამში 1973 აბონენტმა. ბენეფიციართა ზოგი 555,225 ლარია. გარდა ამისა, სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმის თანახმად წყალმომარაგების სრულად ჩამოეწერება 2020 წლამდე შპს საქართველოს მელიორაციის მიმართ არსებული დავალიანებები. ვიცით, რომ პანდემიიდან გამომდინარე ტურიზმთან დაკავშირებულ სექტორებს, მათ შორის ღვინის სექტორს გაყიდვებთან დაკავშირებით გარკვეული სირთულეები აქვთ, ამბობს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი. აღნიშნავს, რომ ის ადგილები, რომლებსაც პირდაპირ მიეწოდებათ პროდუქტი, პანდემიიდან გამომდინარე ფაქტობრივად დაკეტილი იყო როგორც ევროპის წამყვან ქვეყნებში, ისე სამეზობლოში და ეს ფაქტორი ღვინის გაყიდვებზეც ბუნებრივად აისახა. ჩვენი ამოცანაა, რომ ყველა ნაბიჯი დღესაც რა თქმა უნდა გათვლილი იყოს, ძირითადად საფუძველი არის მაკროეკონომიკური სტაბილურობა, ეს არ არის ჩვენი ახირება, ჩვენი და საერთაშორისო პარტნიორების აბსოლუტურად გააზრებული გეგმაა, ამბობს პრემიერ-მინისტრი პარლამენტში წლიური ანგარიშის წარდგენისას ქვეყნის შიდა და საგარეო ვალის შესახებ დასმული კითხვის საპასუხოდ. გირგი გახარიას განმარტებით, ყველა პარამეტრი, მათ შორის საგარეო ვალით შეთანხმებული არის სავალუტო ფონდთან. ჩვენი ამოცანაა მაქსიმალურად მოკლე ვადებში დაუბრუნდეთ განვითარების იმ ტემპებს, რომელიც ჰქონდა გასული წლის ბოლოსთვის. ეს უკვე ფინანსთა მინისტრის ივანე მაჭავრიანის განცხადება მედიასთან პრემიერის წლიურ გამოსვლაზე კომენტირებისას. მან აღნიშნა, რომ პრემიერმა ამომწურავი ანგარიში წარმოადგინა, ამბობს, რომ სამწუხაროდ გლობალური პანდემიის გამო ზრდის ტემპი წელს შენელდება მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც. სამწუხაროდ 2020-ში ეს ტემპი შენელდება მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც. ამიტომ ახლა მთავარი გამოწვევა ჩვენი არის ორი. პირველი, რაც შეიძლება აი მოკლე ვადაში ეხლა რა პრობლემები დგას, მათ შორის სოციალური აქ მაქსიმალურად შევეხებოთ ადამიანებს და ასევე კერძო სექტორს, ბიზნეს გულისხმობ და მეორე 2021-დან და შემდგომ წლებში მაქსიმალურად მოკლე ვადებში დაუბრუნდეთ განვითარების იმ ტემპებს, იმ მაჩვენებლებს, რომელიც ჰქონდა 2019 წლის ბოლოსთვის.
გრძელდება კერძო სექტორის მხარდაჭერა სხვადასხვა პროგრამით, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს. დაწყებული აწარმოეს საქართველოში გაგრძელებული სოფლის მეურნეობის ბევრი სხვა პროგრამით, ამბობს პრემიერი პარლამენტში წლიური ანგარიშის წარდგენისას. მთავრობის მეთაურის განმარტებით იმის მიუხედავად, რომ პროგრამა აწარმოეს საქართველოში ეფექტურად მუშაობს, რაღაც ეტაპზე გამოჩნდა გარკვეული ტექნიკური ხარვეზები. შესაბამისად, მთავრობის გადაწყვეტილებით სახელმწიფოს მხრიდან ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამების სისტემა, ეგრეთ წოდებული front office-ები იცვლება და მივა თითოეულ მოქალაქემდე ყველა დასახლებულ პუნქტში იუსტიციის სახლების და იუსტიციის სამინისტროს სხვა ინფრასტრუქტურის საშუალებით. საქართველოს ეკონომიკური ზრდის ახალი მოდელი წარმოების პოტენციალის ამაღლებაზე უნდა იყოს ორიენტირებული. წერს გალტენ ტაგარტი ანგარიში, რომელიც გასულ კვირას გამოქვეყნდა სათაურით საქართველოს ეკონომიკის ახალი მოდელი საჭიროება გლობალური ცვლილებების პირობებში. ცვლილებები მთელ მსოფლიოში ჯერ მხოლოდ ახლა იწყება და მთავარი მოთამაშე და ახალი წესების დამდგენიც ამჯერზე პანდემია. სადვართ ჩვენ რა შანსები აქვს საქართველოს და რა გვჭირდება უკეთესი შედეგისათვის. რეალურად ძალიან საინტერესო ანალიტიკა მოამზადეს გალტში, რომელზეც დაყრდნობითაც უკვე ვისაუბრებთ სტუმართან. ოთარ შარიქაძე გალტენ ტაგარტის მმართველი დირექტორი შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა მოგზაურობისთვის, მიხარია რომ სტუდიაში გხედა. ბოლო კვირებია აქტიურად მიდის საუბარი ეკონომიკის სტრუქტურაზე, პრემიერისგანაც იყო ამაზე აქცენტი გაკეთებული, თუმცა ის ამბობს, რომ ეფექტი უნდა გავზარდოთო განსაკუთრებულ ცვლილებებზე, მთავრობის წევრები აქცენტს არ აკეთებენ. თქვენ ამასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო ანალიტიკა მომზადეთ და მოდით სწორედ ამით დავიწყოთ. შეფასება დღეს არსებული სტრუქტურის ამ პანდემიის და მსოფლიო გამოწვევების ფონზე სად ვართ, რა მინუსები და პლუსები გვაქვს და რა უნდა გადავაწყოთ. და მანამდე რატო გადაწყვიტა გალტმა ესეთი სერიოზული ნაშრომით დაკავებული? პანდემიამდეც უკვე ვფიქრობდით ამ კითხვის დასმას, იმიტომ რომ რეალურად ჩვენი კვლევა ემსახურება რას, რომ კითხვას ვსვავთ, რამდენად უნდა შეცვალოს ქვეყანამ ეკონომიკური ზრდის მოდელი. ჩვენ პასუხს პრინციპში ვწერთ, რომ დროა უკვე და აუცილებელიც არის, რომ დროულიც არის, რომ ეს გაკეთდეს. ანუ საკითხი დაიძრა საიდან, რომ რეალურად ჩვენ უყურებთ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ტურიზმი ხდება ეკონომიკის მამოძრავებელი და ტურიზმთან ერთად სერვისის ინდუსტრია მთლიანობაში ძალიან დიდ წილს იკავებს ჩვენ მშპ-ში. დაახლოებით 2019 წელს 78% იყო ჯამურად. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ნაკლებს ვაწარმოებთ, ანუ რეალურად სერვისზე ორიენტირებული ქვეყნები ძირითადად არიან ძალიან იმპორტტევადი ეკონომიკები. ანუ ჩვენ ძალიან ბევრს მოვიხმართ გარედან შემოსული პროდუქტების. თუ დავაკვირდებით სტატისტიკას, რო ავიღოთ ექსპორტი და იმპორტი, ექსპორტი წარმოადგენს მხოლოდ 12% ჩვენი მშპ-ში 2019 წელს, ხოლო იმპორტირებული ნაწარმი შიდა მოხმარებისთვის არ ვიძახით ჩვენ რეექსპორტს, თუ გამოვაგდოთ რეექსპორტს, გამოდის დაახლოებით 45-46%. ეს მაჩვენებელი საკმაოდ დიდი არის, თუმცა ასევე თუ დავაკვირდებით ისტორიულ მონაცემებს, 2010 წლიდან ეს ორივე ნიშნული სტაბილურია. ანუ რეალურად ექსპორტი სულ იყო 12% დაახლოებით და იგივე იყო თქვათ იმპორტი. აქედან გამომდინარე, კითხვა დაისვა, რომ ანუ წლებია ტურიზმი იზრდება და შემოდინებები ტურიზმიდან იზრდება, დაახლოებით 3.3 მილიარდი იყო შარშან და სულ ისმის კითხვა, რომ სად მიდის ეს დოლარი, რატო არ რჩება ქვეყანაში საკმარისი და ჩვენც, მათ შორის ეროვნულმა ბანკმაც გააკეთა კალკულაციები და ჩვენც მასზე დავაშენეთ ჩვენი და გამოვიდა, რომ დაახლოებით ჩვენი დათვლებით ტურისტი, რომელიც $100 ხარჯავს ქვეყანაში, აქედან $60 ისევ გაედინება გარეთ. ისევ იმპორტზე, რომ დავაკმაყოფილოთ ჩვენი თუ ტურისტის მოთხოვნილებები. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივხვდით ერთ რომ საერთო შემოსავლებში ვთქვა, რომ გადავიყვანოთ ეს 3 მილიარდ 300 მილიონიდან მთელი 3 რჩება ქვეყანაში. 2 მილიარდი განაჩენი გადის გარეთ, რომ უბრალოდ ჩვენ ვიყიდოთ საქონელი და შემდეგ ყოველდღიური მოხმარებისთვის თუ სხვა მოხმარებისთვის გამოვიყენოთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ დავსვით კითხვა, რამდენად უნდა შევცვალოთ უკვე მზრდის მოდელი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ქვეყნები ხშირად ვითარდებიან საფეხურეობრივად. ჩვენ მივახციეთ გარკვეულ ნიშნულს უკვე, რომ ხვდებით, რომ ტურიზმი უკვე ასე ვთქვათ, ეკონომიკის ძირითადი მამოძრავებელია და სავარაუდოდ, ანუ დარწმუნებით შემიძლია თქვა, რომ პანდემიის შემდეგ ტურიზმი აღდგება და ის გააგრძელებს თავისი როლის შესრულებას. ასევე ჩვენ ხედავთ, რომ ტურიზმს გალტენ ტაგარტი დიდხანი აკვირდება და ხედავთ, რომ ტურიზმს გაცილებით რომ მეტი პოტენციალი აქვს. თუ შევადარებთ იგივე ხორვატია იქნებოდა ნებისმიერ სხვა ეროვნულ ქვეყანა, აქედან გამომდინარე, ტურიზმი შეიძლება ვაქციოთ ჩვენ, ანუ მაგალითად ჩვენ მეზობლებს აქვთ ნავთობი და გაზი და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი ნავთობი და გაზი არის ტურიზმი დღეს. და ეს არის ის შემოსავალი, რომელიც სტაბილური შემოსავალი უნდა დარჩეს. თუმცა მაქსიმალურად ეფექტურად უნდა გამოვიყენოთ ეს შემოსავალი. აქედან გამომდინარე, გონია რომ იქიდან უფრო მეტი რომ დარჩეს ქვეყანაში, უფრო მეტი უნდა ვაწარმოოთ. საექსპორტო ბაზა უნდა გაიზარდოს.
ეს იყო ის ჩვენი პირველი თქვა ესე კითხვა რაც დავსვით, რა თქმა უნდა. და შევხედეთ ორი კუთხით. ერთი იყო რომ თქვა რის იმპორტს ვაწარმოებ და რა არის ეს დიდი კატეგორიები, რომლის არ არის აუცილებელი სრულად ჩანაცვლება, ანუ აქ თვითმიზანი არ არის იმპორტი ჩავარს, უბრალოდ წავახალისოთ ის წარმოებები, რომლისთვისაც ჩვენ რეალურად მოთხოვნილებას ვხედავთ. ჩვენ დავაიდენტიფიცირეთ რამოდენიმე სექტორი, რომელიც არის სამშენებლო ინდუსტრია, საკვები ინდუსტრია, ტექსტილი, ტყავი და ასე შემდეგ, გარკვეული ქიმიური ნაწარმი, რომელშიც ჩვენ რეალურად ვხედავთ პოტენციალს. ჩვენი ანალიზით, ასე ვთქვათ, მხოლოდ სამშენებლო სექტორში და საკვებ-მრეწველობაში დაახლოებით 850 მილიონი დოლარის დამატებით წარმოება შეგვიძლია ჩვენამდე. რეალურად არსებობს პოტენციალი ქვეყანაში, რომ დავეხმაროთ არსებულ კომპანიებს, რომ მეტი აწარმოონ. აქ არ არის საუბარი რაღაც ახალ სტარტაპზე ან რაღაც ეგეთზე. ჩვენ უბრალოდ შევხედეთ არსებულ ბაზას და მოთხოვნილებას. აი ეს დახმარების საჭიროებები გამოიხატება ფულად რესურსში, ანუ საინვესტიციო, თქვათ, მობილიზაცია გვჭირდება, ადგილობრივი იქნება თუ საერთაშორისო თუ ხშირად საუბრობთ ხოლმე, როცა ეს სოფლის მეურნეობა იქნება, ტექსტილი თუ სხვა ნებისმიერი განათლების ნაწილზე და მასშტაბის ეკონომიებზე, იმიტომ რომ რაც უფრო დიდია წარმოება, მით უფრო თქვათ მეტი რესურსი უჩნდება მას იმის რომ დოვლათი შექმნას. აი რა მოჩნდა დღეს ადგილობრივი წარმოების მთავარი მინუსი? იცით რა, თქვათ ჩვენ თუ ავიღებთ სოფლის მეურნეობას, ცალსახად იქ სტატისტიკა აჩვენებს, რომ მიწების ზომები არის ძალიან პატარა, საშუალოდ. ანუ რეალურად დაახლოებით 78% მფლობელობაში არსებული მიწების არის 1.5 ჰექტარზე პატარა. აქედან გამომდინარე, ამ პატარა ნამგენზე მონაკვეთებს ძალიან რთულია პროდუქტიულობის ამაღლება. ეს ერთ-ერთი ჩვენი პრობლემა არის, იმიტომ რომ ჩვენ თუ შევდარდებით მაგალითად ხორბლეულში, ჩვენ მეზობელ ქვეყნებს ჩვენ ყველაზე უკანა ვართ. ამიტომ ეს ძალიან დიდი პრობლემა არის და აუცილებელია პროდუქტიულობის ზრდა. პროდუქტიულობის ზრდა ხდება ორი მიმართულებით, ერთი არის ინვესტიცია, ანუ თქვათ იგივე ახალი აპარატურა და ანადგარები, მაგრამ ასევე მასშტაბურობა აუცილებელი მიწის ზომაში. და პრინციპში ის რეფორმა, რომელიც დაანონსა მთავრობამ და იმედია ეს მალე დაიწყება, რომ აღრიცხვენება მოხდება მიწების, ალბათ ხელს შეუწყობს იმას, რომ მოხდება მიწებზე გარიგებების ზრდა და ასე თქვათ ის კონსოლიდაცია მოხდება მიწების და ასე ვთქვათ უფრო მეტად საყვება მოსახლეობა, იმიტომ რომ რეალურად ეგ პროცესი კაიხანია დაწყებულია, უბრალოდ ბევრი რაღაცა მიზეზია ამის გარშემო ძალიან გაჭირდება ჩვენი აზრით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. დაგვეხმარება ისიც, რომ ეს სავალუტო ფონდის მემოს ნაწილია და იმედია ეს ამ ჯერზე მართლა ბოლომდე მიიღო. ეს რა, ასე თქვა, ასევე აუცილებელია ჩემი აზრით, უბრალოდ ჩვენ სტრატეგიულად შევხედოთ რა მიმართულებით მივდივართ. მივდივართ მარშლოვანი მიმართულებისკენ, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს კითხვა მაქვს, გვჭირდება თუ არა სახელმწიფო თქვას, რომ აი ამდენი მიწა, ამ მოცულობის მიწა უნდა იყოს მარცვლოვანი კულტურებისათვის, ამ მოცულობის თქვათ, რა ვიცი, ბადრიჯანი უნდა ვაწარმოოთ, ამ მოცულობის ატამი უნდა გქონდეს და ამ რაოდენობის თქვათ, ყურძენი უნდა გქონდეს. აი ეს რაღაცა სტრატეგიული დოკუმენტი სახელმწიფოსგან უნდა იყოს თუ ბაზარი ამ ხრივაც მოთხოვნების შესაბამისად განკარგავს? ალბათ არ ვიტყოდი რომ ისტორია ყველაფერი მთავრობამ გვიგარნახოს, რომ თქვა აწარმოეთ ამდენი ტონა ეს წარსული ისტორია გვახსოვს ამის და თქვა როგორ დასრულდა ისიც დავინახეთ, ხო? ანუ რეალურად ბიზნესმა ყველაზე უკეთეს ეს, თუმცა არის გარკვეული მექანიზმები, რითაც მთავრობა შეიძლება დაეხმაროს, მაგალითად იგივე კავშირები სხვა მიმწოდებლებთან. ეხო იყო მაგალითად ბოდიჩი რომ გაწყვეტინებ, იყო მცდელობა ამ ფორმით დახმარებისა, როცა კონკრეტულ პროექტებს და პროგრამებს აცხადებდა რაღაცა კონკრეტული მიმართულებით და შესაძლოა ეს იყო ერთგვარი ირიბი წახალისება, რომ ესა თუ ის ინდუსტრია, ესა თუ ის თქვა, აი კაკლოვანი კულტურები განვითარებული იყო ან რაღაც სხვა მიმართულება. აი ამ ფორმით შეიძლება ეს რაც ხდებოდა, პრინციპში საკმაოდ წარმატებული იყო ჩემი აზრით, იმიტომ რომ რეალურად ის კაკლოვანი კულტურები, რომლის გაშენებას დაიწყო მოსახლეობამ, თქვა იგივე 5 წლის წინ, ალბათ წელს გაისადა რამოდენიმე წელიწადში მოგცემს იმ ნაყოფს, რაც თქვა ამდენი წლის განმავლობაში იზრდებოდა ეს ნაყოფი, ხო? ანუ თუმცა ჩვენ უკვე მეორე ან სხვა ეტაპზე უნდა გადავიყვანოთ ეს ყველაფერი პირობებს და თუ შევხედავთ ჩვენ სოფლის მეურნეობის ექსპორტს, იქიდან დაახლოებით 78% მოდის სასმელებზე და თხილზე. ანუ რეალურად ველივედით, ანუ ღირებულებას ვერ ვქმნით. ანუ რა თქმა უნდა, ალკოჰოლური სასმელები ღირებულებას ქმნიან, თუმცა სხვა დანარჩენი მიმართულებით, სადაც გვაქვს პოტენციალი და პრიმიტიულად უბრალოდ რაღაც პროდუქტი მოდის და იყიდება, როცა შეგვიძლია კონსერვის გაკეთება, შეგვიძლია გადამუშავება, რომ უფრო მეტად ღირებულება დავტოვოთ ქვეყანაში. აი ამას არ ვაკეთებთ, თორე მოყვანილი შეიძლება პროდუქცია ის უბრალოდ პირდაპირ გადის ექსპორტზე. და ალბათ ამას უნდა შევუწყოთ ხელი, რომ უკვე მეორე საფეხურზე ავიყვანოთ ეს, რომ უფრო მეტად წარმოება დავიწყოთ. ჩვენ ასევე საკმაოდ დიდი პოტენციალს ხედავთ ხორცის წარმოებაში. ეს იქნება ქათმის თუ ღორის თუ ძროხის ხორცის. აქ საკმაოდ დიდი პოტენციალი, რომ ხელი შევუწყოთ, არა მარტო ფინანსურად, არამედ იგივე ტრეინინგებით, იგივე გრანტებით, იგივე არ ვიცი, სპეციალისტების ჩამოყვანით, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი პრობლემა არის. რა თქმა უნდა. გამოიკვეთა თუ არა ის განსაკუთრებული მიმართულებები, რომელიც ამ შემთხვევაში არ არის ეგრეთ წოდებული იმპორტ ჩანაცვლებადი, ანუ რომელიც შეიძლება ის იყოს, არამედ თვითმყოფადია და აქვს იმ გეინის საშუალება, რომელიც ამ ჩვენს მორალურად და
ასაკობრივად და ყველანაირად მოძველებულ ექსპორტის სტრუქტურას კიდევ უფრო მეტად გადაახალისებს. აი ამ მიმართულებით იყო ფიქრი თუ მხოლოდ არსებულ სტრუქტურას შეეხება? ამ ეტაპზე იქიდან გამომდინარე, რომ ეფექტი, ანუ ასე ვთქვათ, რესურსები ქვეყანაში მწირია, ჩვენ მაინც დავკონცენტრირდით არსებულ ბაზაზე, რაც არის ბაზარში და იმპორტზე. ჩვენ არ ვიძახით რომ თქვა რასაც წავახალეთ მაინდა-მაინც იმპორტს უნდა მოხმარდეს ეს შეიძლება იყოს ექსპორტის ახალისებაც ასე თუმცა მეორე მხრივ ჩვენ ტენდენციას ხედავთ რომ კოვიდმა გამოიწვია რომ რეალურად ეკონომიკური სისტემა არა მარტო რეგიონში მაგრამ გლობალურად იცვლება ანუ მიწოდების ხაზები მცირდება და ხდება მისი რეგიონალიზაცია ანუ რეალურად აქამდე თუ იყო რომ პროდუქტი გადიოდა 5-6 ქვეყანას ბოლო მომხმარებლებს ურჩენიათ რომ უკვე უფრო ახლოს იყოს ეს წარმოებები ვიდრე თქვა ის რისკი აიღონ რაც უხდა ჩინეთში ჩინეთი რომ დაიხურა ძალიან ბევრ ქვეყანას შეექმნა პრობლემა. აქედან გამომდინარე, რომ ქვეყნის თვითმყოფადობის ამაღლება არ არის აუცილებელი 100% იყოს, ძალიან მნიშვნელოვანი გახდა გარკვეული სტრატეგიული მიმართულებით. ეს იქნება საკვები თუ იგივე პირბადეები, ანუ სამედიცინო მოხმარების პროდუქტები. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ კუთხითაც დავიწყეთ ფიქრი და ჩვენ ხედავთ ტენდენციას მსოფლიოში, რომ ძალიან ბევრი ქვეყანა ხდება ძალიან აგრესიულად, ასე ვთქვათ, ამარკეტინგებს და აპოზიციონირებს თავის ქვეყანას, როგორც ბიზნესის კეთების საუკეთესო ადგილს. ჩვენ ერთის მხრივ ხედავთ რომ საქართველოს წლების განმავლობაში დააგროვა ძალიან ბევრი პოზიტივი იმ კუთხით რომ გვაქვს სავაჭრო ურთიერთობები ძალიან ბევრ ქვეყანასთან რაც გვაძლევს 2.3 მილიარდიან ბაზართან წვდომას განაცხადების გარეშე გვაქვს საკმაოდ კარგი საგადასახადო სისტემა დაბალი კორუფცია იაფი მუჩახელი თუმცა რეალურად აი ამ სავაჭრო კონტრაქტებიდან ძალიან პატარა პოტენციალს ვიყენებთ ჩემი აზრით აქედან გამომდინარე ამის გამოყენება რომ შევძლოთ ჩვენ უფრო მეტად უნდა ვიაქტიუროთ ბაზარზე დღეს იმიტომ რომ დღეს დიდი კომპანიები ეძებენ სხვა ადგილებს რელოკაციისთვის. არ არის აუცილებელი რომ მაინდა-მაინც ჩინეთიდან გამოსვლა ხდებოდეს. თუნდაც იგივე ჩინელებსაც კი აინტერესებთ მათი ქარხნების რელოკალიზაცია ნაწილობრივ რომ ვთქვათ და იქ კიდე შეიქმნას პრობლემა, გქონდეთ ალტერნატიული საწარმოო ბაზები. აქედან გამომდინარე რომ გონია რომ აუცილებელია ამ კუთხით აქტიურობა და ჩვენი ასე ვთქვათ დადებითი მხარეების უფრო წინ წამოწევა. ამას ემატება ისიც რომ ეპიდემიას სასწაულებრივად კარგად ვართმევთ თავს. რეალურად ჩვენ რო თებერვალში ყოფილიყავი და ვინმეს ეთქვა რომ აი იტალიას დაემართება ეს, ესპანეთს დაემართება ეს და ინგლისს დაემართება ეს და საქართველოს ესე გადალახავს. ივნისში ვართ და რა ხდება გარშემო? ხო, ანუ გარშემო თუნდაც ხო, ანუ რეალურად ეს ამ ეტაპზე საკმაოდ მნიშვნელოვანი რაღაც არის, იმიტომ რომ ინვესტორები არ უყურებენ მხოლოდ იმას, რომ ქვეყანა სტაბილურად იზრდება. ინვესტორი უყურებს როგორ იქცევა ქვეყანა კრიზისის დროს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ბენეფიტია, რაც შეგვიძლია ვაჩვენოთ, რომ კრიზისის დროს და ქვეყანამ არაერთი კრიზისი გაიარა ბოლო ათწლეულში, შეუძლია რაღაც მოახდინოს კონსოლიდაცია და ამ ძიმე მდგომარეობის გადალახვა. აი, ინვესტორები იყო ნახსენებდა ჩვენთან ბევრი წელი არის მთავარი აქცენტი ხშირ შემთხვევაში კეთდება ხოლმე რომ ინვესტიცია რამდენი შემოვიდა, მაგრამ არასდროს მიუხედავად რომ ეს ჩამონაცვლებელი არ არის, არ ვამბობ რომ რაღაცა ჩანაცვლება შეიძლება იყოს ყოველთვის ალტერნატივა, არ არის აი დოვლათის თქვა შექმნის კოეფიციენტი, რამდენად იყო წლიდან წლამდე ზრდადი. აი ამ თანაფარდობაში რამდენად შეიძლება რომ გარდატეხა შევიდეს, რა ვადაში შეიძლება შევიდეს და ის საინვესტიციო პროექტები, რომელზეც თქვენ აქცენტი გააკეთეთ და იქ არის სექტორულად ამ კვლევაში მოტანილი და თანხობრივი მოცულობებით, რაც გეგმიურად არის. რამდენად შეიძლება იყოს ეს ერთობლივად კონკრეტულ თქვათ პერიოდში სამიზნე მაჩვენებლამდე მისასვლელი გზა? ეს რეალურად ეს ანუ ჩვენი ეს რაღაც რეპორტი არ ეძღვნება თქვათ პოსტ-კოვიდურ მდგომარეობას, ანუ რეალურად ეს გლობალური საკითხი არის, სადაც ვიძახით რომ ეს არ არის თქვათ მოკლევადიანი და მარტივი გეგმა. ეს საკმაოდ რთული გეგმა და ეს ანუ ამის გადამოწმება მარტივად შეგვიძლია იმით რომ ავიღოთ სხვა ქვეყნები, ვინც ეს შეძლო წარმატებით. ირლანდია ავიღოთ, კოსოვო ავიღოთ, სერბეთი ავიღოთ, პოლონეთი, რომელიც გახდა აღმოსავლეთ ევროპის ერთ-ერთი ჰაბი ინვესტიციების, იმიტომ რომ უბრალოდ ქვეყანა ძალიან გაიხსნა და მზაობა გამოაცხადა რომ ინვესტორებს მიიღებდა და შეუქმნიდა ნებისმიერ პირობას, რომელიც მათ დააკმაყოფილებდა. მაგალითისთვის, გეტყვით რომ ბრექსიტის დროს, როდესაც ბევრი საინვესტიციო ბანკი ეძებდა რელოკაციის ადგილისთვის, თქვა სხვა ქვეყანას, საუბარი იყო ქალაქებზე იყო ფრანკფურტი, პარიზი იყო და სხვა ქალაქები განიხილებოდა. მე მახსოვს რომ პოლონეთის პრემიერ-მინისტრი გარკვეული თქვა კაბინეტის წევრებთან ერთად ჩავიდა ლონდონში, შეხვდა მაღალ პირებს და პირდაპირ კითხვა დაისვა, რომ რა გავაკეთოთ, რა გჭირდება თქვენ, რომ ჩამოხვიდეთ ჩვენთან. ფაქტია რომ დღეს Goldman Sachs-ი, JP Morgan-ი და ასე თქვენ სხვა ბანკები ყველა არის პოლონეთში. მესმის რომ პოლონეთი დიდი ქვეყანაა და ვერ შევედებით, მაგრამ შეგვიძლია ავიღოთ სერბეთის მაგალითი, რომელიც არც ესე დიდი ქვეყანა არის ჩვენზე, თუმცა იქ არის Microsoft-ი, Schneider-ი და ბევრი სხვა კომპანია და ასევე ძალიან ასე ვთქვათ პოპულარულ საინვესტიციო ადგილად ითვლება და ასეთ რომ გამოგონება ახალის არ არის საჭირო ჩემს, არის გარკვეული წარმატებული ქვეყნები, იგივე ირლანდია, რომელთა წლები დაჭირდათ, თუმცა დღეს ვხედავთ სად არიან მისულების ქვეყნები. ასე რომ ჩემი აზრით აუცილებელია რომ დღესვე დავიწყოთ რომ რაღაც პერიოდში საშუალოვადიანი იქნება გრძელვადიანი ეს მიმართულება დავსახოთ.
ჩვენ ამ კვირის ბოლოსკენ Forbes-ის კვირაში დაუთმოთ ამ თემას კიდევ დამატებით ვთქვათ ანალიტიკას, მოდი ესე ვიტყვი, გამოვიყენებთ ოთარ შარიქაძის სტუმრობას დღევანდელ საქმიან დილაში. გალტენ ტაგარტის მმართველი დირექტორი სტუმრობდა. მადლობა ოთარ სტუმრობისთვის და ამ კვირის ბოლოსაც დაგველოდეთ ამ თემას რაღაცნაირად უფრო გავშლით. იქამდე რა თქმა უნდა, თავად გალტის ვებგვერდს შეგეძლიათ გაეცნოთ ამ ანგარიშს და BMG-ზე ძალიან საინტერესო ამონარიდებს და ნიუსებს მათ შორის ამსაუბრიდან. მადლობა სტუმრობისთვის. სარეკლამო ბაზარზე შემოსავლების კლებაზე გასულ კვირას BMG-ის მაყურებელს ინფორმაცია გავუვახლეთ. ქართული ციფრული მარკეტინგული სააგენტოები ამბობენ, რომ შემოსავლები 40%-მდეა შემცირებული. დღეს მოგიყვებით გლობალურად რა ხდება მსოფლიოს სარეკლამო ბაზარზე, რა მიმართულებით მომუშავე სარეკლამო კომპანიებს შეუმცირდეთ შემოსავლები ყველაზე მეტად და რა მოლოდინები აქვთ ექსპერტებს გლობალურ სარეკლამო ბაზართან მიმართებით, როდის დაიწყება ამ ბაზრის გაჯანსაღება. ანუკა ჯოხაძე და ნილ ლონგურაშვილი მოგიყვებიან. მოგესალმებით ანუკა, ნინი და გისმენთ. დილა მშვიდობისა ანა. რომ არა კორონავირუსის პანდემია იყო მოლოდინი, რომ გლობალურად რეკლამაში ჩადებული ინვესტიცია მიმდინარე 2020 წელს 7.1%-ით უნდა გაზრდილიყო. თუმცა რა ხდება დღეს? ამ ეტაპზე პანდემიის გათვალისწინებით ექსპერტების სექტორის 8.1%-ით შემცირებას პროგნოზირებენ, რაც თანხმობრივად დაახლოებით 50 მილიარდი ამერიკული დოლარი. ეს ყველაფერი კი იმიტომ, რომ შეიცვალა მომხმარებლის ქცევა, ბიზნესებმა დაგეგმილი მარკეტინგული აქტივობები გადადეს ან სულად შეაჩერეს. უკვე მიდის კამათიც ვინ გამოვა ამ კრიზისიდან ნაკლებად დაზარალებული ტრადიციული მედია საშუალებები თუ ციფრული მარკეტინგული სააგენტოები. სხვათა შორის არც არავის უყვირს, რომ ციფრული მარკეტინგი დღითიდღე სულ უფრო პოპულარული ხდება. პანდემიამდეც იკეთდებოდა პროგნოზები, რომ ტრადიციულ მედიას გარკვეული წლების შემდეგ სრულად თუ არა დიდწილად სწორედ ციფრული მედია ჩაანაცვლებდა. ეს პროცესები კორონავირუსის პანდემიამ კიდევ უფრო დააჩქარა და 2020 წელს ტრადიციულ მედია საშუალებებში ბიზნესები სულ უფრო ნაკლებ თანხას დახარჯავენ, მაგრამ რაც შეეხება ციფრულ მედიას, აქ შესაძლოა ზრდა დაფიქსირდეს და სწორედ აი ასეთ პროგნოზებს აკეთებენ დღეს ანალიტიკოსები, რომ მაგრამ მაინც შეინიშნება ზრდა ისეთ სერვისზე, მაგალითად როგორიც არის Netflix-ი, სადაც ბიზნესებმა წელს ორჯერ მეტი თანხა დახარჯეს. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ზრდა არის მოსალოდნელი ციფრულ მედია საშუალებებში, ეს ზრდა არ იქნება ისეთი, როგორიც მოსალოდნელი იყო გასულ წელს. კლება მაინც შენარჩუნდება სხვა მარკეტინგულ მიმართულებებში. სექტორს კი ჯამურად რომ შევხედოთ, მიმდინარე წელს მნიშვნელოვანი კლება გვექნება. უფრო კონკრეტულად რომ ჩავხედოთ, სოციალურ მედია მარკეტინგში პანდემიამდე მოსალოდნელი 20%-იანი ზრდის მაგივრად იქნება 9.1%-იანი ზრდა. ხოლო რაც შეეხება ტრადიციულ მედია საშუალებებს, სატელევიზიო მიმართულებით მოსალოდნელია გლობალურად 13.8%-იანი კლება, რადიოში რეკლამის მიმართულებით გაწეული ხარჯები მცირდება 16.2%-ით, ხოლო ბეჭდურ მედიაში 20%-მდე შემცირება მოსალოდნელი. და ბოლოს მივაწოდოთ მაყურებელს ის ინფორმაცია, თუ როდიდან დაიწყებს სექტორი გაჯანსაღებას, ამ მიმართულებითაც კეთდება, რა თქმა უნდა, უკვე პროგნოზები, მიუხედავად იმისა, რომ 2021 წელს მცირედით, მაგრამ მაინც დაიწყებს სექტორი გამოცოცხლებას, ექსპერტები ვარაუდობენ და ამბობენ, რომ ეს ყველაფერი დიდწილად დამოკიდებული არის იმაზე, თუ როგორ განვითარდება მოვლენები 2020 წელს. ისტორიულად კი რომ შევხედოთ გასული რეცესიის შემდეგ, სექტორს სრულად აღსადგენად დაახლოებით 8 წელი მაინც დასჭირდა, ასე რომ ამაზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2020 წლის კრიზისის გადალახვაც არ იქნება მარტივი. კი, ნამდვილად შედარებისთვის აი 2008 წელს სექტორში განხორციელებული ინვესტიციები თუ 6.4%-ით შემცირდა, წელს შემცირება 8.1%-ის ოდენობით არის ნავარაუდები. ასე რომ მარკეტერებს მოუწევთ მაქსიმალურად მოერგონ ახალ რეალობას, სადაც მომხმარებლების ქცევა სრულად შეცვლილი. ამასთან აქტიურად მიმდინარეობს საუბარი პანდემიის მეორე ტალღაზე, შესაბამისად პროგნოზების გაკეთება ერთმნიშვნელოვნად რთულია. ყველაფერს დრო გვაჩვენებს ამ კრიზისიდან ვინ უფრო მცირე დანაკარგებით გამოვა, იქნება ეს ტრადიციული მედია თუ ციფრული მედია მარკეტინგი. მადლობა ანუკას და ნინის, სარგემშვიდობებით, საინტერესო მასალები გვაქვს თქვენთან ერთად კიდევ მაყურებისთვის შესათავაზებელი, თუმცა ვემზადებით იქამდე სტუმრების სამასპინძლოდ ავიაციის სიახლეებით დაგებრუნდებით ძალიან მალე. გიორგი მოლოდინიშვილი და მისი სტუმარი შემოგვიერთდებიან სტუდიაში.
როდის გახსნის საქართველოს საერთაშორისო საზღვარს, როდიდან დაიწყებენ ტურისტების მოგზაურობას და რატომ აფრთხილებს ავიაციის სააგენტო მოქალაქეებს შეიკავონ თავი ავიაბილეთების შეძენისგან. მოლოდინებს ფაქტებს და გეგმებს მარიამ ადამიანს შეეჭამს ახლა პირდაპირ ეთერში, რომელიც ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში იმყოფება. მარიამ, დილა მშვიდობისა, რა სიახლეებია საავიაციო სექტორში ამ კვირისთვის? რეგულარული ავიამიმოსვლა საქართველოში 1 ივლისიდან არ აღდგება და საერთაშორისო რეგულარული საჰაერო მიმოსვლის განხორციელებაზე დაწესებული შეზღუდვა 31 ივლისის ჩათვლით განხორციელდა. აღნიშნული შესახებ სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ უკვე აცნობა ავიაკომპანიებს, რომლებიც რეგულარულ რეისებს ახორციელებდნენ საქართველოს მიმართულებით. გარდა ამისა, უნდა აღინიშნოს, რომ სააგენტო მოუწოდებს მოქალაქეებს თავი შეიკავონ ამ თუ იმ მიმართულებით ბილეთების შეძენისგან, სანამ რეგულარული საჰაერო მიმოსვლის აღდგენის თარიღისა და დადასტურებული ფრენების განრიგის შესახებ ცნობილი არ გახდება ინფორმაცია ოფიციალური წყაროების მეშვეობით. თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ საერთაშორისო რეგულარული საჰაერო მიმოსვლის აღდგენამდე გაგრძელდება მრავალჯერადი ჩარტერული რეისების განხორციელება რამდენიმე მიმართულებით. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ იმ ქვეყნების სიაში, რომელთა მოქალაქეებსაც ევროკავშირის საზღვრების გახსნის შემდეგ ტერიტორიაზე დაუშვებს, საქართველოც სახელდება. ამის შესახებ ნიუსი წერს და იუწყება, რომ ბრიუსელში გამართულ შეხვედრაზე ისაუბრეს ამის შესახებ და იმ ქვეყნებზეც განიხილეს, რომელთა მოქალაქეებსაც თავდაპირველად არ დაუშვებენ ტერიტორიაზე ევროკავშირში. მათ შორის სავარაუდოდ მოხდება ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი და ბრაზილია, სადაც კორონავირუსის დღიური შემთხვევების რაოდენობა კვლავაც მაღალი რჩება. ამ პესიმიზმის ფონზე კი ერთადერთი დამაიმედებელი, რაც შემიძლია გითხრათ, ის არის, რომ ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის გაფართოვება იწყება და როგორც ირკვევა, COVID-19-ისა და მისგან გამოწვეული კრიზისის მიუხედავად ტავ ჯორჯია გეგმებს არ იცვლის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის გამტარუნარიანობას გაზრდის. შესაბამისად, ერთ წელიწადში 1,200,000 მგზავრს მოემსახურება ის და სწორედ ამიტომაც ვიმყოფებით ჩვენ ახლა ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის ტერიტორიაზე. მადლობა მარიამ, სულდებით განახლებულ ინფორმაციებს მისგან ცხადია ყოველგვარად, თუმცა იქამდე უნდა გავაგრძელოთ საუბარი ავიაციაზე. საქმიანი დილას ეთერში გიორგი მოლოდინაშვილი შემოგვიერთდა სტუდიაში სტუმართან ერთად, რას მოგვიტანს და რას აკარგვინებს ქვეყანას ცის გახსნაზე. ამ ეტაპზე უარის თქმას ავიაციო საკონცერტო ჯგუფის ხელმძღვანელი დღეს ენდი ლიუს MyWay Airlines-ის დირექტორს მასპინძლობს. მოგესალმებით გიორგი, მივესალმებით ჩვენ სტუმარს და გითხოვთ ეთერს. დილა მშვიდობის ანა, მიხარია შენთან ერთად ეთერში ყოფნა. მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს ვისაუბრებთ რეგულარული ავიამიმოსვლის გადადებაზე. დიდი მოლოდინის მიუხედავად 1 ივლისს საქართველოში ვერ მოხერხდა რეგულარული ავიარეისების განახლება. ამის მიზეზი კი კვლავ და კვლავ ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა გახლავთ. 2020 წლის 21 მარტის შემდეგ 5,000-ზე მეტი რეგულარული ავიარეისია გაუქმებული საქართველოში და ეს რიცხვი ყოველდღიურად იზრდება, რაც ძალიან ცუდად ურტყავს საავიაციო სექტორს და მთლიანად ტურიზმის ინდუსტრიას. მე მივესალმებით ჩვენს სტუმარს, რომელთანაც ვისაუბრეთ თუ როგორ აისახება ეს ყველაფერი მის კომპანიაზე ყოველდღიურად. ჩემი სტუმარი ავიაკომპანია MyWay Airlines-ის დირექტორი ენდი ლიუ. მე მივესალმები მას. First of all, Andy, პირველ რიგში ენდი, მადლობთ დილა მშვიდობის. მოხარული ვარ, რომ თქვენ მიგიღოთ სტუმრად დღეს. მადლობთ. Thank you. Andy, before we touch the სანამ შევეხებით ძირითად თემებს ჩვენი დისკუსიის, მინდოდა მეკითხა მიმდინარე სიტუაციაზე MyWay Airlines-ში და პანდემია როგორ ზეგავლენა სახდენს თქვენ კომპანიაზე. თუ გავიხედავთ უკან მარტში ამ წლის ყველაფერი შეიცვალა მოულოდნელად. ძალიან ძნელია ნებისმიერი სახის გეგმების შექმნა აი ამ საგანგებო სიტუაციასთან დაკავშირებით. მაგრამ საგანგებო მდგომარეობაზე გადასვლის შემდეგ ჩვენ უნდა მივდიოთ ამას, შევიცვალოთ. ძალიან ძნელი დრო არის, როგორც ხედავ, ჩვენი რეგულარული ფრენები გაუქმდა, როცა ვლაპარაკობთ გაუქმებაზე. გითხავთ, რომ ყველა კომპანია MyWay Airlines-ის თვალსაზრისით ზომები მიიღოს
რათა არ დაზარალებულიყვნენ აი ამ გარემოებებში, თქვენ რა ზომები მიიღეთ, რომ კომპანია გადაგერჩინათ და შეამცირეთ თუ არა სამუშაო ადგილები საჰაერო ხაზზე. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, რათა ყველა თანამშრომელი შეგვენარჩუნებინა და უმრავლესობა თანამშრომლებისა კვლავ იკავებს თავის თანამდებობებს. ეს დაკავშირებული ფრენებთან მათგან ესე ვთქვათ მოგვიწია ვინც ფრენებში იყო ჩართული მათი გაშოვა მოგვიწია უხელფასო შეფერებაში. მეორე რა განვახორციელეთ ეს And it's of course it's not easy. Advili არ იყო the cargo flight we can perform but it depend on the ზოგიერთი ფრენების წარმოება შეგვიძლია, მაგრამ გააჩნია რამდენად ბევრი გზავრი ყავს, ადვილი არ არის. And we also მაგრამ you're trying to get some revenue in order to balance your რათა მიიღოთ შემოსავლები, რათა დააბალანსოთ ის ზარალი, რომელიც მიიღეთ ამ კრიზისში. Andy, ჩვენ ვიცით რომ განახლება რეგულარული ფრენებისა ივლისის ბოლომდე გაგრძელდა. თქვენზე ზეგავლენას როგორ მოახდენს თქვენ საჰაერო ხაზები და რა დამატებით ზომებს განახორციელებთ? From mid of March we მარტის შუიდან ჩვენ შევაჩერეთ ყველა რეგულარული ფრენა და ასევე ჩარტერული პროგრამა გაუქმდა. And during this period აი ამ პერიოდის განმავლობაში roughly ჩვენ რაც გავითვალეთ უხეშად more or less around more than $1 million დაახლოებით $1 მილიონი გვეკარგება ყოველ თვეს მაგრამ but as I see it will be really big loss. როგორც ხედავთ ძალიან დიდი დანაკარგი იქნება ამ ეტაპზე and of course the additional measures და რა თქმა უნდა დამატებითი ზომები ამ პერიოდში I'm discussing with all my managers. მე ჩემ მენეჯერებთან განვიხილავ ჩემ გუნდთან ამას და ჩვენ ახალ ადგილმდებარეობებზე გვაქვს გათვლები და ჩვენ უნდა დავწუნდეთ იმაზე რომ ჩვენ მზად ვიქნებით როცა განახდება ფრენები. ფრენებზე კითხავთ სანამ რეგულარული ფრენები ადგება. მაგალითად მე ვაპირებ ჩარტერული ფრენის აპირებ თუ არა ჩარტერული ფრენების წარმოებას ივლისის ბოლომდე და რა ადგილმდებარეობებზე. ჩვენ ეკონომიკისთან და საგარეო საქმეთა სამინისტროსთან განვიხილეთ ჩვენი გეგმები და მხარდაჭერა მათი მხრიდან and for all of these charters of course ყველა ჩარტერული რეისი რა თქმა უნდა საჰაერო ხაზების მიერ ვერ იქნება ორგანიზებული, უნდა იყოს ორგანიზებული ინიცირებული მთავრობის მხრიდან, იმიტომ რომ გზავრები როგორ გაივლიან გარანტის 14 დღით, რამდენი გზავრი შეგვიძლია ავიყვანოთ თითოეულ ჩარტერზე, ეს უნდა იყოს გადაწყვეტილი მთავრობის მხრიდან, ჩვენი მხრიდან ყველაფერს გავაკეთებთ, რათა კარგი შეთავაზებები გავაკეთოთ. We know that new rules are out about ახალი წესები გამოვიდა ფრენების წარმოებასთან დაკავშირებით. თქვენი პერსონალი მზად არის ახალი წესებისთვის. სანიტარიზაცია, დიზინფექცია. მე ვიცი რომ თქვენ ჩაატარეთ ტრეინინგები თქვენ საჰაერო ხაზში. To be ready for the flight. მზად რო ვიყოთ ფრენებისთვის. უახლოეს მომავალში ჩვენ რამდენიმე ნაბიჯი გადავდგით. პირველ რიგში უსაფრთხოების ინსტრუქცია შევიმუშავეთ, უსაფრთხოების ბარათი თვითფრენავისთვის COVID-19-თან დაკავშირებით, ასევე ვიდეო რგოლები გადავიღეთ განსაკუთრებით ამ სიტუაციისთვის. And for the safety video უსაფრთხოების ბარათი შევქმნით და აი ამ ვიდეოებს გამოვაქვეყნებთ გამოვუშვებთ ამ კვირაში. ფინანსურად ძნელი იქნება ამ ახალ წესებთან გამკლავება. დამატებითი ზომები დაგჭირდება თქვენი პერსონალისთვის, საჰაერო ხომალდისთვის. რამდენად რთული იქნება ფინანსურად თქვენი საჰაერო ხაზებისთვის აღნიშნული წარმოება. ნორმალურ სიტუაციაშიც კი ძალიან რთულია დაიწყო ახალი მარშრუტებზე ფრენა და პანდემია გაცილებით უფრო რთულს ხდის ამას ყველაფერს. ფინანსური მხრივ თვალსაზრისით უნდა ვიყოთ მზად ახალი მარშრუტებისთვის, მაგრამ ძალიან ფრთხილად შევარჩევთ ახალ მარშრუტებს და მე ყველა პარტნიორებთან ვიხილავ ბაზარზე სხვა ქვეყნების ხელისუფლებასთან. მოდით ახალ მარშრუტებზე ვისაუბროთ. როგორც კი აღდგება რეგულარული ფრენები. ჩვენ ვიცით რომ თუ გაიხსნა რეგულარული ფრენები ივლისის ბოლოს საჰაერო ხაზებს დაჭირდება დრო ბილეთების გასაყიდად
ასაკიდად და What kind of plan do you have in this regard? გზავრთან ნაკადის შექმნისთვის რა გეგმები გაგაჩნიათ? Regarding the sales, რა შეეხება გაკიდვებს? normally it should be start. უნდა დაიწყოს at least 2-3 months in ორი თვით, 2-3 თვით ადრე. Now we discussed with all the და ჩვენ განვიხილეთ ყველა პარტნიორთან regarding the new group request. ახალი ჯგუფური მოთხოვნა და ახალი ფასები ბაზარზე რომელიც შეიძლება იყოს მიღებული. All the passengers, და ჩვენ ფრით how they can გათვლა გვაქვს გზავრებზე, როგორ დახარჯავენ საკუთარ ბიუჯეტს ამ სიტუაციაში. ამას დრო დასჭირდება დავასრულოთ ყველა სატარიფო საკითხი და პარტნიორებთან შეთანხმება, იმიტომ რომ ამის გარეშე And what do you think how this situation რას will ფიქრობთ, affect the როგორ prices of the მოახდენს ზეგავლენას ფასებზე ბილეთების აღნიშნული სიტუაცია? Everything, how to say, for example, now the fuel a little bit lower than before, right? ეხლა ფასები ცოტა უფრო დაბალია ვიდრე მანამდე, მაგრამ cost and expense ყველა სხვა ხარჯი still the same. კვლავ იგივეა. And so from my side, as I think, როგორც more or ვფიქრობ, less the same. I think it should be more or less. ფასი დარჩება დაახლოებით იგივე. After 2-3 months, the price. 3-4 თვის შემდეგ კი ფასი მოიმატებს სავარაუდოდ. airlines particularly must be very careful ძალიან ფრთხილები უნდა იყოს საჰაერო ხაზები, იმიტომ რომ უნდა შექმნათ შესაძლებლობა მოთხოვნა გზავრების და თუ გაზრდით ფასებს, ბილეთების ფასები. ამან შეიძლება უარყოფითი შედეგები მოიტანოს თქვენ სამუშაო. On which destinations do you think to enter once the regular flights? როგორ რომელ ადგილდებარეობებზე აპირებთ ფრენებს, როგორც კი გაიხსნება ფრენები? Start from Middle East. Of course, we შუა have აღმოსავლეთიდან regular flights, and this is summer. We have 5 flights per week. 5 ფრენა ქონდა კვირაში. And now we will plan to და ეხლა ვგეგმავთ შუა აღმოსავლეთისა და ახალ მარშრუტების ახალ მარშრუტებზე ფრენას. ჩვენ პარტნიორებთან განვიხილეთ შუა აღმოსავლეთში. ჩვენ ასევე ევროპასა და დამოკავშირებულ ფრენებსაც განხორციელებთ. Georgia is in discussion with რომ საქართველოს ევროკავშირის open Schengen zone განხილვის პროცესში იმყოფება, რათა შენგენის ქვეყნებისთვის გახსნას რეგულარული ფრენებისთვის. და პირველი ფრენები იქნება ალბათ ევროპაში. ზუსტი ადგილდებარეობა იცით ევროპაში, რომელშიც იქნება ფრენები. არა. იმიტომ რომ ჩემ მხრიდან როგორც მე მაქვს ინფორმაცია, საქართველოს მთავრობა ასევე ელოდება ევროკავშირის გადაწყვეტილებას და როდესაც გახსნილი იქნება ევროკავშირი საქართველოს მოქალაქეებისთვის, როდესაც დააფუძნეთ საჰაერო ხაზი, თქვენ ძალიან დიდი ინვესტიცია ჩადეთ. დარწმუნებული ვარ, რომ ხანგრძლივი გეგმები გაგაჩნიათ პოსტპანდემიური სიტუაციის თვალსაზრისითაც ხანგრძლივი პერსპექტივით რა გეგმები გაქვთ? In the long term period, we discussed ჩვენ განვიხილეთ მანამდე and now we are going to this direction step by step. აი ამ მიმართულებით ვიდივართ ნაბიჯ-ნაბიჯ. Of course, from the Middle East. ჩვენ დავიწყებთ შუა აღმოსავლეთიდან. Caucasus countries, and also we will start Europe. ევროპულ ფრენებსაც განახორციელებ და ამ წელს ახალი აზიური ქვეყნების ადგილდებარეობებსაც ვიხილავთ. ეს ხანძლივი პროექტია. მაგრამ ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვებით მას. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი საჰაერო ხაზები დაძლევს კრიზისს და გისურვებ წარმატებას ამ ძალიან რთულ ბიზნესში. და ნახვამდის დღეს. მე მშვიდობები ჩემს სტუმარს და ჩემს მაყურებელს მინდა ვუსურვო მშვიდობიანი კვირა და ჩვენ უკვე შევხვდებით მომავალ შაბათს. ნახვამდის. მადლობა გიორგის და მის სტუმარს ძალიან საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ კი უკვე ტრადიციულად გასული შაბათის ჩვენი მაყურებლებისთვის და მკითხველისათვის ინფორმაციულად დატვირთული Forbes Talk-ის სტუმარის ნაწილები უნდა წარმოვადგინოთ. ძალიან საინტერესო გზავნილები. რევაზ ბაშაკიძე იყო Forbes Talk-ში გიორგის სტუმარი, რომელმაც ჩინას გეგმებზე ძალიან ბევრი ისაუბრა, ბიუროკრატიულ პრობლემებზეც არ დავიწყებია ყურადღების გამახვილება და თითქმის 1 საათიანი საუბარი ძალიან ბევრი საინტერესო საკითხის დასაწყისეთაც კი შეიძლება გამოდგეს. ახლა ნინი ლონგურაშვილი კიდევ ერთხელ შემოგვიერთდება და საქმიანის მაყურებელს გაუზიარებს ამ ინტერვიუდან მის მიერ ამორჩეულ ამონარიდებს დილა მშვიდობისა და გისმენთ.
დილამშვიდობის ანა კიდევ ერთხელ მრევას ვაშაკიძეს საზოგადოება კარგად იცნობს, განსაკუთრებით ჩვენი მაყურებლები იცნობენ მას და მის ბიზნესს. იმის შედარებით წარსულში გადავინაცვლებ და იქიდან დავიწყებ მოყოლას თუ საიდან იღებს სათავეებს რევას ვაშაკიძის ბიზნეს აქტივობები. ჯერ კიდევ 1974-75 წლებში რევას ვაშაკიძე კახა ბენდუქიძესთან ერთად მიდის რუსეთში კონკურსში მონაწილეობისათვის. საქართველოს გუნდმა მაშინ კონკურსში გაიმარჯვა და შესაძლებლობა მიეცათ სხვადასხვა უნივერსიტეტებში ენახათ და გაეცნოთ სიტუაცია. დარჩნენ სამუშაოდ მოსკოვში. შემდეგ იყო შეთავაზებები, თუმცა ვაშაკიძემ მიუხედავად ეკონომიკურად რთული სიტუაციისა საქართველო არჩია და დაბრუნდა ქვეყანაში. მოთავაზება იყო ის, რომ ბინა მოეცათ ოროთახიანი ჩემთვის და დარჩენილი ვიყავი და სამეცნიერო საქმეები გავიქცელა. სამეცნიერო საქმეები და მე მაინც გადავწყვიტე, რომ არ გამეწყვეტა საქართველოსთან ეს ურთიერთობა. ჩვენ რადიოაქტიურ ნივთიერებებზე მუშაობდით ყველაფერი და როგორც თულად ჩამოდიოდა, წვალობდით და მე მივიღე გადაწყვეტილება ლაბორატორიის თანამშრომლები გამიშვა ამერიკაში. და თქვენ თავად? მე თავად გეტყვით, ახლა მე დიდი გამოცდილება მქონდა უკვე მუშაობის ესპანეთში, გერმანიაში და ამერიკაში და გადავწყვიტე პროფესიონალურად გამეკეთებია ფული. ეს პერიოდი უკავშირდება საკმაოდ რთულ წლებს, როცა საქართველოს ეკონომიკა ნადგურდებოდა. თუმცა, მაინც შექმნა მან ლაბორატორია, რევას ვაშაკიძეს ამ პერიოდში უკვე პროფესორის სტატუსი ჰქონდა და ამიტომ მისთვის რთული არ იყო ბიზნესში საკუთარი ცოდნით შესულიყო. შემდეგ ის კვლავ ბრუნდება მოსკოვში, სადაც კახა ბენდუქიძე უკვე ფეხმოკიდებული დახვდა და იქ იწყებს მორიგ ბიზნესს. პირველი ფულის ისტორიას კი Forbes Talk-თან ყვება. ჩვენ ვოლგურადში ქონდა ურთიერთობა საფუარის ქარხანასთან. საფუარის ხო აი პოლის სიმას ხო და ჩვენ შევკვიდით რომ დავიწყებდით მათ პროდუქციის გაყიდვას. რა პერიოდი იყო იცით, როდესაც ეს ყველაფერი იყო, მაგრამ გაყიდვები არ იცოდნენ. ჩვენ დავიწყეთ დაკავშირება გერმანიაში, უშუალოდ და საფრანგეთში ქარხანა, რომლის ცეხი დამზადებული იყო საფრანგული კომპანიის მიერ, რომპოლენკის მიერ და იგივე პროდუქტის შევთავაზეთ ჩვენ და ასე დაიწყო ნელ-ნელა ჩვენი ბიზნესი. ამ პერიოდში ვაშაკიძე საქართველოში ინვესტირებაზე უკვე აქტიურად იწყებს ფიქრს, თუმცა საფუძვლიანად ვერ გადმოდის საქართველოში, რადგან აქტივები რუსეთში კვლავ რჩება. ეს 2013 წელია დაახლოებით, როდესაც რევას ვაშაკიძის მიერ წარმოებული პირველი პროდუქტი ჩნდება საქართველოს ბაზარზე ბრენდის ბიუბიუს სახელით. გადავწყვიტე ინვესტიციები გამკეთებია საქართველოში. რატომ? იმიტომ რომ აი კახასთან დაკავშირებით გითხარით, მან ფაქტიურად რევოლუციური ძვრები გააკეთა საქართველოში. აი ეს ეკონომიური თქვენთვის ეს ნიშანი იყო? ეს ნიშანი იყო და დასაწყისში მქონდა დაახლოებით ასე 500 მილიონი დოლარის ინვესტიციის გაკეთება საქართველოში. რატომ? იმიტომ რომ საქართველოში თითქმის ყველაფერი იყო დანგრეული. და ეს საშუალებას იძლეოდა ნულიდან ბევრი ახალი შეგვექმნა. Forbes Talk-თან საუბრისას ბიზნესმენმა წარმოებაზე ისაუბრა მეფრინველობის კუთხით. ჩირნა ინვესტირების მიმართულებით გეგმავს ნაბიჯების გადადგმას. ბატონი რევაზი გეგმებზე გვესაუბრა და თქვა, რომ ჩირნა შემდეგი წლიდან 25,000 ტონა ქათმის წარმოებას გეგმავს. ჩვენ ხან ნებართვას მივიღებთ და საწარმოს ავაშენებთ ხორცის გადამუშავების ძირითადი პროდუქტი იქნება ქათამი. ჩვენ გვინდა ისეთ იმაზე გავიდეთ, ეს არის ბავშვებზე, სკოლებზე, შემდეგ მანდილოსნებზე. ძირითადად იქნება ხორცის ნაწარმი, ყოველგვარი ფარშისა და იმის. ნუ შეიძლება იქ რაღაცა ძროხის ხორცს შევიძინოთ უკვე საქართველოში ღორის ხორცი გემოსათვის. გარდა ამისა, რევაზ ვაშაკიძემ Forbes Talk-თან საიდუმლოც გაამხილა მთავრობის წევრებთან შიდა შეხვედრებზე ისაუბრა, რა პრობლემები შეექმნა თავის დროზე, ვინ რა შეთავაზა და რა მოლაპარაკებები იყო ბიზნესის წარმოების პერიოდში. ნარმანიამ რა შეთავაზა და კალაძის მერობისას რა დაბრკოლებებს ხვდება, მოკლედ დანარჩენს უკვე თავად ყვება და მოდი მოვუსმინოთ. შენებულობა დავიწყე წინამთავრობის დროს. და მე გეტყვით, მე სანამ დავიწყებდი წინამთავრობის დროს, მე გეტყვით ჩემ პატარა საიდუმლოდ, მე მივწერე იმას, რაც ქვია, ვანო მირაბიშვილს ნებართვის სასახებად. ჩემი გეგმები მოუყევი, რომ მინდა ის აშენება
ხორცის წარმოების, ინვესტიციის გაკეთება და რაღაცა და მე კიდევ გეგმა გქონდა კვერცხის წარმოებისაც ერთდროულად. ხო და კვერცხი ადგილობრივი წარმოება 100%-ით არის თითქმის, ხო, საქართველოში? არის, ხო, არის და იგივე მოვისმინე რომ ჯობია ქათამია წარმოოთ. ვანომაც იგივე. ვანომაც იგივე. ხო და შემდეგ ეს კარგად გამიგეთ, იმიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად და 13 წელს რო გამოვედი, ჩვენ 13 წელს რო გამოვედით, ქალაქის მერი უკვე სხვა ადამიანი იყო, ნარმანია. ხო, მინდა მადლობა გადაუხადო, პირიქით ხელი შეგვიწყო ამ ჯიხურების იმაში, მაგრამ ეხლა ის რო წავიდა, ეხლა ახალი მერია, ახალი აღარ არის უკვე, მაგრამ რადგანაც იძახიან იქ არ გინდაო, აქ არ გინდაო, ძალიან რთულია. თბილისი არის ჩვენი გაყიდვების დაახლოებით ნახევარზე მეტი და როდესაც თბილისში გეუბნებიან რომ წადი აქედანო, არ არის ეს კარგი. ჯამში ბევრ საინტერესო თემას შეეხო რევაზ ვაშაკიძე Forbes-თან საუბრისას, მან ისაუბრა როგორც პრობლემებზე, ისე ბიუროკრატიულ ნაწილზე, რაც ინვესტიციის განხორციელებას აფერხებს ან საუკეთესო ვარიანტში აჭიანურებს. როდესაც კითხვა დაისვა თუ რას შეცვლიდა ის ჩვენს ქვეყანაში, პირველ რიგში მან უპასუხა, რომ კარგი საინვესტიციო კლიმატის შექმნა არის. ყურადღება გაამახვილა მან ასევე, რომ უნდა მოხდეს ფუნდამენტალური ძვრები ეკონომიკაში. ამოცანა სხვანაირად უნდა იყოს დასმული. თქვათ ეკონომიკა განვითარდეს 3-4%, განვითარდეს 14-15%. როდესაც მთავრობა იძახის, რომ ინფლაცია იქნება 4%, 5%, ეს ფაქტურად ნიშნავს თქვენ ფულს 4%. მოვიპარავთ, ბეცარაფერს. მოვიპარავთ ხო? არა, ჯამში მოვიპარავს, იმიტომ რომ ინფლაცია დამოკიდებული არის, რამდენი ლარი არის ქვეყანაში. მოდი გეტყვით, რომ დღეს უნდა შეიტანოს ყველა ბიუჯეტში ფული. მთავრობამ ძირითადი ფუნქცია ის არის, რომ უნდა იმუშაოს და ეკონომიკური პოლიტიკა შესაძლებელია. მე რაც გითხარით, რომ ჩვენ არ უნდა მივბაძოთ ისეთ ქვეყნებს, გერმანიას, თუნდაც რუსეთს, რომლის მთავრობამ გუშინ უკვე მეორეჯერ გამოაცხადა ბავშვების დახმარების საკითხი. ის დიდარი ქვეყნები არის და ჩვენ არ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ როგორ დავეხმაროთ? ჯობია ჩაერთოს მექანიზმი ბანკროტობის. ეკონომიკა უნდა ჯანსაღია. მიუშვა ბატონო. მიუშვა რასაკვირველია. მიუშვა. ბევრი წაიქცევა. თუ წასაქცევი ხა თქვენ რასაკეთებთ უყურე? თუ წასაქცევი ის მაინც წაიქცევა, როგორც გვიან. ჩვენ კიდევ ფული ჩავდეთ იმას, გადაუხადეთ კიდევ რაღაცა საშემოსავლოს გადავუვადეთ. კარგით. არ იხდით ახლა ფულზე. ეხლა არა. ხო და მე თუ ის ბანკროტი გახდა? მე რატო გეუბნებით ამას, იმიტომ რომ სახელმწიფოს სტრუქტურა, საგადასახადო მიმართულია იმისგან, რომ მოიგოს გადასახადი. ამას გარდა ცხადია კიდევ ბევრი საინტერესო თემა დარჩა საქმიანი დილის ეთერის მიღმა, რაც ბიზნესმენმა Forbes Talk-თან ისაუბრა. ცხადია ყველაფერს პირდაპირ ეთერში ვერ გადმოვიტანდით, თუმცა ამისთვის არის სწორედ BMG-ის პლატფორმა, სადაც სრული ინტერვიუს ნახვა არის შესაძლებელი. და უქმებზე კიდევ ძალიან ბევრ საინტერესოს გვპირდებით. მადლობა ნინის მოკლე დროში ჩადეული მიმოხილვისათვის. წინ სარეკლამო პაუზა გველდება, რომლის შემდეგაც უკვე ეთერს ბექა ბაციკაძე და თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებენ სტუმრებთან ერთად დაგველოდეთ. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო 6 ქალაქისთვის 175 ერთეული ავტობუსი შეისყიდა, როგორც სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ენათქვამენ, პროექტის ფარგლებში ქუთაისს 60, რუსთავს 40, გორს 30, ზუგდიდს 25, ხოლო თელავს და ფოთს 10 ავტობუსი გადაეცემათ. დეპოზიტების დაზღვევის ლიმიტი 1 ივლისიდან სამაგდება და 15000 ლარს მიაღწევს. დაზღვევის სისტემა 2018 წლის იანვრიდან ამოქმედდა და მასში ყველა კომერციული ბანკია გაწევრიანებული. 21000 ტონაზე მეტი დიზელის აწვავის ფასდაკლების ბარათი საქართველოს მასშტაბით უკვე 66000-ზე მეტმა ბენეფიციარმა მიიღო. ევროკავშირის წევრი ქვეყნები 14 ქვეყნის მოქალაქეებისთვის საზღვრების გახსნის საკითხს შეტახვდნენ, ქვეყნებს შორის საქართველოც არის. 2019 წლის ევროკავშირის მდგრადი ენერგიის ჯილდო მეღვინეობა შილდამ მოიპოვა.
ნიდერლანდების მთავრობა ავიაკომპანია KLM-ს Air France-ის KLM-ის შვილობილ კომპანიას 3.4 მილიარდი ევროს ფინანსურ მხარდაჭერას გაუწევს. დილამშვიდობის ბლოკჩეინი, ტოკენიზაცია, ხელოვნური ინტელექტი 2020 წელს ქართულ ბაზარზე სამი დიდი კომპანია შემოვიდა. View Technology გლობალური აუდიტორული კომპანიის ერსტანიანგი შვილობილი ტექნოლოგიური კომპანია, რომელიც ბლოკჩეინის მეშვეობით ახდენს რეალური ქონებრივი აქტივების ტოკენიზაციას, სერტიფიცირებას და გონიერი კონტრაქტების და სტაბილური ქოინების მეშვეობით მათ გაყიდვას გლობალურ კლიენტური ქსელში, რომელშიც Fortune 500-ის ყველა კომპანიაა ჩართული. Როგორ მუშაობს კომპანია, რა მიმართულებებით სპეციალიზდება და რა ინტერესი აქვს ქართულ ბაზარზე? ლევან ბოძაშვილი Token Solution-ის პარტნიორი და წარმომადგენელი საქართველოში, სომხეთსა და აზერბაიჯანშია საქმიანი დილის სტუმარი. ლევან დილამშვიდობის, მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. დასაწყისში რომ ახსნა Token Solution-ის მუშაობის პრინციპი, ის არის რამდენიმე წელი გლობალურ ბაზარზე, როგორ საქმიანობს. დიახ, პირველ რიგში მოდით ახსოვთ რა სიშტოს ტოკენიზაცია, ეს გახლავთ აქტივების, ფინანსური თუ ფიზიკური აქტივების გაციფრულება ბლოკჩეინ ტექნოლოგიის მეშვეობით და შემდეგ გატანა ბაზრებზე, მოზიდვა ინვესტიციების ამ კონკრეტული აქტივებისათვის, წარმოებლებისთვის, ეს ეხება ნებისმიერ სფეროს პრაქტიკულად დაწყებული, მაგალითად მოცვის წარმოებიდან და ექსპორტიდან დამთავრებული საბანკო სესხებით და საკრედიტო ბარათებით, პრაქტიკულად ყველა სფეროს. ეს არის ახალი ტექნოლოგიური, ასე ვთქვათ, გადაწყვეტა ბოლო 3-4 წლის განმავლობაში ამის პრაქტიკულად ბუმია უკვე კაპიტალის ბაზრებზე მსოფლიოში და ყველა დიდი კომპანია ცდილობს გამოიყენოს ეს Token Solution-იც არის ევროკავშირში, ევროკავშირის ტერიტორიაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი, თუ ყველაზე დიდი არა კომპანია, რომელმაც დააფუძნას Token Solution-ი, რათა სწორედ ეს ფუნქცია განახორციელოს ევროკავშირის ტერიტორიაზე და შესაბამისად პარტნიორ ქვეყნებთანაც ახდენს ის, ასე ვთქვათ, შესვლას მათ ბაზარზე. Token Solution-ი მუშაობს უკვე 2 წელია ისე როგორც View Technologies, მას ისევე როგორც მეორე კომპანიასაც მიღებული აქვს ევროკავშირის ინოვაციების უმაღლესი ჯილდო და ეს ინოვაცია სწორედ მდგომარეობს იმაში, რომ ის ძალიან ამარტივებს როგორც საექსპორტო საქონლის სერტიფიცირების პროცედურას, ისე ქმნის სამარკეტინგო მექანიზმს. აი უპირატესობა რა არის, კითხავთ, მაგრამ ამ შემთხვევაში რა აქტივები აქვს უკვე გაციფრულებული, ანუ გადაყვანილი ტოკენში, ანუ ეს სავაჭრო რაღაცა ბრუნვა რამდენია ამ 2 წლის განმავლობაში? დიახ, სავაჭრო ბრუნვა 3 დღის წინ მაგალითად აქედან დავიწყოთ, გაფორმდა შეთანხმება მონაკოს მთავრობასთან, რომელიც არის 300 მილიონ ევროზე მეტი. მარტო ესა თქო ერთი შეთანხმება. ეს არის ძალიან დიდი ერთი კონტრაქტი. დანარჩენი დაწყებული სინგაპურიდან დასრულებული ბრიუსელით პრაქტიკულად ეს ეხება უძრავი ქონების ბაზარს, ძალიან პერსპექტიული საკითხია, ასე ვთქვათ, უძრავი ქონების, ეს ეხება სოფლის მეურნეობას, მაგალითად ღვინის ტოკენიზაციას ვახდენთ სწორედ ასე და ღვინის, ასე ვთქვათ, გატანა შესაძლებელია მთელს გლობალურ ქსელში, სწორედ იმ 500 Fortune კომპანიის მომხმარებათა 600 მილიონიან ქსელში პრაქტიკულად, რაც დამატებით საშუალებაა ქართული ღვინის წარმოებლებისთვის, რომ ის გავიდეს ბლოკჩეინის მეშვეობით. ამიტომ შესაძლებლობები არის ძალიან დიდი და ამ კომპანიასაც გაკეთებული აქვს როგორც ასე ვთქვათ საფონდო ბირჟების ტოკენიზაცია, სესხების ტოკენიზაცია, საკრედიტო ბარათების ტოკენიზაცია, ისე სოფლის მეურნეობის წარმოების ტოკენიზაცია. ბატონო, თანამედროვე ბიზნესში ძალიან მნიშვნელოვანია რას გვიზოგავს ესა თუ ის თანამედროვე ტექნოლოგია, სიახლე, რომელიც კერძო კომპანიამ მაგალითად ღვინის სფეროში მოღვაწეებმა ან უძრავი ქონების სექტორში მოღვაწეებმა უნდა მიიღონ. უპირატესობები რა არის? რა შეგვიძლია დავზოგოთ როგორც ბიზნესმა, როდესაც თქვა Token Solution-თან ურთიერთობას დავიწყებთ და ტოკენიზაციას გადავწყვეტ ჩვენი აქტივობებს. გუშინ გამოაქვეყნა IBM-მა კვლევა ტოკენიზაციასთან დაკავშირებით, სადაც წერია, რომ ტოკენიზაცია ბლოკჩეინი იძლევა საშუალებას დაიზოგოს ტრილიონები გლობალური ეკონომიკის მასშტაბით. ისე როგორც პირველი ფინანსები, მაგას გვიყვება. ფინანსები, დიახ. პირველი ეს არის ფინანსები. რა არის ბლოკჩეინის დანიშნულება, რომ ის იძლევა საშუალებას საშუამავლო, თაც გაჯერებულია ყველა ტიპის ეკონომიკა, საშუამავლო ხარჯების შეუმცირდეს კომპანიებს. შეუმცირდეს ბიუროკრატიული საკაღალდე წარმოების ხარჯები, სალიცენზიო, ასე ვთქვათ, პროცედურები, საექსპორტო, ასე ვთქვათ, საჭიროებებისთვის არსებული სტანდარტების მიღების და განაწილების და რაც თავარია, საწარმოო პროცესი, ხელოვნური ინტელექტი, საგანთა ინტერნეტის და შემდეგ უკვე ბლოკჩეინის საშუალებით იქნა შემცირებული
განვითარებული იმ დონეზე ეს ხარჯები, რომ პრაქტიკულად ის ხარჯები, რომელიც კომპანიებს, ახალ სტარტაპებს, განსაკუთრებით ცოტა საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს ემუქრება თავის საწყის ეტაპზე მოკლით, პრაქტიკულად შეამციროს ისე, რომ მოახდინოს შემდეგ საბანკო პროდუქტების გადახდა სესხი იქნება თუ ასე ვთქვათ კრედიტი თუ მოიზიდოს სხვა ინვესტიციები. ანუ ერთის მხრივ ეს არის ხარჯების შემცირების ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი და მეორეს მხრივ ეს არის წვდომის უზრუნველყოფა საინვესტიციო ინსტიტუციურ თუ აკრედიტებულ ინვესტორებთან, რომლებიც მეშვეობითაც ხდება უკვე შემდეგ მოგების ტოკენიზაცია და აქედან დივიდენდების განაწილება. და კიდევ ერთი საკითხი, ქართულ ბაზარზე რა ინტერესები აქვს Token Solutions, რა მიმართულებებით, რა სექტორებში და შეუძლია თუ არა გარდა თქვა კერძო სექტორისა, საჯარო ასე თქვა, ну თავრობასთან აქვს თუ არა ურთიერთობები მონაკო ახსენეთ, რომელთანაც თავრობასთან დაიდო ხო ალბათ კონტრაქტი და როგორია ეს ურთიერთობები ამას კი ძალიან კარგი კითხვა, ორი ელემენტია აქვს კერძო სექტორში ეს გახლავთ სოფლის მეურნეობა, რაც არის ჩვენთვის პრიორიტეტული, ძალიან მნიშვნელოვანი, ეს გახლავთ უძრავი ქონების ბაზარი და ეს გახლავთ საბანკო სექტორი. სადაც ეს ყველაფერი ახდენს ასე ვთქვათ იმ ხარჯების შემცირებას, რომელიც ტვირთად აწევს წარმოებასაც და შემდეგ ექსპორტიორსაც. რაც შეეხება საჯარო სექტორს, აქ ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური, ასე ვთქვათ, ზემოქმედების სოციალური სარგებლის მოტანის ნაწილშია მნიშვნელოვანი. რატომ? აქაც საჯარო სექტორის შემთხვევაში ახდენს ხარჯების შემცირებას, გამარტივებას პროცედურების, თქვენ თუ ეხლა მიბრძანდებით ნებისმიერ ნოტარიუსთან რიგები დგას 20-30 კაცი, რაც ვთქვათ ბლოკჩეინის მეშვეობით შეიძლება ეს ძალიან ასე ვთქვათ მოიხსნას ეს პრობლემები, ხო? და ასევე ეხმარება იმას, რომ მაგალითად რო ავიღოთ საპენსიო ფონდი და დღეს ტოკენიზაცია მოვახდინოთ ჩვენ საპენსიო ფონდის 800 მილიონიანი ლარის, ასე ვთქვათ, უკვე აკუმულირებული თანხებისა, ეს საშუალებას მოგცემს ხვალიდანვე დაუწყოთ უკვე არსებულ პენსიონერებს ორმაგი და სამაგი პენსიის გადახდა. ანუ მეორადი წვდომა იხსნება, ასე ვთქვათ, კაპიტალთან, რომელიც ამ ეტაპზე ქვეყანაში არ არსებობს, რომელიც უნდა შეიქმნას, ამის საფუძველი არის ბუნებრივია რეალური ეკონომიკა, მაგრამ ვიდრე ეს ყველაფერი მოხდება, უკვე ტოკენიზაცია ამის საშუალებას იძლევა. ამიტომ სახელმწიფო სერვისებშიც, სახელმწიფო საწარმოებშიც, სახელმწიფო პოლიტიკაშიც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მონაკოსთან დადებული ეს ხელშეკრულება სწორედ იმას ითვალისწინებს, ნუ ეხლა მონაკოში ყოველ მესამე ადამიანი ოფიციალურად მილიონერია. მაგრამ ამის მიუხედავად სწორედ ამაში მდგომარეობს საქმე, რომ იქ ხალხი მილიონერია ყოველ მესამე ადამიანი და მაინც აკეთებენ ამას. ანუ ხედავენ, რომ ეს კიდევ უფრო მეც სარგებელს მოუტანს ადამიანებს. ჩვენი მინდა რომ წარმატებები გისურვოთ. მადლობა. ლევან ბოზაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, Token Solutions პარტნიორი წარმომადგენელი საქართველოს, სომხეთსა და აზერბაიჯანში. ცხადი ამ ბიზნესის და მიმართულების განვითარებასაც ჩვენ მივადევნებთ, თვალყურს და მაყურებელიც იქნება საქმის კურსში. განვაგრძობთ ეთერს მხოლოდ ქართულის რუბრიკის ფარგლებში. სალომე ჭეპაშვილმა ამჯერად მოგვიმზადა სიუჟეტი პირველ ქართულ-აფხაზურ ბიზნესზე, რომელიც 2020 წლის იანვრიდან ოკუპირებულ ტერიტორიაზე გალში აფხაზი და ქართული ახალგაზრდების მიერ ერთობლივი მუშაობის შედეგად შეიქმნა. საუბარია არყის წარმოებაზე, არყის სახელწოდებით სამურზაყანო, რომლის პირველი 250 ბოთლი წარწერით დამზადებულია საქართველოში უკვე ჩამოსხმულია. იმისთვის რომ აღვადგინოთ ურთიერთობა აფხაზებთან და ეს ჩატრეხილი ხიდი გამავთელოთ, მნიშვნელოვანია იყოს ეკონომიკური ურთიერთობები. იმიტომ რომ ეკონომიკური ურთიერთობები ძალიან ხშირად ალაგებენ პოლიტიკური ურთიერთობებს. და ეკონომიკური ურთიერთობებით ჩვენ ფორმა უნდა მოგვეძებნა, რა ფორმა შეიძლება და შეგვემუშავებინა, რომ ერთობლივად ემუშავათ აფხაზ და ქართველ ახალგაზრდებს, რომლებიც ერთობლივად ოკუპირებულ ტერიტორიაზე აწარმოებდნენ პროდუქტს და პროდუქტს, რომელსაც ეწერებოდა წარმოებულია საქართველოში. ეს პროდუქტი არის წარმოებული გალის რაიონში, მას აწერია რომ წარმოებულია საქართველოში, იმიტომ რომ გალი, სოხუმი, გააგრა, ოჩამჩირე და ასე შემდეგ ყველა არის საქართველო. პირველ ეტაპზე რისი ყველაზე მარტივადად წარმოება შეიძლება და ეს არის არაყი, არაყის სამურზაყანო და ის არის მთლიანად ნატურალური პროდუქტი, არ შეიცავს არანაირ მინარევებს, არის წარმოებული ძალიან მაღალი იტალიური ტექნოლოგიით და ქართული ტრადიციული მეთოდით. 2020 წლის იანვრიდან დაიწყო ჩვენ ამ პროექტის განხორციელება, დღესდღეობით სადღაც 250 ბოთლამდე გვაქვს ჩამოსხმული. ეს არის არაყის სამურზაყანო, რომელიც არის დამზადებული აფხაზეთში, აფხაზეთის რაიონში, გალში, არის ნატურალური ხილისგან
ამ პროექტის ესე ვთქვათ ყველაზე კარგი მხარე ის არის რომ ერთობლივად არის გაკეთებული აფხაზ ახალგაზრდებთან ერთად არის გაკეთებული და პირველი რაც არის აღსანიშნავი ეს არის რომ ჩვენ ვეჩვევით ერთობლივ საწარმოს გაკეთებას და ერთობლივ მუშაობას. ადგილობრივი მოსახლეობისგან ვყიდულობთ ხილს, რაც ადგილობრივ მოსახლეობასაც აძლევს იმის საშუალებას რომ თავისი ხილი რეალიზაციაში გაუშვას. შესაბამისად რამოდენიმე დღე არის უკვე რაც უფრო აქტიურად ვარ ჩვენ ჩართულები უკვე ზაფხულის პერიოდი მოდის ხილი უფრო უხვად არის და ამიტომაც ჩვენ ვფიქრობთ რომ სადღაც აგვისტოს ბოლოსკენ უკვე მასიურად გამოვუშვებთ არახს და ეს იქნება მარტო არაკი არ იქნება ჩვენ იდეაში გვაქვს უფრო მეტი მხარდაჭერის შემთხვევაში რომ გამოვუშვათ სამოზაყანოს ბრენდი ეს იქნება აფხაზური აჯიკა, იქნება აფხაზური საწებელი, ყველანაირ პროდუქციას მოვიცავთ. გვაქვს იდეაში კიდევ უფრო მეტად განავითაროთ დღესდღეობით არის დასაქმებული 5 ადამიანი. ვაპირებთ გაფართოებას და გაფართოების შემდეგ იქნება დასაქმებული სადღაც 15 ადამიანი. ჩვენ იმ დონეზე არ შეგვიძლია ეს წარმოება გავუკეთოთ, მთელი ტერიტორია მოვიცვათ, ამიტომაც სასაჩუქრად პირველი იყო 50 ბოთლი დაბეჭდილი, მერე 200 ბოთლი დაუბეჭდეთ და ნელ-ნელა ვითარდება საწარმო, ნელ-ნელა უფრო მეტი შესაძლებლობა იქნება უფრო მეტი პროდუქცია იქნება გამოშვებული და სადღაც სექტემბრის დასაწყისში უკვე მთლიანად იქნება ფიქრობ მარკეტებში შესული გასაყიდად. როგორც აფხაზეთში, ასევე საქართველოს კონტროლირებულ ტერიტორიაზე 1000-დან 1500 ბოთლამდე იქნება ბაზარზე შემოტანილი. რომ ყველამ შეძლოს გასინჯვა და ნახოთ რომ რა პროდუქცია არის საერთოდ. სადღაც 35,000 ლარამდე იყო პროექტის მთლიანი დაფინანსება და აქედან რაც შეგვეძლო ის არის გაკეთებული ესე ვთქვათ ხეშად და თუ უფრო მეტი მხარდაჭერა იქნება რა თქმა უნდა უფრო მეტი შესაძლებლობა იქნება უფრო მეტი ახალგაზრდა იქნება დასაქმებული და აქ არ მინდა აღვნიშნო კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის ახალგაზრდების ჩართულობა იმიტომ რომ ახალგაზრდებს უფრო ემარტივებათ ურთიერთობა ახალი ფურცლი უნდა დავიწყოთ ჩვენ ერთობლივი საწარმოების გაკეთება და ეკონომიკური ურთიერთობა ასევე გვაქვს იდეაში რომ ადგილობრივი ახალგაზრდები ჩაერთონ აქეთაც შექმნან მათ თავიანთი ბიზნესი და პროდუქციის გაცვლა გამოსვლა მოხდეს და რაც მთავარი არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა იყოს თავისუფალი სავაჭრო სივრცე. წამონახე საქართველო, ასე ქვია პროექტს, რომლის ირგვლივაც ტურისტული და სატრანსპორტო კომპანიების წარმომადგენლები გაერთიანდნენ. პროექტის მიზანი ადგილობრივი ტურიზმის ხელშეწყობაა. რა სიტუაციის პროგრამა და რა გამოწვევები წინაშე დგანან შიდა ტურიზმის იმედ და დარჩენილი კომპანიები. ამ თემით ვაგზავნებთ გადაცემა სტატია ჩაფუჩაძე სტუმრებთან ერთად გვერდება პირდაპირ ეთერში. სტატია დილამშვიდობის ქაზანამ სტუმრებთან გადავალ მოკლედ კეთხვით. წამონახე საქართველო ადგილობრივ ტურიზმზე ორიენტირებული პროექტია, რომლის ირგვლივ 3 კომპანია, Voyage Tours Georgia და TBS და ასევე სატრანსპორტო კომპანია ავტობუსი გაერთიანდნენ. პროექტი მიზნად ისახავს ქართული ტურიზმის ხელშეწყობას, მის განვითარებას და შენარჩუნებას პოსტ-კოვიდურ პერიოდშიც კი. პროგრამა მოქალაქეებს თავაზობს კულტურულ, სათავგადასავლო ტურებს და დასვენებას საქართველოს სხვადასხვა სასტუმროებში, ასევე ადგილობრივი მომხმარებლებისთვის საინტერესო თემატიკის აქტივობებს, რომლებიც გააორმაგებს ტურიზმისგან მიღებულ სიამოვნებას და ადამიანებს სხვა თვალით დაანახებს ჩვენი ქვეყნის ტურიზმს. უფრო მეტ დეტალს უკვე სტუმრებისგან მოვისმენთ მარიამ როჭიკაშვილი, Voyage Tours Georgia-ს გენერალური მენეჯერი და ნატალი გურიელი, სატრანსპორტო კომპანია ავტობუსის დამფუძნებლები არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად დილიდან. პირველ რიგში პროექტზე მინდა რომ მკითხოთ, საიდან გაჩნდა ზოგადად ამ პროექტის შექმნის იდეა და რა სიტუაციით მარიამ დავიწყოთ თქვენგან. პროექტის წარმოქმნის და შექმნის იდეა გაჩნდა პანდემიის დასაწყის პერიოდში, მაგრამ უფრო დიდი მნიშვნელობა შეიძინა, ვინაიდან ჩვენთვის უკვე ნათელია, რომ დიდი ხნით დავრჩით საერთაშორისო ტურიზმის გარეშე. პროექტის არსი ეს არის შევქმნათ, ვიმუშაოთ ტურიზმის ახალ მიმართულებაზე, რომელიც არის ადგილობრივი ტურიზმი, რომელიც მანამდე რაღაცნაირად ჭრილში იყო და ჩვენ არ გაგვაჩნდა მისი დროის რესურსი, ვინაიდან ვიყავით ყველა ორგანიზებული საერთაშორისო ტურიზმზე და საქართველოს პოპულარიზაციაზე ქვეყნის გარეთ. და დღეს ჩვენ სამივე ჩვენი განახევრებული რესურსებით, აი ამიტომ გახდა საჭირო ჩვენი გაერთიანება, რომ ჩვენ გამოვიყენოთ ჩვენი რესურსები, ჩვენი გამოცდილება, გამოვიკვლიოთ ადგილობრივი ტურიზმი, განმოვითაროთ იგი, ვაწარმოოთ მოლაპარაკებები სასტუმროებთან, რომელთა კონტრიბუციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და დავასაქმოთ, რაც შეიძლება მეტი უსამსახურებელი
დაამსახუროთ დარჩენილი ადამიანი ტურიზმის სფეროდან. ანუ ეს ნიშნავს, რომ თქვენ სასტუმროებს ერთობლივად კომპანიების სასტუმროები, სატრანსპორტო კომპანიების წარმომადგენლები საუბრობთ ახალი ტიპის პროდუქტის შექმნაზე, რომელიც მორგებული იქნება ადგილობრივ დამსვენებლებზე. რამდენად რთულია ამის გაკეთება დღეს, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს ვითარდებოდა უფრო მეტად უცხოელ ტურისტებს, საფასო პოლიტიკაც ასეთი იყო შედგენილი. დღეს რა ტიპის პრობლემები იკვეთება და რამდენად არის მზაობა, რომ ასეთი ტიპის პროდუქტები შეიქმნას ადგილობრივი დამსვენებლებისთვის. და რამდენ სასტუმროსთან თანამშრომლობისაც საინტერესო იქნება. დიახ, ჩვენ უკვე დავდექით გამოწვევების წინაშე, როდესაც საწყის ეტაპზე დავიწყეთ ამ პროდუქტზე მუშაობა. პირველ ყოვლისა არ არის მზაობა საქართველოს მოსახლეობის მიერ, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ყალიბდებოდა რაღაცნაირი სტერეოტიპი, რომ უცხოეთში დასვენება გაცილებით უფრო ხელმისაწვდომია და ხარისხშიც უფრო მომგებიანია, ვიდრე საქართველოში დასვენება. ამას ემატება კიდევ ეს კრიზისული პერიოდი, როდესაც უამრავი ადამიანს გაუუარესდა ფინანსური მდგომარეობა და ჩვენი ტურისტული ინფრასტრუქტურაც არ არის მორგებული ქართულ მომხმარებელს, გულისხმობ იმას, რომ არ არის აქ სპეციალური საფასო პოლიტიკა. რაღაცნაირად ყველა დაბნეულები ვართ დღევანდელ პერიოდში და მაგრამ ძალიან სასიხარულოა ის, რომ ძალიან ბევრი სასტუმრო გამოხატავს დახმარების სურვილს. ჩვენ არ ვიცით აქედან რას ველოდოთ, პროგნოზი ძალიან რთულად გასაკეთებელია, მაგრამ ყველა სიხარულით ერთვება და ჩვენ უკვე ამ დღეებში გამოვაქვეყნებთ ჩვენს პირველ შეთავაზებებს, რომლებიც ვფიქრობთ, რომ საინტერესო ახალი და ხელმისაწვდომი იქნება საქართველოს მოსახლეობისათვის. ნატალი, რა იქნება ის შეთავაზება, რასაც შესთავაზებთ ადგილობრივ წარმომადგენლებს და კომპანია ავტობუსი რა მიმართულებით არის ჩართული? კი ბატონო. ესე იგი, რეალურად ჩვენ ყოველთვიურად გამოვაქვეყნებთ სოციომედიაში კალენდარს, თუსად იმოგზაურებს კონკრეტულად საქართველოს მოქალაქე გაწერილი პროგრამით. ივლისისთვის კალენდარი უკვე შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს სოციალურ ქსელებში და რეალურად პირველი ტური იწყება რაჭით. რადგან ძალიან ასე ვთქვათ, გაინტერესებს ეს ამბავი და ბექა წამოყვებათ. კი ბატონო, ძალიან აუთვისებელია, ჯერ ვთქვათ არ არის ბევრი სასტუმრო გახსნილი და ასე შემდეგ, ძალიან გვინდა რომ აი ესეთ ავთენტურ ადგილებს რაღაცა ხელი შეუწყოთ განვითარებაში და პრომოციაში. ანუ გექნება დაგეგმილი ყველა ნიუანსი, ხო, თქვათ რაღაცა დღეების რაოდენობა, შეთავაზებები, ასე შემდეგ და იმ საფასო პოლიტიკის შესაბამისად, რაც ადგილობრივ ტურიზმის რეალურად ტურისტული ჩვენი გაერთიანების მიზანიც ეგ იყო, რომ ანუ ბაზარზე ოპერირებდნენ არაჩვეულებრივად Voyage Tours Georgia და TBS-ი, რომელიც უწევდათ საერთაშორისო ტურისტებს არაჩვეულებრივ დასვენებას და ასე ვთქვათ, საქართველოს ლამაზ კუთხეებს აცნობდა და ჩვენი სატრანსპორტო კომპანია ავტობუსი მათ უსაფრთხო ტრანსპორტირებაზე იყო ორიენტირებული და ჩვენც ამ შემთხვევაში გავერთიანდით იმისთვის, რომ აი ეს მთავარი რგოლები ერთად შევკრათ და ზუსტად ის ადგილები გავაცოცხლოთ და იმ ადამიანებს მივცეთ мотиваცია იმის, რომ ჯერ არ გავჩერებულ ვართ, ჯერ ყველაფერი წინ არის და რაღაცა ეს ტურიზმის ზალა ისე გავარდოთ. რეალურად ამ ეტაპისთვის უკვე ძალიან დიდი დაინტერესებაა. ჯგუფი იკვრება ნელ-ნელა, თუმცა ჯერ არანაირი ფასი და არაფერი არ გამოგვიქვეყნებია და მოლოდინები არის. ანუ ერთიანი პაკეტი იქნება, სადაც შევა ტრანსპორტის მომსახურება, სადაც შევა სასტუმრო, ანუ რაღაცა ტურებიც. იქნება თუ არა მოქნილი, ანუ შეიძლება ვიღაცას უნდადეს ნახევარი ტურის მოგზაურობა და არა მთელი ტური, რომელიც შეიძლება დაგნა. როგორ იქნება ეს პაკეტები შეტანილი? დეტალებზე ვფიქრობთ, რომ გავითვალისწინოთ, საქართველოს მოსახლეობის მოთხოვნილებები მოვერგოთ მათ შევქმნით რამოდენიმე სახის მიმართულება. ერთი არის კულტურულ სათავგადასავლო ტურები, მეორე ფეშენებელურ სასტუმროებში გადასვენება, ვინაიდან აქამდე რაღაც შიდა ტურიზმი მაინც უფრო ასოცირდებოდა ზღვისპირეთში ჩვენთვის უკვე ჩვეულ ადგილებში დასვენებასთან და ამ დროს საქართველოს მოქალაქეებისთვის უცნობია ის ლამაზი სასტუმროები, რომლებშიც უცხოელები ისვენებდნენ. აი ჩვენ გვინდა რომ ხელმისაწვდომი გავხადოთ მათთვის და არ იყოს ფასილარში და არ იყოს ეს მხოლოდ დასვენება, ჩვენ გვინდა თემატურადაც მრავალფეროვანი გავხადოთ, დავაინტერესოთ სხვადასხვა პროფესიის თუ თქვათ ესეთი ორგანიზაციის წარმომადგენლები, რომ თქვათ ესეთ ჯგუფებიც მოვიზიაროთ
იზიდოთ რომ დაისვენონ. აქვე მინდა აღვნიშნო რომ ძალიან რთულია, როდესაც საფასო პოლიტიკაზე მუშაობთ და გვინდა თქვათ ფასის წარმოქმნაზე მუშაობთ. აქ აღმოვაჩინეთ ერთი ნიუანსი, რომელიც ჩვენთვისაც თუნდაც არ მუშაობდით, ადგილობრივი ტურიზმი იყო უცნობი. ფინანსური რეგულაციები შემომყვანი ტურიზმის შემთხვევაში ძალიან ესეთია კომფორტული და ლოიალური. ჩვენ განთავისუფლებულები ვართ დღეგი გადასახადისგან და რამდენადაც ეს გასაკვირია რომ და იყოს გამოდის რომ საქართველოს მოქალაქეზე ჩვენ უფრო ძვირად უნდა გავყიდოთ პროდუქტი, იმიტომ რომ ჩვენ ვიბეგრებით. იცით რა, ამ თემაზე ჩვენ ჯერჯერობით არავისთვის მიგვიმართეთ, იმიტომ რომ ჩანასახშია პროექტი. სწორედ აი ესეთი საკითხების წამოწევით და დარწმუნებული ვარ, რომ შესაბამის სტრუქტურები ამას გაიგონებენ. თუ თანამშრომლობ ტურიზმის ადმინისტრაციასთან, შესაბამის ორგანიზაციებთან თუ გქონდათ დაყენებული ეს როგორ გამორჩათ გეგმაში ამ ტექნიკას? არ გვქონდა, ჩვენც ეხლა ვახსენე რომ ეხლა დავიწყეთ და ეხლა ამოიწია ეს დეტალი და ნამდვილად მნიშვნელოვანია. ჩვენ საქმის კურსში ჩავაყენეთ ასოციაციის წევრი ვართ, შეიქმნა დიდი ალიანსი ტურისტული კომპანიების, რომლებიც ერთად იკრიბებიან ტურიზმის ადმინისტრაციასთან, ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად და ესე წყდება ესეთი საჭიროებო საკითხები. ანუ ჩვენ გავიტანეთ ეს უკვე გადავეცით ჩვენს წარმომადგენელს და როდესაც ალბათ შემდეგი შეხვედრა გაიმართება, იმედი მაქვს რომ ყურადღება მიაქცევა ამ საკითხს, იმიტომ რომ ეს ძალიან შეცვლის უპირველეს ყოვლისა ფასს და ჩვენ გაგვიმარტივებს პროდუქტის რეალიზაცია საქართველოს მოსახლეობისათვის. პროექტში ჩართვის შესაძლებლობა ვის ქონდა და თუ არის საშუალება რომ კიდევ გაერთიანდნენ თქვენს გარშემო სხვადასხვა კომპანიები და უფრო მეტი შეთავაზება ქონდეთ? რეალურად პროექტში ერთვებიან სხვადასხვა დარგის სხვადასხვა დარგში მომუშავე ადამიანები და მათ შორის ახალბედების, რომელთაც სურთ თავიანთი სერვისების პოპულარიზაცია. მინდა აღვნიშნო ასევე, რომ პროექტში სურვილს გამოხატავენ ჩართვის ცნობადი სახეები და უნდათ რომ გვერდში დაგვიდგენ და რაღაცნაირად უფრო პოპულარული გახადონ ეს ჩვენი წამონახე საქართველო და ასევე უნდა აღვნიშნოთ სასტუმროების კონტრიბუცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ყოველდღიურად გვირეკავენ სასტუმროები, რომ აი ესეთ შეთავაზებას გაიკეთებ, აი აქ ჩამოდით, აქ ვნახეთ, აი აქ მოდით და მათ შორის ლოკაციას აერთიანებთ თუ გაქვთ უკვე და როდამდე გაგრძელდება ეს პროგრამა, რა ვადებს უყურებს ეს? ამ ეტაპზე ივლისისთვის კალენდარში გვაქვს 4 ლოკაცია უკვე გაწერილი: რაჭა, სვანეთი, კახეთი და ასევე აჭარის რეგიონი, კონკრეტულად ბათუმი და ზემო აჭარა და რეალურად ჩვენ და ჩვენ ზოგადად გვინდა მოვიცვათ სრულიად საქართველო. ეს აგვისტოს-თვის კალენდარის დაიდება და მათ შორის იქნება ესეთი შუაკვირაში არსებული შეთავაზებები, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო იქნება ფასის კუთხით საქართველოს მოქალაქეებისათვის. პროექტის ხანგრძლივობაზე გააჩნია როგორი მუშაობს, თორემ მე საერთაშორისო ტურიზმი რო გაიხსნება ეგ დღეს დადგება, იმედია რომ შიდა ტურისტებს მე ესე არ მიატოვებთ. ეს პროექტი იქნება გაგრძელებული და სამშობლოვანია. ბევრ როცა ტურიზმის სექტორის რაღაცა პრობლემებზე ვსაუბრობთ, ანაკარგებზე, მაგალითად აქ არ არის მხოლოდ ტურისტული კომპანიები, ისე შემოყავთ და აქ არის სასტუმროები, არის სატრანსპორტო კომპანიები, რომელსაც ფაქტობრივად გაუკრათ. მომსახურების შეთავაზება, იმიტომ რომ არ არიან უბრალოდ ტურისტები, აქ არიან გიდებიც მათ შორის, რომლებსაც სამუშაო ამ შემთხვევაში აქვთ ნაკლები, იქნებიან თუ არა გიდებიც ამ პროექტში ჩართული, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ კარგად ვიცით საქართველოს ისტორია, მაგრამ არის ადგილები, რომლის ისტორიაც გიდებმა უნდა მოიყვნენ ჩვენც. აუცილებლად სწორედ როდესაც ვახსენეთ რომ პროექტი მიზნად ისახავს რაც შეიძლება მეტი ადამიანის დასაქმებას ეს უპირველეს ყოვლისა არიან უსამსახუროდ დარჩენილი გიდები, მძღოლები და შემდგომში უკვე სასტუმროები. რა თქმა უნდა ჩვენ ვეცდებით რომ თანაბრად გავანაწილოთ ყველას მივცეთ საშუალება, რა თქმა უნდა იმ კუთხის მიხედვით სადაც უფრო მეტად პროფესიონალურად გრძნობენ თავს და ჩავერთოთ მაქსიმალურად ამ პროექტში და გარდა ამისა ვფიქრობ რომ აი ესე სერიოზულად მიხედვა ამ პროექტისა ძალიან ბევრს მისცემს იმის ბიცქს რომ მათაც დაიწყონ მუშაობა რაც უფრო გაზრდის კიდევ მასშტაბებს. როგორც ესე ყველა ახალი გამოწვევა, ახალი შესაძლებლობა და შეიძლება ესეც გახდეს. თუ არ ყავთ, ბექა შეუძლია რა წარმოვიდეს და ძალიან მოკლედ მინდა რომ გითხრათ, მოლოდინები როგორი გაქვთ, წელი როგორი შეიძლება იყოს, რამდენად დიდი შეიძლება იყოს დანაკარგი. მოლოდინი პანდემიის დროს ცოტა მოლოდინი ან აბსოლუტურად არა პროგნოზირებადი წელი გვაქვს. არ ვიცით. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან და წარმატებებს გისურვებთ თქვენს და პროექტს წამონახე საქართველოს. მარიამ როჭიკაშვილი ტურისტული კომპანია Voyage Tours Georgia's გენერალური მენეჯერი და ნატალი გურიელი სატრანსპორტო კომპანია ავტობასის დამფუძნებელი სტუმრობდნენ.
მადლობა თათია ჩაფიჩაძეს მისტუმრებს. სანამ საქართველოს ნახავთ, წამოვნახოთ რეკლამა და დაგიბრუნდებით სამართლის და ეკონომიკის რუბრიკით საქმიანი დილის ბოლო ბლოკში. როგორ მუშაობს მედიაცია საქართველოში? რატომ არის ეს მექანიზმი სასამართლოს გადატვირთულობის პირობებშიც, მაგალითად ეფექტური გზა სხვადასხვა დავის გადაწყვეტისთვის? საქმიანი დილის ბოლო ბლოკში სწორედ მედიაციაზე ვისაუბრებ. დავით კლდიაშვილი იურისტი, ლევან ჯანაშიას იურიდიული ფირმა FLS-ის პარტნიორს მასპინძლობს საქმიანი დილაში. დილამშვიდობის, დავით მოგესალმებით. მივესალმები მაყურებელს. ჩემს არაერთ გადაცემაში მისაუბრია, რომ ერთ-ერთი პრობლემა რაც სამართლებრივ წრეებს აწუხებს, ეს არის სასამართლოს გადატვირთულობა. ამ გადატვირთულობას ბევრი, ასე ვთქვათ, წინაპირობა აქვს, მაგრამ ერთ-ერთი არის საქმეების დიდი რაოდენობა, რომელიც დღეს სასამართლოში მიდის. ბევრი გადაჭრის გზა არსებობს და ერთ-ერთი ეს არის დავის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმების განვითარება, ხელშეწყობა და პრაქტიკაში უფრო ხშირად გამოყენება. და სწორედ დავის გადაწყვეტის ალტერნატიული გზა ერთ-ერთი არის მედიაცია და ზუსტად ამ მექანიზმზე სასაუბრობთ ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ბატონ ლევანთან. დილამშვიდობის ბატონ ლევან. თვითონ მედიაცია სიტყვა თუ კი ყოველთვის თარგმნით ვიხელმძღვანელებთ, ნიშნავს შერიგება, მორიგებას, შუამავლობას და რა დატვირთვა აქვს მას უკვე როდესაც საუბრობთ დავაზე და დავის გადაწყვეტის ალტერნატიულ მექანიზმზე. მადლობა კითხვისთვის, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ესე იგი, პირველ რიგში, რაც მნიშვნელოვანია მედიაციის თვალსაზრისით, მედიაცია ეს არის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს პროფესიონალი მომლაპარაკებლის მეშვეობით. ეს ძალიან მარტივი დეფინიცია, რომელიც ესაა ძალიან მარტივი ფორმა. ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი ფორმები ხა მოლაპარაკებების, რაზედაც არ შევაწყეთ თავს მაყურებელს, უბრალოდ თვითონ წმინდა წყლის მედიაციასთან მიმართებაში, რაც მნიშვნელოვანია, მედიაციის მიზანი განსხვავებულია სასამართლოში დაუშვათ ხარეთა მორიგების მიზნისგან. იმიტომ რომ თუ სასამართლოში მიზანს წარმოადგენს მორიგება, რაც გულისხმობს ლოკალურ კონკრეტულ დავაზე შეთანხმებით პრობლემის გადაწყვეტას, მედიაციას მიზანი აქვს უფრო ხარეთა შერიგება, რაც უფრო კომპლექსური მიზანი არის, ვიდრე ერთი რაღაცა ლოკალური და კონკრეტული პრობლემის მოგვარება. ამავდროულად ეს არ უნდა გავიგოთ ისე, რა თქმა უნდა, რომ გინდა თუ არა თუ მხარეები არ შერიგდებიან და ერთმანეთზე არ გაგიჟდებიან, ამ შემთხვევაში მორიგება არ უნდა შედგეს ან ლოკალურ თემაზე არ უნდა მოხდეს მხარეთა შორის რაღაცა საერთო მნიშვნელობის ნახვა, ესე ვთქვათ, და დავის გადამთავრება, თუმცა მედიაციას ცოტა უფრო შორსმევალი მიზნები აქვს და რაც ამავდროულად კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია არის ის, რომ მედიაცია არის თავიდან ბოლომდე ნებელობითი პროცესი. ანუ მედიაციაში მხარეს შეუძლია ნებისმიერ მომენტში, როცა მას საჭიროდ ჩათვლის, ადგეს და გავითეს. ისე რომ ამისთვის არავით არის პასუხისმგებლობა მას არ ეგრეს. ბატონ ლევან, თქვენ აქცენტ რომ მედიაცია უფრო ფართო არის, ვიდრე მაგალითად სასამართლოში მორიგება და მაგალითის მოიყვანეთ. ანუ ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ შეიძლება სასამართლოში ხალხები კონკრეტულად ერთი დავის საგნის გარშემო წავიდნენ, მაგალითად დაობენ უძრავ ქონებაზე. შესაძლებელია თუ არა მედიაციის პროცესში ასევე შემოვიდეს სხვა საკითხი,
საკითხები და მხარეებს შორის მედიაცია შედგეს არა მხოლოდ უშუალოდ დავის საგნის გარშემო, არამედ უფრო მასშტაბურად და გლობალურად. მაგალითად, შეიძლება სხვა სადაო საკითხებიც, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული იქნას. სწორედ მაგაზე გვაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, ეს არის მთელი აზრიც მედიაციის. ანუ სასამართლო მორიგება განა ცუდია, მაგაზე არავინ არ ლაპარაკობს. პირიქით, ყოველთვის კარგია და მისასალმებელია, როდესაც დავა შეთანხმებით თავდება. უბრალოდ სასამართლოს აქვს თავისი პროცესუალური ფარგლები და ჩარჩოები, რა ფარგლებშიც შეუძლია იმსჯელოს კონკრეტულ საკითხზე. ხო, ეხლა ნებისმიერი იურისტისთვის ცნობილია ის ელემენტარული ფორმულა პროცესში, რასაც ქვია, რომ სასამართლო არ არის უფლებამოსილი მიაკუთვნოს მხარეს ის, რაც მას არ მოუთხოვია. და გაცდეს დავის ფარგლებს. კი ბატონო, ანუ სასამართლო ზის იმ კონკრეტული დავის ჩარჩოებში, რომელიც ჩარჩოებიც მას მხარეებმა შესთავაზეს, ხო? იმის იქით სასამართლო არ არის უფლებამოსილი გავიდეს რაღაცაზე იმსჯელოს, რაღაცა საკითხები დააყენოს, ასე შემდეგ. მედიაციას ეს შეზღუდვა არ აქვს და პირიქით, რატომაც არის მედიაცია უფრო მეტად ეფექტური მექანიზმი, არის ის, რომ რეალურად არის ხოლმე ძალიან ხშირად შემთხვევა, სადაც დავის გამოხატვა, რაც სარჩელის ფორმით გამოიხატა სასამართლოში, რეალურად არ წარმოადგენს ნამდვილი კონფლიქტის მიზეზს. უბრალოდ მხარეებს აქვს სხვა კონფლიქტი, მაგრამ მოძებნეს რაღაცა სხვა საფუძველი და სხვა საბაბი იმისთვის, რომ იდაონ. შესაბამისად, თუ მხარისთვის არ არის მნიშვნელოვანი იმ კონკრეტული დავის გადაწყვეტა, რომელიც მას სასამართლოში აქვს და მას რეალურად სხვა პრობლემა აქვს და ჩვენ ამ სხვა პრობლემას ვერ ვუგვარებთ მას, იმიტომ რომ შეზღუდულები ვართ რაღაცის ფარგლებში, ხო? აქედან გამომდინარე, სწორედ აუცილებელი ხდება, რომ რაღაცნაირად მივწვდეთ იმ ძირ პრობლემას. რომელიც გამოხატვის ფორმაში არ უნდა. ფოტოშოპის თეორიაში, რომელიც ეხება სამართლის და ეკონომიკის ურთიერთკავშირს, ბევრ ნაშრომში ხაზგასმულია, რომ ხშირად ზუსტად დავის გარეგანი გამოხატულება არ არის ნამდვილი მიზეზი, რატოს მხარეები დაობენ და მნიშვნელოვანია გავიგოთ რა არის ძირითადი საფუძველი ამ დავის და ძალიან კარგია, როცა მედიაცია ამ ყველაფერში მაგალითად თავის როლს თამაშობს. რა ტიპის დავები მიდის მედიაციაში? არის რამე დავები, რომელიც სავალდებულო წესით ექვემდებარება მედიაციას? როდის შემიძლია თქვა, რომ მე მხარეებმა მედიაცია გადავწყვიტო და ავირჩიოთ მედიაციის გზად? რა საკანონმდებლო რეგულირება გვაქვს ამ კუთხით? ესე იგი, პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ მედიაციას ექვემდებარება ნებისმიერი დავა, თუ მხარეებს სურვილი აქვთ იმისი, რომ შეთანხმდნენ, ვერავინ ვერ გააკავებს იმისგან, რომ დაждენ მომლაპარაკებელთან, ვისაც აირჩევენ და მაგის მეშვეობით მოილაპარაკონ. თუმცა ჩვენ გვაქვს ასევე საკანონმდებლო რეგულირების დონეზე დაყოფილი, სადაც გვაქვს დაუშვათ სამოქალაქო საპროცესო კოდექსით დადგენილი დავების კატეგორიები, სამი კატეგორიაა სულ ესეთი დღეის მდგომარეობით, ეს გახლავთ საოჯახო, მემკვიდრეობითი და სამეზობლო დავები, ეს გახლავთ ის დავები, რომლებიც მაღალ სტატისტიკურად შეთანხმებადი დავებია, მოდით ესე ვთქვათ, და აქედან გამომდინარე მედიაცია უნარიან დავებს ვეძახით უფრო სასამართლო მიმდინარეობის ფარგლებში, ეს არის სავალდებულო მედიაციას დაქვემდებარებული საკითხი. დანარჩენი ნებისმიერი დავა კიდევ ერთხელ ხას უსვამ მხარეებმა შეთანხმებით შეიძლება გაუშვან მედიაციაში, მათ შორის სასამართლოში საქმის წარმოების პროცესშიც ამაზე მას შეზღუდვა არ აქვს. უბრალოდ სავალდებულო ფორმატს ეს არ ექვემდებარება, ანუ რას ნიშნავს არ ექვემდებარება სავალდებულო ფორმატს? გამოსულია სამოქალაქო პროცესის რეგულაციის სფეროდან და შესაბამისად მხარეებს აქვთ მოქმედების სრული თავისუფლება. მაგალითად, სავალდებულო მედიაციის დროს თუ ახლა გვაქვს 45 დღიანი ვადა განსაზღვრული მინიმუმ 2 სესიაზე დასწრების ვალდებულება და ასე შემდეგ, რაც პროცესით გაწერილია, არასავალდებულო მედიაციაში მსგავსი შეზღუდვები არ არსებობს და მსგავსი ვალდებულებები არ არსებობს. თუმცა მხარეები თუ შეაჩერებენ დაუშვათ სასამართლოში საქმის განხილვას და მედიაციაში მორიგდებიან, ეს უკვე რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე მათინებაა და ამასთან დაკავშირებით ხა კანონი მათ არ შეზღუდავს, პირიქით ხელს შეუწყობს იმაში, რომ რაღაცნაირად შეთანხმებას მიაღწიოს. შემდეგი საკითხი, რომელიც ამ შემთხვევაში ისევ აქტუალურობას შეიძენს, ეს არის როგორ ხდება აღსრულება. კარგი, მაგალითად, ორმა მოდავე მხარემ გადაწყვიტა, რომ წავიდეს და მედიაციის მეშვეობით იმსჯელოს მათ შორის არსებულ დავაზე და შედგა შეთანხმება, ანუ მედიატორის მეშვეობით შედგა შეთანხმება, რომელიც ითვალისწინებს მხარეების მიერ გარკვეული ქმედების შესრულებას ან ქმედებებისგან თავის შეკავებას. რა გარანტია აქვს მხარეებს, რომ ეს შეთანხმება შემდგომ აღსრულდება? რა მექანიზმები ირთვება უკვე ამ შეთანხმების აღსრულებაში? ამ შემთხვევაშიც უნდა დავყოთ. უნდა დავყოთ სავალდებულო მედიაცია და ნებაყოფლოვითი მედიაცია. ოღონდ დავყოთ ძალიან პირობითად. ანუ იმ შემთხვევაში თუ სავალდებულო მედიაციის ფარგლებში შეთანხმება ხდება, ეს იმას ნიშნავს, რომ შემდგომში სამედიაციო შეთანხმება წარედგინება სასამართლოს
და სასამართლო მას დაამტკიცებს უკვე ეს მედიაციო შეთანხმება უთანაბრდება მორიგების აქტს და შესაბამისად მოგეხსენებათ დარღვევის შემთხვევაში მორიგების აქტის დარღვევის შემთხვევაში დაუყოვნებლივ ხდება მისი აღსრულება. რაც შეეხება ნებაყოფლობით მედიაციას, იქაც თავიდან ბოლომდე მხარეების ხელშია აღსრულების მექანიზმები, მოდი ესე ვთქვათ. ანუ სამედიაციო შეთანხმება ჩვენ არ უნდა გქონდეს წარმოდგენილი რაღაცა ისეთი სხვა კატეგორიის დოკუმენტად, რომელიც განცალკევებულია ნებისმიერი სხვა სახელშეკრულებო ტიპის დოკუმენტისგან, რომელიც სამოქალაქო ბრუნვაშია მიღებული. სამედიაციო შეთანხმება არის ჩვეულებრივი ხელშეკრულება, რომელსაც მხარეები დებენ და რომლითაც აფიქსირებენ საკუთარ ნებას, სხვანაირად და მოაწესრიგონ მანამდე არსებული ურთიერთობა, რომელიც დავაწარმოებთ. შეასრულებს ისევ სასამართლო შესაძლებელია სასამართლო შესაძლოა გაითვალისწინოს ნოტარიუსის საახსოვრო ფურცელი, შესაძლებელია გათვალისწინებული იყოს არბიტრაჟის მიერ დავის გადაწყვეტა. დამოკიდებულია იმაზე, თუ მხარეები როგორი ტიპის აღსრულების ბერკეტებზე იქნებიან შეთანხმებული. და სხვა არაფერი. ამიტომ ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს იქ ძირითადი არსი, რა თქმა უნდა, ყველასთვის მნიშვნელოვანია ის, რომ დოკუმენტურად დაცული იყოს მხარე. თუმცა ხა მე პირადად ძალიან ბევრი შემთხვევა მინახავს ისეთი მედიაციაში, სადაც მხარეებმა საერთოდ უარი განაცხადეს ნებისმიერი ტიპის აღსრულების ან იძულების მექანიზმის ჩადებაზე, იქიდან გამომდინარე, რომ ჩათვალეს, რომ ეს მათთვის შეურაცხყოფელი იქნებოდა. თქვენ როგორც აღნიშნეთ, ბევრი ასე ვთქვათ გამოცდილება გაქვთ ამ ტიპის დავების მედიაციით გადაწყვეტაში. მორიოდეს ხომ არ შევეხებით, რამე საკანონმდებლო ცვლილებების საჭიროებას ხომ არ ხედავთ, რომ უფრო ეფექტური გახდეს დავების მედიაციით გადაწყვეტა. მოდით მე ესე გეტყვით, რომ ჩემი გადასახედიდან მედიაცია როგორც ინსტიტუტი ცოტა ისეთი რაღაცა, რომელსაც რაც უფრო მინიმალური რეგულირება იქნება, უფრო კარგად იმუშავებს. შესაბამისად, ცვლილებების ნაწილს რაც შეეხება ამ ეტაპზე მე რაღაცა მსგავსი ტიპის აუცილებლობას ხედავთ, ხო რო გითხრათ, მოგატყუებთ. უბრალოდ აქ თუ მედიაციის განვითარებაზეა საუბარი, მედიაციის განვითარება უფრო მენტალიტეტში ცვლილებებია, უფრო კანონმდებლობაში შეხედულებებია, უფრო ჩამოყალიბებული აზროვნება, ვიდრე რაიმე სხვა. მადლობა და იმეც ვიქონიებ, რომ მედიაციის ინსტიტუტი უფრო გაძლიერდება და ეს შეუწყობს ბევრი სადაო საკითხის გადაწყვეტა სასამართლოს გარეთ და ჩვენ ხშირად ვისაუბრებთ სხვა ალტერნატიულ მექანიზმებზე დავის გადაწყვეტის. მადლობა ბექამ. მადლობა დავით კლიაშვილს და ლევან ჯანაშიას. საქმიანი დილას მათთან ერთად ვასრულებთ. საქმის კურსს ეთერებში ხვდებით ჩვენ ერთმანეთს დღის განმავლობაში. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. ნახვამდის.